PG4 ფორმატში. თანამგზავრი აზერსპეი 1, აღმოსავლეთის 46 გრადუსი, სიხშირე 11094 MHz, პოლარიზაცია ჰორიზონტალური, სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში, შესწორების კოდი 5-6, TV პირველი, საქართველოში და მსოფლიოში. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა, 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა, 12 წელი თქვენს გვერდით. მშვიდობისა, საქმიანიდილის ეთერს ვიწყებთ ორშაბათს დილიდან. TV პირველზე ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად. საქართველოში ფილმის ფორსაჟი 9 ერთ-ერთ ეპიზოდს გადაიღებენ და ეს გადაღებები პროცესი აგვისტოში დაიწყება. ეროვნული ბანკი ბიზნეს რეკომენდაციებს აძლევს გამოიყენონ ისეთი საბანკო ინსტრუმენტები, როგორიც არის საბანკო ფორვარდი, რაც გულისხმობს სასესმო ხელშეკრულების გაფორმებას წინასწარი დადგენილი და შეთანხმებული კურსით, რომელიც შემდგომ ცვლილებას არ განიცდის, ასევე კრედიტების აღებას მხოლოდ ლარში. ჭავჭავაძის გამზირი რეაბილიტაციის შემდეგ სტრუქტურულად შეიცვლება და ავტობუსების ხაზი ქუჩას შუაზე გაყოფს. თბილისის მერმა ვიდეო მიმართვისას აღნიშნა, რომ ფრანგული კომპანია სისტრას რეკომენდაციით, რომელიც თბილისის სატრანსპორტო სისტემის მოსაწყობად მუშაობს, ჭავჭავაძის გამზირზე ავტობუსის ზოლები გზის სავალი ნაწილის შუაში განთავსდება. საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემა ახალციხე-ბათუმის დამაკავშირებელ 52 კილომეტრის სიგრძის მაღალი ძაბვის ელექტროგადამცემი ხაზის მშენებლობას ახორციელებს. პარასკევის მონაცემებით კი ატმის დაკრეფილი მოსავლის რაოდენობა 16000 ტონას გადააჭარბა, აქედან 6000 ტონა ექსპორტირებულია. კასპიის მუნიციპალიტეტის სოფელ თელიანში თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი მეფრინველეობის ფერმა თელა სახელმწიფოს დახმარებით ერთიანი აგროპროექტის ფარგლებში აშენდება. 1,600,000-იანი ინვესტიციით კახეთში სოფელ ხაშმში 11 ნომრიანი ახალი სასტუმრო შატო ხაშმი გაიხსნა. შოვის კურორტის განვითარება მომავალი წლიდან დაიწყება. პროექტის განმახორციელებელია კომპანია სიმეტრია, იცით ეს ამბავი და მისი გენერალური დირექტორი სტარიელ გაბუნიას განცხადებით პირველ ეტაპზე კურორტზე შოვში არსებული მინერალური წყლების გამოკვლევა მოხდება. ხობულეთის მუნიციპალიტეტის სოფელ ციხისძირში პეტრას ციხის მიმდებარე ტერიტორიაზე კომპანია პეტრა მწვანე ზონა 7 სართულიანი სასტუმროს მშენებლობას გეგმავს. ბიძინა ივანიშვილი ბლუმბერგის მილიარდერთა რეიტინგში დაწინაურდა, დღეს მდგომარეობით ის რეიტინგში 159-ია. მაშინ როცა 28 ივნისის მდგომარეობით 350 პოზიციაზე იყო. სააგენტო სერვის მონაცემებით სოფლიო ქალაქებს შორის ყველაზე მეტი მილიარდერი ნიუ-იორკში ცხოვრობს. ორგანიზაციის ინფორმაციით ნიუ-იორკში 85 მილიარდერია, მაშინ როცა მთლიანად შტატებში 6-7 მილიარდერი ცხოვრობს. ამავე რეიტინგში მეორე ადგილზე ჰონგ-კონგია 79 მილიარდერი. სამფინანსო კონგლომერატმა ბერკლიზმა ნავთობის 2019 წლის მეორე ნახევრის და 2020-ის პროგნოზები გამოაქვეყნა, მაშინ ნათქვამია, რომ გლობალურ ბაზარზე მოთხოვნის შემცირება ფასის გამოწევებას, ფასის გადახედვას, უпроსორად შემცირებას კლებისკენ გამოიწვევს. დიამშვიდობის ყველას მოგესალმებით, ეს BMG საქმიანიდილა ანავაპიაშვილს წარმოგიდგენთ, მე გიორგი ისაკაძე ვარ. ესე იგი შენ უფრო ზეგიდან შემცირდება?
პირობიდან. კარგი, არა. ეს ამბავი არ მოხდება ჩვენ ვიყურებთ. ლევან თაღიაშვილი გვეტყვის. ლევან თაღიაშვილის ძალიან საინტერესო ჩართვას ნავთობპროდუქტების ბაზრის კვირეულის მიმოხილვასთან დაკავშირებით დაელოდეთ და იქ ცოტა მეტი გვეცოდინება როგორ და რატომ რეაგირებს ასე ოპერატიულად ნებისმიერ ცვლილებაზე ზრდის კუთხით ნავთობპროდუქტების ბაზარი და მისი მონაწილე იმპორტიორები. თუმცა მე გაცილებით მნიშვნელოვანი ამბავიც მაქვს, კაცმა რომ თქვას, არც ნავთობის ფასების თემა არის უმნიშვნელო, მაგრამ აი აქ ნავთობი? ხო, უკვე ნამდვილი და ოფიციალური ამბავიც არის, რომ დიახ, ფორსაჟის მე-9 ეპიზოდს და ფილმის ნაწილს საქართველოში გადაიღებენ. არ ვიცი ბოლოს რა გამიხარდა ესე, მართლა გეუბნებით, გამომდინარე იმ ექსკლუზიური დასტურისგან, რაც სააგენტო აწარმოებს საქართველოში შეფმა BMG-ს Forbes-ის კვირის ეთერში გააკეთა რუსთავი 2-ზე. ყველაზე მნიშვნელოვანი ამ ამბავში კიდევ ის გახლავთ, რომ საქართველოში შერჩეული ლოკაციები, სადაც ფილმის ბოლო 10 წუთის გადაღება მოხდება, არის სრულად ავტენტური, ანუ მოხდება ჩვენი ქვეყნის საქართველოს მოხსენიება ამ არც თუ მოკლე ეპიზოდში, რომელიც წარმოადგენს ამ ფილმის ეპილოგს. და მოხდება ფილმის რეალური მოქმედება. არ ვიცი, ხვდები თუ არა, საერთოდ რას ნიშნავს ეს, მაგრამ კიდევ გავაგრძელებ თქვენთვის ჩემი ემოციების გაზიარებას, თუმცა მანამდე მოდი მოусმინოთ მიხეილ ხიდურელს. მართლა მაგარი ამბავი თქვა და დაადასტურა. აგვისტოში დაიწყება გადაღებები. ამ აგვისტოშივე დაიწყება? ძალიან მალე ამ შესაძლოა. It's official. It's official. და ეს არის მნიშვნელოვანესი გარდატეხა მგონია ქვეყნისთვის, არა მარტო კინოგადაღების კუთხით, არამედ ბევრი მიმართულებით. ძალიან მაგარი. ალტერნატივა, უკონკურენტო არის მარკეტინგული რეკლამა, რომელსაც ფილმი აკეთებს ქვეყანაზე. ხო, ამაზე ყოველ თანხდებით. აქვე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო კომპანიას Enkens, რომელიც დიდი ხანი ემუშავებოდა ამ ფილმის პროექტს და რომ არა ისინი რეალურად შეიძლება ეს პროექტი არ განხორციელებულიყო. ერთია, რა თქმა უნდა, მთავრობის ძალიან დიდი მხარდაჭერა და ეს ბევრი ვიზიტები და ეს გაცხელებული ურთიერთობა, ესე ვთქვათ, ჰოლივუდთან. თუმცა მეორე არის თვითონ საქმის გამკეთებელი ადამიანები, რომლებიც ახლა ამ ფილმს ჰოლივუდთან და უნივერსალთან ერთად გადაიღებენ. ეს არის ძალზედ მოკლედ გადმოცემული ამბავი, რომელიც არც აიმე კონკრეტული სეზონისთვის კეთდება, მაგრამ არამედ ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი კონტრიბუცია საქართველოს ცნობადობის ზრდისთვის, მისი ეკონომიკის სტიმულირებისთვის, სადაც ავანგარდში ცხადია ტურიზმია, თუმცა ყველამ ვიცით, რომ ტურიზმი არ არის მხოლოდ ჩამოსული ვიზიტორები და სტატისტიკა. ეს არის ჯაჭვური ბმა ეკონომიკის ყველა სხვა სიკეთეებზე, რომლებიც საბოლოო ჯამში დოლარს და შემოსავლებს უზრდიან ჩვენს ქვეყანას და განსაკუთრებით მის მოსახლეობას. სხვათა შორის ვისარგებლეთ მიხეილ ხიდურელის სტუდიაში ყოფნით და აწარმოეს საქართველოს ბიზნეს პორტფელიოზეც ვკითხეთ, თუ როგორ მიმდინარეობს პროექტები, რამდენად წარმატებულია და ხელშესახების შედეგები ბენეფიციარებზე გაწეული დაფინანსებიდან გამომდინარე. დავიწყებდი ყველაზე პოპულარული პროგრამით, რომელიც არის აწარმოება საქართველოში, ეს არის ინდუსტრიული კომპონენტი. აქ ჩვენ ნახეთ, რომ 202 სტარტაპიდან, რომელიც ჩვენი სააგენტოს სუბსიდირებით პროგრამით დაფინანსდა, თანხა დაიხარჯა 28 მილიონი სუბსიდირებაში, ხოლო გადასახადების სახით ამოვიღეთ 140 მილიონი ლარი. ეს იმას ნიშნავს, რომ ყოველ სუბსიდირებულ ლარზე ქვეყანამ დაახლოებით 4.96 ლარი, ანუ შესაბამისად 5 მაგი ოდენობა ამბობს. 5 ლარი მივიღეთ. დიახ, ეს არის მხოლოდ პროგრამა აწარმოება საქართველოში, ასევე უნდა ვისაუბროთ ექსპორტზე, სადღაც 7 მილიონი ლარი დაიხარჯა იმ გამოფენებში, რომელსაც წლის განმავლობაში და წლების განმავლობაში ვახორციელებდით და 159 მილიონი ლარის ექსპორტის განხორციელება სტიმულირება მოხდა მხოლოდ ამ გამოფენებით. უხეშადურებულად მაგრაოდენობის კონტრაქტები დაიდო, რაც გავიდა და ინვესტიციები 1.200.000 ლარი დაიხარჯა 2 წლის განმავლობაში 17-18 წლებში და 116 მილიონი ამერიკული დოლარის ინვესტიციების, ანუ დაახლოებით 300 მილიონი ლარის ინვესტიციის მოზიდვა მოხდა. სხვა. ეს რაც ეხება სააგენტოს და მეტი აწარმოება საქართველოში გჭირდება, რამდენად მეტი ეფექტური თანამედროვე და რასთავარია მოთხოვნადი ცივილიზებულ მსოფლიოში და სამეგობრო ზოგიერთ არაცივილიზებულ, მაგრამ მნიშვნელოვან ბაზარზეც რომ იყოს. მაგრამ არც ერთ შემთხვევაში მხოლოდ ჩრდილოეთით გულისხმობ, რომ მხოლოდ მიბმულის არისკო ზონაში უალტერნატივოდ, რომელიც მთავრობამ თავისი კომფორტის ზონა დაქცია და უჭირს ძალიან იქიდან გამოსვლა.
დედაქალაქის ინფრასტრუქტურულ პროექტებს მინდა დავუბრუნდეთ. რამდენიმე ჩართვა ჰქონდა სოციმედიაში თბილისში დაბრუნებულ ქალაქის თავს. კახაკალაძემ გაგვაცნო სამშენებლო სამუშაოების მიმდინარეობა ჭავჭავაძის გამზირზე და ისაუბრა საინტერესო პერსპექტივებზე დედაქალაქის ერთ-ერთი მთავარი გამზირის რეკონსტრუქციისა. შემდგომ რამდენიმე სამუშაო რენდერიც გავრცელდა, რომელიც სრულად ასახავს ფრანგული ავტორიტეტული სისტრას და ქართველი ინჟინრების მერიის თანამშრომელთა საკმაოდ საინტერესო მოსაზრებას ჭავჭავაძის გამზირზე. თვითონ ჭავჭავაძის გამზირის მომავალი ფუნქციონირებისა. მოკლედ, კალაძის თქმით, ჭავჭავაძის გამზირი სხვა ქუჩებისგან რადიკალურად განსხვავებული იქნება. კომპანია სისტრა, რომელიც მუშაობს ჩვენთან ერთად, რაც შეეხება კონკრეტულად ჭავჭავაძის გამზირს, მიიღეს ასეთი გადაწყვეტილება, რომ ავტობუსის ზოლები იქნება განთავსებული შუა ნაწილში, ქუჩის შუა ნაწილში. შესაბამისად, ასევე მოეწყობა შესაბამისი ინფრასტრუქტურა, თავისი გაჩერებებით, თავისი ამრიდი ზოლებით, რომ პრობლემა არ იყოს, თავისი ზებრა გადასასვლელებით, რომ ადამიანებმა, რომლებიც საზოგადოებრივი ტრანსპორტს ისარგებლებენ, შეძლოს გაჩერებებიდან ქუჩის ერთ მხარეს ან მეორე მხარეს გადასვლა. ნადლობა კახაკალაძეს რო იშრომა და ჩაგვერთო დილით საქმიანდილაში. პროფესიონალთა, ანუ არქიტექტორთა ფორუმზე ამ გადაწყვეტილებას პოზიტიურად ხვდებიან, სხვათა შორის, სადაც ახლა თბილისის მერი საუბრობენ, მიაჩნიათ, რომ სისტრას სოფლიო გამოცდილება და შუაჟოლში საზოგადოებრივი ტრანსპორტის გადაადგილების პრეცედენტებმა ბევრგან გაამართლა. როგორ იქნება ჭავჭავაძის გამზირი ვიზუალურად, ამის ამსახველი ფოტო არქიტექტურულმა ფორუმმა საკუთარ Facebook გვერდზე გამოაქვეყნა. კიდევ ერთი სიახლე რა ჭავჭავაძის გამზირს სხვა ქუჩებისგან გამოარჩევს ის არის რომ ნარჩენების ურნები მიწის ქვემოთ განთავსდება და დღეისთვის ჭავჭავაძის ქუჩაზე უკვე ამ განახლებულ ინფორმაციას მოგაწვით დასრულებულია საკანალიზაციო სისტემის გამოსვლა და ისევ თბილისის მერის ინფორმაციით მომდევნო კვირის ბოლოდან ჭავჭავაძის გამზირის ნაწილზე ვარაზის ხევიდან უკვე საგზაო სამუშაოები იწყება. კახაკალაძე ვაკეში ჭავჭავაძის გამზირის მონიტორინგს და მრგვალი განახლებული ბაღის გახსნის გარდა დიღომშიც გახდათ, სადაც მაქსიმალური ვიზუალიზაციაც წარმოადგინა ინფრასტრუქტურისა, რომელსაც კომპანია ანაგი აპირებს რომ ააშენოს, საკმაოდ ავტორიტეტული და სერიოზული ანაგი, რომელიც წელს იუბილარია და 30 წლის ხდება. მას ამ ობიექტს, მომავალ ობიექტს ორანჟერეა ეწოდება, ერთად მიმზიდველი პროექტი ავტორიტეტული ანაგისგან საკმარისი საფუძველი აღმოჩნდა თბილისის მერისთვის, რომ დეტალებში გადაეცა დაინტერესებული პირთათვის ორანჟერეას მომავალი ლოკაცია, ტერიტორიული ზღვრები, გამწვანების ახალი პერსპექტივები, დიღმის ტყე-პარკის დაცულობა და დისტანცირება ანაგის არსებული პროექტისგან და მომავალი ორანჟერეისგან. კალაძე აქვე გამოთქვამს მზადყოფნას, რომ ამ და ყველა საკითხებზე, რაც დიღმის ტყე-პარკს უკავშირდება, მზად არის შეხვდეს დაინტერესებულ და მოქომაგე პირებს. თბილისზე ვერავიყოლია და იმედია რაჭის არაჩვეულებრივი ბუნება და კლიმატი საკმარისი იქნება ანა ლაპიაშვილისთვის რომ ჩაერთოს პროლოგში და შოვის კურორტის განვითარება კი ქალბატონებო და ბატონებო მომავალი წლიდან იწყება. ასევე ჩვენი კარგი მეგობრები და პარტნიორები კომპანია სიმეტრიიდან განახორციელებენ აღნიშნულ პროექტს და დავაანონსეთ კიდე სტარელ გაბუნია კომპანიის დირექტორი ბრძანებს რომ პირველ ეტაპზე კურორტზე არსებული მინერალური წყლების გამოკვლევა მოხდება, შემდგომ რაჭაში უკვე იმყოფებოდნენ გერმანელი ბალნეოლოგები, რომელთაც ყველა წყაროს ნიმუში აიღეს გამოსაკვლევად. გაბუნიას თქმით, კვლევის შედეგები და რაჭის წყლების ზუსტი შემადგენლობა, რომელიც სამკურნალო პროცედურებში იქნება გამოყენებული, დაახლოებით აგვისტოს ბოლოს გახდება ცნობილი. გარდა ამისა, უკვე დამუშავებულია კურორტის გეგმარებითი ნაწილი, თუმცა დეტალური პროექტირების შემდეგ სამშენებლო სამუშაოები დაახლოებით 1 წელიწადში იგეგმება რომ დაიწყოს და ჯამურად ეს ყველაფერი 3 წელიწადში უნდა დასრულდეს. სხვათა შორის ამასთან დაკავშირებით თავად სიმეტრიამ აღნიშნა მოგვიანებით ისიც რომ თანამშრომლობის გენერალური ხელშეკრულება უკვე ოფიციალურად არის აზახურ ბიზნეს ჯგუფთან გაფორმებული, რომელიც ამ კურორტის ტერიტორიის 60%-ის მფლობელი არის. კურორტის ტერიტორიის 60%-ის კუთვნილება ქმნის შესაბამისად საფუძველს, რომ კურორტის არა დანაწევრებული, არამედ ერთიანი და სისტემური განვითარება მოხდეს. შოვის კურორტის გენერალური გეგმის თანახმად კი განვითარება ხელს შეუწყობს ტერიტორიის ახალ და უნიკალურ
ტურისტულ ცენტრად გარდაქმნას განმარტავენ კომპანიაში. წინასწარი გათვლებით შოვის კურორტის განვითარებაზე დაახლოებით 60 მილიონი დოლარის ინვესტიცია უნდა განხორციელდეს. მადლობა ანას, ეხლა კი ნამდვილად ჩაერთვება, რადგან საკმაოდ საინტერესო კვლევა გამოგვაქვს სამსჯავროზე, რომლითაც ძალიან ბევრი ადამიანი არის, ვიცი, ამ ქვეყანაში დაინტერესებული. არსებობს ესეთი რუსული საინვესტიციო ჯგუფი რენესანს კაპიტალი. ის ერთ-ერთი ყველაზე ავტორიტეტული ბიზნეს ჯგუფია რუსეთის ფედერაციაში, ავტორიტეტულიც და ძირძველიც. ამიტომაც მისი და ნებისმიერი სხვა რუსული საინვესტიციო ჯგუფების აზრი ჩვენი ქვეყნის ეკონომიკაზე სუპერ მნიშვნელოვანია. მოკლედ, რენესანს კაპიტალი საქართველოს ეკონომიკაზე აქვეყნებს მიმოხილვას და ანგარიში მიმოხილულია სხვადასხვა პროგნოზები, როგორც რუსული შეზღუდვების გავლენაზე, ასევე ლარის კურსზე და ქვეყნის პოლიტიკურ სიტუაციაზე. მოკლევადიან პერიოდში ქვეყნის მთავარ რისკად რენკაპის მხრიდან სახელდება სწორედ რუსეთიდან საქართველოში ტურისტების მოსალოდნელი შემცირება. კომპანია და ანალიტიკოსები მიიჩნევენ, რომ მიმდინარე წელს საქართველოში 4.4%-იან, ხოლო მომდევნო წელს 4.7%-იან ეკონომიკურ ზრდას ელიან, რაც მათი ანალიტიკოსების ინფორმაციით და ესეც ოფიციალურია, რეგიონის ქვეყნებს შორის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. რენესანს კაპიტალი აქვე აღნიშნავს, რომ ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდაზე გავლენას რეგიონის ქვეყნების ეკონომიკაში არსებული სიტუაციები ვაგლახ რომ იქონიებს, მათ შორის რეცესია თურქეთში და ტურისტების შემცირება რუსეთიდან. ანგარიში სხვათა შორის რენესანს კაპიტალს ამბობს, რომ საქართველოს ეკონომიკის დამოკიდებულება რუსეთზე 10%-ია ყოჩახ ჩვენს პროგნოზებს. აქედან 4% რუს ტურისტებზე მოდის. შესაბამისად, პუტინის მიერ დაწესებული ავიაშეზღუდვა მთავარ რისკად სახელდება ქვეყნის ეკონომიკისთვის. რენკაპის პროგნოზითვე წელს რუსი ტურისტების რაოდენობა ქვეყანაში წლურად 22%-ით, ანუ 1.100.000-მდე შემცირდება, მაშინ როდესაც გასულ წელს რუსი ტურისტების რაოდენობა იყო 1.400.000 და წელს დაახლოებით 1.700.000-800.000 ველოდებოდით. ამ სცენარის მიხედვით ტურიზმის ინდუსტრიის ზარალი 160 მილიონი დოლარია ნავარაუდავი, რაც მთლიანი შიდა პროდუქტის 1%-ს შეადგენს რენკაპის პროგნოზის მიხედვით. ეს კი იმას ნიშნავს, რომ რუსი ტურისტების დანაკლისი შეივსება ევროპელი ვიზიტორებით, რომლებშიც საქართველოს პოპულარობა იზრდება. ესეც რენკაპის ანგარიშიდან ამონარიდია. 2018 წელს ქვეყანაში ტურიზმიდან მიღებულმა შემოსავალმა 3.200 მილიონი შეადგინა და წლიურად 19%-ით გაზრდილ მაჩვენებელს წარმოადგენს ის. ტურიზმის შემოსავლის წილი ქვეყნის მთლიან შიდა პროდუქტში კი ბოლო 5 წელში გაორმაგებულია, თუმცა მედალს ორი მხარე აქვს. ტურიზმი ხელს უწყობს ქვეყანაში ეკონომიკურ ზრდას და ასევე ხდის მას ზედმეტად დამოკიდებულს ტურისტულ ნაკადებზე. ქვეყნის ტურიზმის ადმინისტრაციის ინფორმაციით, რუსი ტურისტები ქვეყანაში საშუალოდ ერთ ვიზიტზე 1326 ლარს ხარჯავენ, რაც გაცილებით ნაკლები არის მაგალითად ევროპელი ვიზიტორების დანახარჯზე, რომელთა რაოდენობა წელს ქვეყანაში კიდევ უფრო გაიზრდება და ამასაც კვლევაში ვკითხულობთ. სწორედ ევროპელი ვიზიტორების ზრდის პარალელურად ელის ორგანიზაცია, რომ ტურიზმიდან მიღებული შემოსავალი წლიურად მნიშვნელოვნად არ შემცირდება და ის იმავე ნიშნულზე შენარჩუნდება, რაც მაგალითად 2018 წელს იყო. ღირს აღნიშნავთ, რომ რენესანს კაპიტალი რუსი ტურისტებისგან მიღებული შემოსავალი გასულ წელს ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის 4.4%-ად შეაფასა და მიუხედავად შეზღუდვისა, რენკაპის ანალიტიკოსები ამბობენ, რომ არ ველოდებით, რომ ქვეყანაში რუსი ტურისტების რაოდენობა მნიშვნელოვნად შემცირდება. რენესანს კაპიტალის ანალიტიკოსების მასალას გიყვებით და ეხლა ქართული ოფიციოზის და ქართული ექსპერტების მოსაზრებები უბრალოდ შეადარეთ. ცხადია, ყველას არ გულისხმობს. ჯერ გაიხსენეთ. ხო, რომ მიუხედავად დივერსიფიცირებისა, საქართველოს ეკონომიკა კვლავ მჭიდრო კავშირშია რუსეთთან. ამასაც წუხილით აღნიშნავენ, ეხლა წუხილის ნიშანი ანალიტიკაში ვერ ვნახეთ, სამწუხაროდ ესეთი ემოჯი ჯერ არ არის. რაც შეეხება პროგნოზს ქვეყნის უпростоრად ღვინის შესაძლო ემბარგოზე, ეს თემა ეხლა მოხსნილია, მას შემდეგ რაც საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე გრიგორი კარასიმმა ეს თემა მოხსნა ოფიციალურად, მაინც მინდა გაგაცნოთ, რომ რენესანს კაპიტალის გათვლებით იმის შანსი, რომ რუსეთი ქართულ ღვინოს ემბარგოს დაუწესებს, მინიმალურია, მაგრამ თუ ეს მოხდება, ქვეყნის ექსპორტი 120 მილიონი დოლარით შემცირდება, რაც მთლიანი შიდა პროდუქტის 0.7%-ია. აი ამას აღნიშნავენ რენესანს კაპიტალის ანალიტიკოსები. აღნიშნულია, რომ ქვეყანაში გამართული საბანკო და საფინანსო სექტორი ფუნქციონირებს, იზრდება ტურიზმის ინდუსტრია, იზრდება ქვეყნის ექსპორტიც და ფისკალური პოლიტიკა გამჭვირვალე და ძლიერია, რასაც
IMF-ის მიმდინარე პროგრამაც მოწმობს. რენესანს კაპიტალის პროგნოზით საბიუჯეტო დეფიციტი 2019 წელს 2.8%-მდე შემცირდება, 2020-ში კი 2.5%-მდე დაიკლებს. იქვე აღნიშნული არის, რომ ცენტრალური ბანკი აქტიურად ახორციელებს რეზერვების შევსებას რეგიონის ქვეყნებს შორის. საქართველოზე დიდი მოცულობის რეზერვები აქვს სომხეთს, აზერბაიჯანს, ბელარუსს და ყაზახეთს. აი ხა დარწმუნებული ვარ, ყობა გვენეტაზე თუ უყურებს ამ საქმიანდილას ყველაზე ბედნიერია შენი ბოლო პასაჟით. რა თქმა უნდა. თუმცა ასევე ანგარიში მოცემული, ეს ფაქტია. ხო, ფაქტია. ანგარიში მოცემულია პროგნოზი ლარის კურსთან დაკავშირებითაც. რენესანს კაპიტალი წლის ბოლომდე ლარის 2.75 მეასედზე, აი ამ ნიშნულზე გამყარებას ელოდება და მკვეთრი გაუფასურება მან დაუკავშირა ერთის მხრივ ეროვნული ბანკის რეზერვების შევსებას, მეორეს მხრივ კი არასტაბილურ პოლიტიკურ სიტუაციას, თვლით რომ ეს ფაქტორები იდეაში უკვე ამოწურულია, ხოლო რაც შეეხება ინფლაციას, რენესანს კაპიტალი პროგნოზირებს 3.4%-იან ინფლაციას წლის ბოლომდე და წლის დასაწყისიდან დაჩქარებული ინფლაციის ტემპი ჰქონდა და პიკს მან სწორედ მაისში მიაღწია. ნახეთ, რას წერენ ანალიტიკოსები ამის მიზეზად თამბაქოზე გადასახადის ზრდა. ქვეყნის ცენტრალური ბანკის მონაცემებით თამბაქოზე ფაზების ზრდის გავლენა ინფლაციაზე 1.3%-ის ფარგლებშია. ინფლაცია სამიზნე მაჩვენებელს რენკაპის ანალიტიკოსების მოსაზრებით ასევე მსგავსია 2020 წელს დაუბრუნდება. მანამდე ვერა. რაც შეეხება მონეტარული პოლიტიკის განაკვეთს, მომდევნო წელს მას ცენტრალური ბანკი 6%-მდე შეამცირებს. ასეთი არის ყოველ შემთხვევაში ამ ანგარიშის ავტორთა მოსაზრება, მიუხედავად იმისა, რომ ბოლო წლებში რუსეთის წილის შემცირდა ის კვლავ მნიშვნელოვან ადგილს იკავებს ქვეყნის ფულად გადმორიცხვებში. ანგარიშის თანახმად რუსეთის წილი გზავნილებში მას შემდეგ არის შემცირებული, რაც საქართველოს მოქალაქეების ნაწილმა სამუშაო ევროკავშირის და ამერიკის ბაზარზე ნახეს. ველით რომ რუსულ გზავნილებზე დამოკიდებულება კიდევ მეტად შემცირდება, წერს ორგანიზაცია და აქ უნდა აღვნიშნოთ, რომ ბოლო სტატისტიკით ამ ყველაფრის მიუხედავად რუსეთი მაინც ლიდერი არის გადმორიცხვებში. კი, როგორც ცალკე აღებული ქვეყანა. ცალკე აღებული ქვეყანა. და ავტორიტეტული რენესანს კაპიტალის ანგარიში ასევე საუბარია ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ სიტუაციაზე, პარლამენტის წინ მიმდინარე აქციებზეც. რენესანს კაპიტალი აღნიშნავს, რომ პროტესტი ქვეყანაში უკავშირდება ბიძინა ივანიშვილის მიერ ძალაუფლების სავარაუდო მონოპოლიზებას და მიიჩნევა, რომ ბიძინა ივანიშვილი ამჯობინებს რუსეთთან ურთიერთობას ვიდრე ევროკავშირთან ინტეგრაციას. აი ესეთი რამ შეგიძლიათ რენესანს კაპიტალის კვლევაში ამოიკითხოთ. ეს კვლევა თავისი ბევრი ძალიან საინტერესო პროგნოზით, ფაქტებით, რიცხვებით და გამყარებით, მათ შორის იმ ანალიტიკისა, რომელსაც ამ პერიოდის განმავლობაში არაერთხელ გთავაზობთ. ახლა კი დაკბედით კიდეს გადაცემის დასაწყისში, რომ ნავთობის ბაზრის მიმოხილვა უნდა მოვისმინოთ, რომელიც ლევან თაღიაშვილმა მოგვიმზადა და საკმაოდ საინტერესო შედეგებითაც, რადგან ბოლო პერიოდში რამდენიმე საინტერესო ამბავი მოხდა საერთაშორისო ურთიერთობებში და ამან თავისთავად ნავთობის ფასზე იქონია გავლენა. ფასები შემცირებულია. რა სიტუაცია ამჟამად სოფლიოში და რაც თავარია საქართველოს აწვევის ბაზარზე, ამას უკვე ლევანი გვეტყვის ლევან დილამშვიდობის. დილამშვიდობის მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. მსოფლიო ნავთობის ბირჟებზე ფასები საგრძნობლად დაეცა ბოლო ერთი კვირის განმავლობაში და კლება ორივე ბირჟაზე შეიმჩნეოდა. რამდენად ასახეს ეს ყველაფერი ჩვენმა ნავთობ კომპანიებმა, ამას მიმოხილვის ბოლოს ვნახავთ. მანამდე კი ნიუ-იორკის ფასები დავათვალიეროთ, სადაც ვარდნა $4 იყო და ამჟამინდელი ფასი $45 და 63 ცენტია. იდენტურად წავიდა გრაფიკი ლონდონში, სადაც უკეთესი ხარისხის ნავთობი ივაჭრება და ცხადია ფასიც მაღალია. ვარდნა აქაც ზუსტად $4 შეადგინა და ბლუმბერგის მიხედვით ბარელი ნავთობის ფასი ლონდონში $62 და 47 ცენტია. რაც შეეხება მიზეზებს, რამდენიმე საინტერესო ამბავი გავიგეთ წინა კვირას, რამაც ცხადია ასახვა ბაზარზე. მაგალითად, მაიკ პომპეომ შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა განაცხადა, რომ ირანი მზადაა მოლაპარაკებებზე წამოსასვლელად, თუმცა რამდენიმე დღის შემდეგ დაამატა, რომ ამის ფაქტობრივი ნაბიჯები ჯერჯერობით შესამჩნევი არ არის და მეტი აქტიურობა მართებს მეორე მხარეს. მეორე ამბავი ჩინეთის შემცირებული ეკონომიკური ზრდა იყო, რომლის მიმოხილვაც ასევე გაგაცანით საქმიანიდილის მაყურებლებს. არც მეტი, არც ნაკლები ეკონომიკური ზრდა 27 წლის მინიმუმზეა. ჩინეთი კი მოგეხსენებათ, მსოფლიოს მეორე ეკონომიკაა და მისი მოთხოვნა მსოფლიო ნავთობზე უდიდესია. შესაბამისად, როდესაც იკლებს ეკონომიკური ზრდა, მცირდება მოთხოვნაც და ნავთობის ფასიც ქვემოთ ჩამოდის. გარდა ამისა, არაერთხელ გვიხსენებია, რომ ამერიკის შეერთებული შტატებისა და ჩინეთის გლობალურ ეკონომიკურ ჩინეთის ასე ვთქვათ, საოჭროომი ეკონომიკური ზრდას ამცირებს და ყველაფერი კორელაციაშია. ამიტომ მივიღეთ დაბალი ფასები ნავთობზე. აი საინტერესოა, როგორ აისახა ეს ყველაფერი საქართველოზე, რადგან როდესაც ფასი ზევით მიდის და თან ლარის კურსის ამ ყველაფერს ხელს უწყობს,
ბენზინი თითქმის 5-8 თეთრით ძვირდება. გასულ კვირას Euronews-ის მიხედვით ორ კომპანიაში 5-5 თეთრით გაძვირდა ბენზინი. ესენია სოკარი და ვისოლი, დანარჩენებში იგივე ფასი მივიღეთ. გასაგებია რომ მარაგებზე საერთაშორისო ფასები გვიან აისახება, თუმცა გულწრფელები თუ ვიქნებით, როდესაც ფასი იკლებს, მაშინ ასახოს როგორც წესი უფრო დიდი დრო სჭირდება ხოლმე ვიდრე მატებისას. გასაგებია ლარის კურსის ფაქტორიც, თუმცა ფაქტია რომ როდესაც საერთაშორისო ბაზრებზე ნავთობის ღირებულება $4 იკლებს, ჩვენთან მატება გვაქვს და ბენზინის ფასები ისტორიულ მაქსიმუმზეა. ეს რეალობაა და ეს მონაცემები გავითვალისწინეთ კვირის დასაწყისში, ვიდრე ჩვენი ავტომობილების ავზებს შევავსებთ. ნახოთ რა იქნება კვირის ბოლოსთვის, რამდენი დღე დასჭირდება ამ ყოველფრის ასახვას ჩვენს რეალობაში სანავთობე ბაზარზე. მადლობა ლევან, არ გემშვიდობებით და ცოტა მოგვიანებით უკვე საერთაშორისო ბირჟების მიმოხილვით გელოდებით საქმიანიდილის ეთერში. ახლა უკვე ბიზნეს სიახლეებს გადავხედოთ. მთავრობა სასტუმრო ბორჯომილიკანის გაყიდვაზე ჩამოყალიბდა და საწყისი ფასი $38 მილიონი. აჭარაში სპორტული ტურიზმის პოტენციალი კვლევისათვის €200,000 უნდა დაიხარჯოს. ბათუმის ბულვარის განაშენიანების გეგმის შემუშავებაზე კი კონკურსია გამოცხადებული. საქართველოს ინფრასტრუქტურისა და რეგიონული განვითარების სამინისტრომ 6 თვეში გეგმიური ბიუჯეტის 100,7% აითვისა. სახელმწიფო ხაზინის მონაცემებით იანვარ-ივნისში უწყების სავარაუდო დაფინანსება $670,968,000 ლარი იყო. ათვისებული თანხის მოცულობამ კი $673,927,171 ლარი შეადგინა. აქედან საბიუჯეტო დაფინანსება $430,500,000 იყო, კრედიტები $235 მილიონი ლარზე ცოტა მეტი, გრანტების მოცულობამ კი თითქმის $7,5 მილიონი ლარი შეადგინა. სახელმწიფო ბიუჯეტის მთლიანი ასიგნებები იანვარ-ივნისში $6,20,645,640 ლარის დონეზე იყო დაგეგმილი, ხარჯმა კი $5,935,505,522 ლარი შეადგინა, ანუ დაახლოებით 98,6%. ენერგეტიკული კომპანია საქმროს ენერგოს 50%-იანი წილი საპარტნიორო ფონდის მართვაში გადავიდა, განკარგულებას ხელი პრემიერ-მინისტრმა მოაწერა და ამ დოკუმენტის მიხედვით ქონების ეროვნულ სააგენტოს განკარგულების შესრულების მიზნით კანონმდებლობით გათვალისწინებული ღონისძიებების განხორციელება დაევალა. გაერთიანებული ენერგეტიკული სისტემა საქმროს ენერგო საქართველოსა და რუსეთის ერთობლივი კომპანია, რომელიც 1996 წელს საქართველოს მთავრობის და რუსეთის ერთიანი ენერგეტიკული სისტემის გადაწყვეტილებით დაფუძნდა. საბანკო რეგულაციებიდან 6 თვის გასვლის შემდეგ კი ცენტრს საბას მოიჯარეები ტოვებენ. BMG-ის ერთ-ერთმა მოიჯარემ უთხრა, რომ მარტო მისი სართულიდან დაახლოებით 5-6 მოიჯარია გასული. ზოგიერთი მოიჯარის თქმით კი ეს რიცხვი 5-6-საც აჭარბებს. ასევე უნდა აღინიშნოს ისიც, რომ საბაში მოიჯარეებს განვადებები, გაყიდვები 30-დან 99%-მდე შეუმცირდათ. მათი განცხადებით მიუხედავად ამისა, ისინი ავეჯებზე და საყოფაცხოვრებო ნივთებზე ფასს ვერ აძვირებენ, რადგან ეს მომხმარებლის კიდევ უფრო მეტად კლებას გამოიწვევს. მოიჯარები იმასაც ამბობენ, რომ რამდენიმე მათგანმა შიდა განვადების სისტემაზე გადასვლა სცადა, თუმცა ამის გამო ფულადი ზარალი ნახა, რადგან იქ სადაც სასესხო ვალდებულებების ნაწილში ბანკი არ არის ჩართული, მომხმარებელი გადახდის პროცესს თავს არიდებს. საქართველოში წარმოებული ავეჯის კომპანიის მოიჯარე აღნიშნავს BMG-სთან საუბარში იმასაც, რომ განვადებები 99%-ით შეუმცირდა და ხელზე გაყიდვებმა 40%-ით იკლო. მაგალითად ლალიბერაძე თვის განმავლობაში ამბობს, რომ დოლარის ეკვივალენტში დაახლოებით 1350 ლარის გადახდა უწევს, ლარის გაუფასურება კი მის კომპანიაზე პირდაპირ ახდენს გავლენას. მოიჯარე ეროვნულ ბანკს განვადებების სისტემის ძველი ფორმით დაბრუნების თხოვნითაც მიმართავს. ქუთაისში ლერმონტოვის ქუჩის სარეაბილიტაციო სამუშაოებს შეპს პრიორიტეტი ახორციელებს, რეაბილიტაციისათვის კი 500,000 ლარამდეა გამოყოფილი. ქუთაისის მერი ამბობს, რომ ქუჩაზე სამუშაოების დაჩქარებულ ვადებში შესრულება დაგეგმილი. ჭიღვარი აღნიშნავს, რომ ეს ქუჩა არის ყველაზე ხალხმრავალი, აგრარული ბაზრის გამო აქ უამრავი ადამიანი გადაადგილება და შესაბამისად ცდილობენ, რომ დაჩქარებულ ვადებში მოხდეს სამუშაოების შესრულება. მან ისიც თქვა, რომ სატენდერო პირობების თანახმად კომპანიას ხელშეკრულების გაფორმებიდან სამუშაოების შესრულებისათვის 3 თვიანი ვადა აქვს და ამ ყველაფრის მიხედვით სამუშაოები უკვე 21 აგვისტოს უნდა დასრულდეს.
გურჯაანის ცენტრში მდებარე 9-სართულიანი სასტუმროს მშენებლობა კი შესაძლოა განახლდეს, რომელსაც უცხოური კომპანია Best Western განახორციელებს. არქიტექტურულ დაგეგმარებითი დავალების მოთხოვნით მეპატრონებ ზურაბ ფერიშვილმა მერიას უკვე მიმართა. სპექტრიჯი წერს, რომ მერიაში მათ უთხრეს, რომ მეპატრონე თანხმობას იმ შემთხვევაში მიიღებს, თუ კი შესაბამის დოკუმენტაციას წარადგენს. ფერიშვილმა მოგმართა თხოვნით, რომ საპროექტო დავალება მივცეთ, სულს დაასრულოს სასტუმროს მშენებლობა, პროცედურები უკვე დაწყებულია და მივცემ დავალებებს, რა დოკუმენტაცია უნდა წარმოადგინოს, გვჭირდება გეოლოგიური და ასევე ექსპერტის დასკვნა, რადგანაც წლებია ეს შენობა მიტოვებულია. ყველა დოკუმენტის წარმოდგენის შემდეგ კი უკვე შესაძლოა ნებართვა გაიცეს, ამბობენ შესაბამისი სამსახურის წარმომადგენლები, კონკრეტულად ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროსის განცხადება ასეთია. 2019 წლის პირველ 6 თვეში დაცულ ტერიტორიებს 411.905 ვიზიტორი სტუმრობდა, რაც წინა წლის იმავე პერიოდს თუ შევადარებთ 10%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. დაცული ტერიტორიების სააგენტოში BMG-თან თქვეს, რომ განსაკუთრებით გამოსაყოფით აღსანიშნია ის, რომ 27%-ით არის გაზრდილი უცხოელ ვიზიტორთა რაოდენობა. 6 თვის განმავლობაში ყველაზე მეტი ვიზიტორი ესტუმრა პრომეთეს მღვიმეს, შემდეგ უკვე მოთხოვნის მიხედვით მარტვილის კანიონია, შემდეგ თბილისის ეროვნული პარკი, ყაზბეგის ეროვნული პარკი და ოკაცრეს კანიონი. აჭარის ტურიზმის დეპარტამენტი ტურისტებს განახლებულ ბათუმის ფასდაკლებების ბარათს თავაზობს. ახალი ბათუმი დისკაუნტ კარტით მოგზაურებს კი აჭარაში დასვენებისას 40%-მდე ფასდაკლების მიღება 52 ტურისტულ ობიექტში შეეძლებათ. მათ შორის არის ბათუმის ბოტანიკური ბაღი, ბათუმველი, იახტ-კლუბი, კინოთეატრი აპოლო, კვებისა და განთავსების სხვადასხვა ობიექტები. ეს ბათუმი დისკაუნტ კარტი უკვე წარდგენილი არის საზოგადოებისთვის. მისი პრეზენტაცია გიდებისა და ტურისტული სააგენტოებისათვის ტურიზმის დეპარტამენტში გაიმართა. ჩინეთმა უცხოური ინვესტიციებისათვის ფინანსური სექტორი გახსნა და აქამდე არსებული მკაცრი პოლიტიკა შეარბილა. France 24-ის ინფორმაციით, ამის მიზეზი მსოფლიოში მეორე ეკონომიკის ზრდის შენელება გახდა, რაც შეერთებულ შტატებთან სავაჭრო ომმა გამოიწვია. ჩინეთმა მოხსნა მოქმედი შეზღუდვა უცხოელებისათვის და 2020 წლიდან უკვე ფინანსურ და სადაზღვეო კომპანიების აქციებზე ფლობაზე ახალი რეგულაციების თანახმად უცხოელი ინვესტორებისათვის რეკომენდირებული იქნება კომპანიების შექმნა, რომლებიც მართავენ აქტივებს, საბროკერო ოფისებს და საპენსიო ფონდებს. გამოცემა იმასაც აღნიშნავს, რომ პეკინი აქამდე უცხოური ბიზნესებისათვის ეკონომიკის გახსნაზე მხოლოდ განცხადებებს ეკეთებდა, თუმცა ეს პროცესი შენელდა, რადგან ბრიუსელსა და ვაშინგტონს შორის მუდმივი კამათის საგნად რჩებოდა. ჩინეთის მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა 2018 წლის მეოთხე კვარტალში 6.4% იყო და ეს წინა კვარტალის მაჩვენებლებს თუ შევადარებთ, საკმაოდ დაბალი არის, როდესაც ჩინეთის მთლიანი შიდა პროდუქტი 6.9%-მდე შემცირდა. ამის მიზეზი ძირითადად ის შექმნილი ვითარება არის, რომელიც სწორედ ამერიკის შეერთებულ შტატებთან ურთიერთობებს უკავშირდება. BMG-მ რა თქმა უნდა კაპიტალის ბაზრის განვითარების მხარდაჭერას აგრძელებს და ერთ-ერთი მთავარი ამოსავალი წერტილით სწორედ საფონდო ბირჟაა. მისი ყოველკვირეული ტრადიციული მიმოხილვით კი ახლა როგორც დაგვირდით ლევან თაღიაშვილი გვერდება. ლევან გისმენთ. როგორც საქართველოს საფონდო ბირჟის ოფიციალური ვებგვერდიდან ვიგებთ, არასაბირჟო გარიგებების დროს ლარში სააქციო საზოგადოება სარაჯიშვილის 1520 აქცია გასხვით და თითოეული მათგანი საშუალო შეწონილი ფასი 10.5 ლარი იყო, შესაბამისად გარიგების ჯამური ღირებულება 16030 ლარი გახდათ. დიდი ხანია
ლარჯი გარიგება არ გქონია და სარაზიშვილიც საკმაოდ იშვიათად ხდება ჩვენს მიმოხილვაში, თუმცა ეს კვირა განსხვავებული გამოდგა. TBC ბანკის მიერ განთავსებული ობლიგაციები უკვე ამოიქოქა და ეჭვმაქვს მომავალ კვირებშიც ხშირად მოგვიწევს ჩვენს მიმოხილვაში მისი მოხსენიება. ბანკის 1000 ობლიგაცია გასხვისდა და გამომდინარე იქიდან რომ თითოეული მათგანის ფასი 1003 ლარი იყო, გარიგების ჯამურმა ღირებულებამ 1.3.713 ლარი შეადგინა. თუმცა იყო სხვა აქტივობებიც, მაგალითად ЧՊС საქართველოს სალიზინგო კომპანიის 263 ფასიანი ქაღალდი გასხვისდა ჯამური ღირებულებით 269,000 ლარი. ასე რომ რაოდენობა არა, მაგრამ რიცხვები ბოლო პერიოდში ურიგო ნამდვილად არ გვაქვს. გადავიდეთ ლონდონში, სადაც 4 ქართული კომპანიაა დალისტული. გასულ კვირას საქართველოს ბანკის 271,000 აქციაზე მეტი გასხვისდა 4.3 მილიონი ფუნტად. ჯორჯია კაპიტალის ტრადიციულად ყველაზე მეტი 495,000 აქცია 5 მილიონი ფუნტად. საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის სამწუხაროდ მხოლოდ 10,682 აქცია. TBC ბანკის 113,000 ფასიან ქაღალდზე მეტი გასხვისდა 1.7 მილიონად. რაც შეეხება კომპანიების ღირებულებას, საქართველოს ბანკის საბაზრო კაპიტალიზაცია ბოლო მონაცემებით 793 მილიონი ფუნტია, ჯორჯია კაპიტალი 365 მილიონი ღირს, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის 308 მილიონადაა შეფასებული, TBC ბანკის ღირებულება კი 842 მილიონია. დავბრუნდეთ საქართველოში, ბირჟის ინდექსი JSX-ი დიდი ხანია უკვე 140.5 პუნქტია და ის არ შეცვლილა ამჟამადაც, რაც შეეხება საბაზრო კაპიტალიზაციას, ამ შემთხვევაშიც რამდენიმე თვეა უკვე ერთი და იგივე რიცხვების გახმოვანება გვიწევს. ბირჟის ოფიციალური ვებგვერდის მიხედვით, ბირჟის კაპიტალიზაცია 1.941 მილიონი ლარია. მადლობა ლევან, საინტერესო მიმოხილვისათვის. ახლა კი დრო არის უკვე რომ ამინდის პროგნოზს გადავხედოთ. გარემოს ეროვნული სააგენტო გაწვრის ტრადიციულად ყველაზე სანდო ინფორმაციას ამასთან დაკავშირებით და მათივე ცნობით ამინდი განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი შედარებით ცივი და ნოტიო ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელი არის დრო გამოშვებით ღობლიანობის მომატება. დასავლეთ საქართველოს უმეტეს რაიონში იქნება ხანმოკლე წვიმა და ელჭექი, ჩრდილო მთიან რაიონებში კი ზოგან შესაძლოა ძლიერი და აღმოსავლეთის ზოგიერთ რაიონში ხანმოკლე წვიმა ელჭექის ფონზე. სიტყვაც არ არის გამორიცხული. აღმოსავლეთ საქართველოში კი დასავლეთის მიმართულების ქარი იქროლებს, დრო გამოშვებით ის გაძლიერდება კიდეც. სოხუმში ხანმოკლე წვიმას და ელჭექს ვარაუდობენ და მაქსიმალური ტემპერატურა 26 გრადუსი იქნება. ბათუმსა და ქობულეთში 25 გრადუსი დაფიქსირდება მაქსიმალური ტემპერატურა, ქუთაისში 29 გრადუსია ნავარაუდები, 26 გრადუსი იქნება ზუგდიდსა და ანაკლიაში, 30 გრადუსი ოზურგეთში, ონში 25 გრადუსი იქნება, გორში 32, ცხინვალში 31 და მარნეულში 34, ისე როგორც რუსთავში. ახალციხეში 32 გრადუსია ნავარაუდები, ბორჯომში 31, ბაკურიანში 26, ახალქალაქში 28 და სტეფანწმინდაში 24 გრადუსი. თელავში დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა 36 გრადუსი იქნება, რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებას ველოდებით. უმეტესად უნალექვით ჩაევლის დღე და იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი, დრო გამოშვებით გაძლიერდება ის და მაქსიმალური ტემპერატურა დღის განმავლობაში იქნება 27 გრადუსი. ასეთი ამინდი გველოდება 22 ივლისს მთელი საქართველოს მასშტაბით. რა თქმა უნდა, ეს 22 ივლისის ორშაბათის დღე საქმიანია და ჩვენ პირველ სტუმრებს რეკლამის შემდეგ უმასპინძლებ. გადაცემის სპონსორია ნოვა, 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა, 12 წელი თქვენს გვერდით. რას მოიგეთ არსკოლას საზაფხულო გათამაშებაში? ჩვენ სიბოთლებში 110,000 საინტერესო პრიზი იმალება. 15 ორკაციანი საგზური, 200 ყურცასმენი, 120 ველოსიპედი, 30 ჰოვერბორდი, 10 ტელევიზორი, 1000 ბრენდირებული ჭიქა, 1200 პაზლი, 100,000 არსიკოლა. ეს ყველაფერი შენ გელოდება. სადაც არ უნდა იყო, ეხლავე გახსენე არსიკოლა და ჩაედი გათამაშებაში. ბედეკ ფაიფიქ სტანდარტი, ყინვაგამძლე ბედეკ ფაიფიქ სტათი, უნივერსალური ყინვაგამძლე ბედეკ ფაიფიქ სტათ 15, უნივერსალური ბათქაში ბედეკ ფაიფიქ SP40, თვითწორებადი დუღაბი ბედეკ ფაიფიქ SL40, ბედეკ ფაიფიქსი, გახადე საქმე გარანტირებული, წლის რჩეული ბრენდი.
მთებში შეუდარებელი ჰაერია. მისი შთაგონებით შეიქმნა იაპონური პრემიუმ ბრენდის Panasonic-ის კონდიციონერები. ისიამოვნეთ მომენტალური გაგრილებით და გაფილტრული სუფთა ჰაერით. ხმაურის საოცრად დაბალი დონე მოგანიჭებთ კომფორტს და მშვიდ ძილს. შეიძინეთ Panasonic-ი, ლიდერი გაგრილებაში. ექსკლუზიურად მეგა ტექნიკაში. ბათუმში, ქალაქის ძველ უბანში, ბარათაშვილის ქუჩაზე, კომპანია Dar Building-ის საცხოვრებელი სახლი Dar Residence აშენდა. გამორჩეული არქიტექტურის 7 სართულიანი სახლი, მხოლოდ 49 ბინა კომერციული ფართობის შენობის პირველ და მეორე სართულზე. აგურის და დეკორატიული ფილებით მოპირკეთებული სახლის ფასადი, კეთილმოწყობილი ეზო, 24 საათიანი უსაფრთხოება. იცხოვრეთ გამორჩეულად, გაყიდვები დაიწყო. დაგვიკავშირდით 595-81-0001. შენს კონდიციონერს ეს შეუძლია დაზიანებულიდან ცოცხალ თმამდე. პანტენი. წყალტუბოზე აღმოაჩინე ადგილი, სადაც ყველაფერია. მაღაზია სამი ძმა, ყველა სადღესასწაულო და საკონდიტრო მასალა ერთ მაღაზიაში. ჰელიუმის სანათები, დეკორატიული აქსესუარები, საკონდიტრო მასალები და ყველა სახის ფოიერვერკი. მაღაზია სამი ძმა, ყველაფერი შენი და უვიწყარი დღესასწაულისთვის. ეწვიეთ საიტს სამი ძმა.g. ქართული სამზარეულოს თავისებურებები. საზღვარგარეთ მოღვაწე ქართველი ჟურნალისტი რიგით მეორე კულინარიულ წიგნს გამოსცემს. ელენე ბედუელი გასტროტურიზმის მნიშვნელობის შესახებ გადაცემაში პირველამდე. პირველამდე ვაგრძელებთ თემის ლიდერი ქალების გაცნობას. ნახეთ, როგორ იქცა რეალობად სვანეთის სოფელ ფარის მკვიდრის იდეები. გზა ხელსაქმის სწავლებიდან ტურისტულ სააგენტომდე. სვანეთის სოფლის გამოცოცხლებული ყოფა ჩვენს ახალ პროექტში თემის ლიდერი ქალები. იაკობ გოგებაშვილის დედაენა სკოლაში ბრუნდება. რა შეიცვალა სახელმძღვანელოში? უჭირთ თუ არა არქაული ლექსიკის აღქმა თანამედროვე პირველკლასელებს და რა არგუმენტები აქვთ გოგებაშვილისეული დედაენის სწავლების მოწინააღმდეგეებს? ნახეთ პირველამდე. ეს რომ გამოხდა რუსთავი ორი ქვეყანაში აღმავლობის და აღშენებულობის მეც ვერაფერს ვერ ნახავთ. ცდილობას არ დავაკლებთ, რომ რუსთავი ორში განსხვავებული აზრი შევიდეს. დიდი ცვლილებები ქართულ მედიაში. სატელევიზიო სივრცე მოახლოებული საპარლამენტო არჩევნების წინ. ხელისუფლებები, არჩევნები, პოლიტიკა და მედია. ტელევიზიების მძიმე გამოცდილება 2012 წლამდე. რა ხდება 2012-დან დღემდე? ამ დღეს ხალხი ბოლო წლების ტენდენცია მედია ბაზარზე. ჟურნალისტები და მედია ექსპერტები, ადამიანები მდიდარი სატელევიზიო გამოცდილებით დღეს ხალხის პოლიტიკაში შეაფასებენ მედია გარემოს საქართველოში. საღამოს 8-ზე. ავტორმოვა მიხეილ წულუკიძესთან ერთად ტელეპირველზე. გადაცემა ავტორბოლის სპონსორია Toyota ცენტრი თბილისი, პირველი ოფიციალური დილერი საქართველოში. ხარისხი მუდმივ განვითარებაში.
ეს Toyota-ა. TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1, აღმოსავლეთის 46 გრადუსი, სიხშირე 11094 MHz, პოლარიზაცია ჰორიზონტალური, სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში. შესწორების კოდი 5მე6. TV პირველი, საქართველოში და მსოფლიოში. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია Nova. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova 12 წელი თქვენს გვერდით. საქართველოს პასუხისმგებელი ბიზნესის კონკურსი მელიორო 2019 განცხადებების მიღებას იწყებს. პროექტის შესახებ ჩვენ მაყურებელმა მგონი ყველა და თითოეული დეტალი შეისწავლა უკვე, თუმცა მათთვის ვინც ამ შესაძლებლობას ამ დრომდე ყურადღება არ მიაქცია, სტუმრებთან ერთად ყველა დეტალს გავივლით და მოგიყვებით ძალიან საინტერესო ამბავზე, როგორ შეიძლება კარგი საქმე აქციოთ ასევე ახალ შესაძლებლობად. ლელა ხოფერია CSR ექსპერტს და კვანცაპაცაციას პრობონო კონსულტანტს უმასპინძლობ საქმიანიდილის ეთერში. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან. მელიორაზე მგონია ხოლმე რომ აღარ არის ბევრი მოსაყვანი, მაგრამ მაინც მოდი თავიდან დავიწყოთ. კონკურსი ახლა იწყება, მაგრამ მისი შედეგები გვეცოდინება რამდენიმე თვის შემდეგ. ვისთვის არის ეს კონკურსი, რისთვის არის და წელს რა განსაკუთრებული სიახლეები გვაუდება? კონკურსი საქართველოს პასუხისმგებელი ბიზნესის კონკურსი მელიორა წელს ტარდება უკვე მეორედ, შარშან ჩატარდა პირველად. კვლავ ესე იგი სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ინიციატივის ფარგლებში, რომელიც ევროკავშირისა და კონრად ადენაუერის ფონდის მხარდაჭერით ხორციელდება და შარშანდელი კონკურსი ძალიან საინტერესო წარმატებული აღმოჩნდა, ძალიან ბევრი ძალიან საინტერესო პროექტის შესახებ შევიტყვეთ ჩვენს და საზოგადოებამაც, რომელსაც თავად ავტორებმაც რომელსაც ქართული ბიზნესი ახორციელებს და წელს კიდევ უფრო ისეთი მასშტაბური იქნება. შარშან ყავდა ასევე საკმაოდ წარმომადგენლობითი ჟიური, რომელშიც ბევრი საერთაშორისო ექსპერტი შედიოდა. წელს კიდევ უფრო მეტი ექსპერტის მოზიდვა შევძელთ, 12 ევროპელი და ამერიკელი ექსპერტი იქნება ჟიურის მუშაობაში ჩართული და 20-მდე ქართველი ექსპერტი. 23-ში სამშაბათს გვაქვს გახსნის ღონისძიება. ეს კონკურსი არის ბიზნეს კომპანიებისთვის. ყველა ზომის მსხვილი მცირე საშუალო ყველა ნებისმიერ სექტორში დასაქმებული კომპანიებისთვის, ნებისმიერ კომპანიას, რომელიც ზრუნავს საზოგადოებაზე, გარემოზე, თავის მომხმარებელსა და თანამშრომლებზე და ახორციელებს CSR პროგრამებს, შეუძლია განაცხადის შემოტანა. იცით, ძალიან ხშირად მცირე კომპანიებს განსაკუთრებით აქვთ ხოლმე ცოტა სკეპტიკური დამოკიდებულება, რომ აზრი არ აქვს შემოტანას, ჩვენ მაინც ვერ გავიმარჯვებთ, იმიტომ რომ მსხვილი ისეთი დიდი კომპანიები, რომლებიც დიდ კაპიტალს ფლობენ, რასაკვირველია ჩვენ იმათ ვერ შევეჯიბრებით. რაც არ არის სწორი. ჯერთი იმიტომ რომ არ ფასდება ინვესტირებული თანხების რაოდენობით შედეგები პროექტების, არამედ დამოკიდებულებით და სწორი დაგეგმვითა და სწორი პრინციპების დანერგვით. მაგრამ მაინც მიუხედავად ამისა, იმისათვის რომ მაქსიმალურად თანაბარ პირობებში ჩაგვეყენებიან ყველა მონაწილე თითოეულ კატეგორიაში შესაძლებელი არის რომ მსხვილ ბიზნესზე ცალკე ჯილდო გაიცეს და მცირე ბიზნესზე ცალკე ჯილდო. ჩვენ შარშანაც ყავდა მცირე ბიზნესის წარმომადგენლები, გამარჯვებულები, ძალიან საინტერესო პროექტები სხვა შორის და იმედი გვაქვს რომ წელს კიდევ უფრო მეტი მცირე ბიზნესი ჩაერთვება. იყო შარშან მაგალითები, როდესაც ცოტა მოგვიანებით აღმოაჩინეს კომპანიებმა, რომ ის რასაც ისინი აკეთებენ, ეს არის სწორედ CSR და ეს არის პროექტები და პროგრამები, რომლებითაც შეუძლიათ რომ მათ შორის ჩაერთონ მელიორას კონკურსში. მე მაინტერესებს ვიდრე ამ ნაწილზე გადავალთ და ვიდრე კონკრეტულ კრიტერიუმებს გაეცნობიან თვითონ კომპანიები. შარშან ბევრი პროექტი იყო, რამდენიც სიცოცხლის უნარიანი აღმოჩნდა და რამდენად იყო გაგრძელებადი პროექტები მათ შორის, იმიტომ რომ გარდა კონკურსისა თქვენ კიდევ ადევნებთ თვალს პარალელურ რეჟიმში თითოეული კომპანიის საქმიანობას, რამდენად იყო არა მხოლოდ გამარჯვებული კომპანიების მხრიდან დაწყებული პროექტები გაგრძელებადი და რამდენად შეუწყო ხელი თვითონ მელიორეში მონაწილეობა ამ კომპანიებს, რომ რაღაცა შეეცვალათ, დაეხვეწათ, გაემჯობესებინათ, ან უბრალოდ ახალი ეტაპი დაეწყოთ საქმიანობისა. იცით, გაგრძელებადი იყო, იმიტომ რომ ჯერთი ბევრი პროექტი, რომელიც შემოვიდა, იყო
შუა ეტაპზე დავუშვათ და არა დასრულებული, არამედ ის გრძელდებოდა და დღესაც გრძელდება და უფრო უკეთესი შედეგებიც აქვთ. წელს კვლავ შესაძლებელია რასაკვირველია იგივე პროექტების შემოტანა თუ ახალ შედეგებს მიაღწიეს კომპანიებმა. რაც შეეხება იმას თუ რამდენად შეუწყო ხელი მელიორამ, მე ვფიქრობ რომ მაინც შეუწყო. გარდა იმისა, რომ ცნობადობა შეემატათ ამ პროექტებს, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ფართოდ გაშუქდა თქვენი მაუწყებლობის დახმარებითაც, რისთვისაც კიდევ ერთხელ დიდ მადლობას გიხდით, გამოქვეყნა კატალოგი, რომელიც ესე იგი ძალიან ფართოდ იყო გაზიარებული და ძალიან ბევრმა გაზეთმა და ჟურნალმა დაბეჭდა ინფორმაცია გამარჯვებული პროექტების შესახებ. თითოეულმა პროექტმა, თითოეულ პროექტზე ჟიურისგან, ესე იგი თითოეულმა კომპანიამ მიიღო უკავშირი, ძალიან კონსტრუქციული უკავშირი, დეტალური იმის შესახებ თუ რა სად იყო პროექტის სისუსტე, სად იყო პროექტის ძლიერი მხარე, რისი გაუმჯობესება და გამოსწორება იქნებოდა კარგი. ეს უკავშირი ასევე ძალიან სასარგებლო იყო კომპანიებისთვის. ჩვენ თვითონ მათგან მივიღეთ ესეთი კომენტარები, ჩავატარეთ კონკურსის შემდეგ ყველა მონაწილე კომპანიის გამოკითხვა, რომ გაგვიგო მათი აზრი და თითქმის ყველა კომპანია თქვა, რომ ეს ჟიურისგან მიღებული უკავშირი იყო ძალიან სასარგებლო და ძალიან დაეხმარა მათ, რომ ახალი თვალით შეეხედათ სხვა კუთხიდან დაენახათ თავიანთი საქმიანობა და გამოესწორებინათ და გაეუმჯობესებინათ. ბევრმა კომპანიამ ისიც გითხრა, რომ აი განაცხადის შევსების პროცესში იმდენ რამე გავიგეთო ჩვენი პროექტის და ჩვენი საქმიანობის შესახებ, რომ თავს უყრდნენ ინფორმაციას, ზომავდნენ და აჯამებდნენ შედეგებს, იმიტომ რომ საკმაოდ დეტალური განაცხადის ფორმა. და ამის შედეგადაც კი რაღაცნაირად და მას მნიშვნელოვანია კომპანიები, რომლებიც ჯერ არ არიან ჩამოყალიბებულები იმაზე, რამდენად სულთ ან უნდათ რომ კონკურსში მონაწილეობა მიიღონ, ან საკუთარ პროექტს აფასებენ, ისე რომ ამ კონკურსში საკუთარი კანდიდატურა წარმოადგენენ, ნებისმიერ შემთხვევაში უნდა გაეცნონ ამ ინფორმაციას და ამ აპლიკაციას, რომლითაც შეძლებენ კონკურსში ჩაერთონ, იმიტომ რომ მათთვისაც შესაძლოა აღმოჩენა გახდეს მათ მიერ შექმნილი პროდუქტის, ამ კონკრეტული პროგრამის შესაძლებლობები და ის მხარეები, რომელიც ამას აქვს. ჩვენ ბევრჯერ გვისურვებთ თქვენც თქვით, რომ კარგია, როდესაც ახლებურად უყურებენ ამა თუ იმ პროდუქტს ეს კონკრეტული კომპანიები, მაგრამ სხვებისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ხედავენ ამა თუ იმ კომპანიის, ამა თუ იმ შეთავაზებას და ამა თუ იმ პროექტს. რა გახდა საინტერესო და გამორჩეული ამ კონკურსზე, იმიტომ რომ სტრუქტურიზება მოხდა ერთგვარად, ხო, თვითონ ამ კონკურსის მონაწილეების მხრიდან და სხვებისთვისაც რა მოგცა შარშანდელი გამოცდილებით მელიორასში თავმოყრამ ამ პროექტებისა და წელს ამ გამოცდილებით რას ელოდებით? მადლობა კითხვისთვის პირველ რიგში. მე ვფიქრობ, რომ კომპანიებისთვის პირველ რიგში ეს არის ერთგვარი თუნდაც პოზიციონირება CSR-ის კუთხით, ბევრმა ესე ვთქვათ, გაიგო იმ შესახებ თითოეული კომპანია რას აკეთებს. იყო ისეთი პროექტები, რომელზეც წარმოდგენაც ძალიან ბევრს არ ქონდა, რომ აი ამ კუთხით თუნდაც რაიმეს აკეთებდა კომპანია თვითონაც გაარკვიეს, რომ თუნდაც აი ეს კონკრეტული ინიციატივა შეიძლება CSR-ში ესე ვთქვათ შედიოდეს. ვფიქრობ, რომ ასევე მიმბაძველობის მომენტიც ძალიან მნიშვნელოვანია კომპანიებს შორის. ანუ სხვა კომპანიაც, როდესაც ნახულობს, რომ სხვები მსგავსი ტიპის ინიციატივებს ახორციელებენ, უფრო მეტი იდეაც შეიძლება უჩნდებოდა. შესაბამისად, ვფიქრობ, რომ ეს ეფექტი ძალიან მნიშვნელოვანია მელიორას შემთხვევაში. ჩვენ მაქსიმალურ დატირაჟირებას რომ შეიძლება მეტისთვის გახდეს მისაბაძი. კი, ანუ ეს ეფექტი არა მარტო საქართველოში, ვფიქრობ, სხვა ქვეყნებშიც მნიშვნელოვანია. და ზოგადად თქვენ მართალი ბრძანეთ, აი ამ ყველაფრის ესე ვთქვათ, ერთ სივრცეში თამოყრა მოხდა და ვფიქრობ, რომ მელიორა ან პასუხისმგებელი ბიზნესის კონკურსი მნიშვნელოვან როლს ასრულებს ამ კუთხით ქვეყანაში CSR-ის ესე ვთქვათ პოპულარიზაციის კუთხით, იმ კუთხით, რომ კომპანიებმა უფრო მეტი ისწავლონ, რა შეიძლება გაკეთდეს, რა კონკრეტული ინიციატივები შეიძლება ქონდეთ, თუნდაც აი აპლიკაციის შევსების პროცესში უფრო მეტი გაიგეს, უფრო მეტი ისწავლეს, რას უნდა მიაქციონ ყურადღება CSR ინიციატივების დაგეგმვის ან CSR სტრატეგიის შემუშავების პროცესში. ჩვენთან ზოგადად არის ხოლმე ტენდენციები, რაღაცა თემები ხდება პოპულარული და მე ვიწყებთ ამ საკითხებზე მუშაობას, იგივე ეს იქნება ქალების მხარდაჭერა, გარემოსდაცვა, ასე შემდეგ, ან ბევრ მიმართულებაზე. აი ამ ტენდენციებიდან გამომდინარე, ხომ არ არის გადახედილი წელს ის თემები, რომელიც უკვე გაყოფს სხვადასხვა ნომინაციად, ასე ვთქვათ, მონაწილეებს და წელს რა მიმართულებები არის შერჩეული?
ისიც რა არ შეცვლილა ნომინაციები არის იგივე რა შარშან, იმიტომ რომ ძალიან ამომწურავი კატეგორიები იყო შარშანაც, რომელიც მოიცავდა პრაქტიკულად ყველა შესაძლო კომპონენტს და ასპექტს CSR-ისა. 11 კატეგორიას მოიცავს კონკურსი, რომელიც CSR-ის ყველა თემას ფარავს და თითოეული კატეგორიის ქვეშ კიდევ ქვეთემების ჩამონათვალე, მაგალითად კატეგორია თუ არის პასუხისმგებელი დამსაქმებელი, ის მოიცავს 10-მდე ცალკეულ ქვეთემას, რომ მაგალითად თანამშრომლების კარიერულ წინსვლასა და პროფესიულ განვითარებაზე ზრუნვა, ან თანამშრომლების უსაფრთხო უსაფრთხოება და ჯანმრთელობა სამუშაო ადგილზე, ან თანამშრომლების კეთილდღეობა და ოჯახთან თავსებადი სამუშაო გარემო და ასე შემდეგ. და კომპანია შეუძლია ერთი ქვეთემა აირჩიოს პრიორიტეტულად, ან რამოდენიმე ქვეთემას დაუკავშიროს თავისი პროექტი. ანუ იმდენად მართლა კომპლექსური არის და მომწურავი ეს თემები, რომ ვერაფერს ვეღარ დაუმატებით. მთლიანად მოცული არის კორპორაციული პასუხისმგებლობის ყველა კომპონენტი. ერთადერთი რაც არის შარშანაც იყო და წელსაც გვაქვს ეს კონკურსი ძლევა სპეციალური კატეგორიის არსებობის შესაძლებლობას, რომელიც რაღაცა ერთ კონკრეტულ თემაზე კონცენტრირდება. და გვაქვს სპეციალური კატეგორიები ნარჩენების მართვა, რომელიც ძალიან აქტუალურია მართლაც დღევანდელ დღეს საქართველოში და საკანონმდებლო ცვლილებების ხელს უწყობს კიდევ უფრო ამ თემის მოსამზადებელ ეტაპზე ვართ, კი ბატონო, ნარჩენების მართვა არის და ერთ სპეციალური კატეგორია არის კრეატიული CSR, რომელიც არის სარეკლამო სააგენტოებისათვის. CSR თემებზე განხორციელებული რაღაცა ესეთი ვიდეო ან კამპანია ცნობიერების ამაღლებისკენ მიმართული კამპანია და ჩვენ ვთქვით, რომ სარეკლამო სააგენტოები დღევანდელ დღეს მართლა ძალიან დიდ როლს თამაშობენ როგორც საზოგადოებრივი აზრის ფორმირებაში, ასევე დაუშვათ კომპანიებსაც ეხმარებიან სწორად გამოკვეთონ საზოგადოებასთან კომუნიკაციაში აქცენტები. ამიტომ ეს ორი სპეციალური კატეგორია, რომელიც ხორციელდება სხვადასხვა ორგანიზაციებთან მხარდაჭერით. ნარჩენებზე ორიენტირებული ინიციატივა SEN-თან, გარემოს დაცვით არასამთავრობო ორგანიზაციასთან, USAID-თან პარტნიორობით, ხოლო კრეატიული CSR-ი ACAG არის, ხო, არა სარეკლამო სააგენტოების ასოციაცია, მასთან პარტნიორობით და აღარ დაგვიმატებია ამიტომ მე აღარ ვიკითხავ ამ ჯერად თქვენი სტუმრობისას რამდენად გაიგო საზოგადოება, რამდენად გაიგეს კომპანიებმა ზოგადად CSR-ის მნიშვნელობა, თუმცა მინდა წინა კითხვის თემა გავაგრძელო, რამდენად არის დღეს პოპულარული მიმართულებები, მოდური მიმართულებები CSR-ში და რამდენად ხდება კომპანიების მხრიდან აქცენტირება კარგია მოდურობის გამო თუნდაც CSR-ის გაძლიერება ამა თუ იმ კომპანიაში, მაგრამ რამდენად ხდება მოდურობის ან საჭიროებებიდან გამომდინარე, მათ შორის კომპანიაში დასაქმებული ადამიანების საჭიროებებიდან გამომდინარე არჩევნის გაკეთება. იმ ბაზით, რაც თქვენ გაქვთ, იმ ინფორმაციით, რასაც თქვენ ფლობთ, იმიტომ რომ თქვენ რეალურად უყურებთ სრულ სურათს, ხო? ჩვენ შეიძლება ყველა აპლიკანტი ვერ გავიცნოთ, შეიძლება რომ რაღაცა ინფორმაცია მხოლოდ უკვე დამუშავებული მივიღოთ. დღეს რა სიტუაცია გვაქვს? რამდენად არის CSR-ი პოპულარული საკითხი და რამდენად ხდება კომპანიების მხრიდან სწორედ ამ მოდურობიდან გამომდინარე მისი შექმნა. კი ბატონო, რეალურად დავუკვირდებით ბოლო 5 წლის განმავლობაში CSR-ის პოპულარიზაცია განსაკუთრებით მოხდა და მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ დიდი წინსვლები გვაქვს ამ კუთხით. შეიძლება კომპანიებს კრიტიკულად, ასე ვთქვათ, უდგებიან და რომ აი ბევრი არაფერს არ აკეთებს, მაგრამ რეალურად აი ამ კონკურსმაც გვანახა, რომ ძალიან ბევრი ინიციატივას ახორციელებენ. თვითონ კატეგორიების, ასე ვთქვათ, კატეგორიების შემოსულ განცხადებასაც თუ დავაკვირდებით, იყო კატეგორიები, სადაც განსაკუთრებით დიდი ოდენობით იყო. ამიტომ. კი ბატონო, ანუ ამ კუთხით თუ მიმსჯელებთ, მაშინ ნამდვილად არის გარკვეული მართულებები, თუნდაც გარემოს დაცვა, თუნდაც საზოგადოების მხარდაჭერა, თუნდაც პასუხისმგებელი დამსაქმებლის კუთხით განსაკუთრებით, ასე ვთქვათ, ბევრი ინიციატივა შემოვიდა. თუმცა მე არ ვფიქრობ ეს ცუდია, პირიქით მგონია, რომ რაც უფრო დრო გავა, კიდევ უფრო მგონია მეტ შესაძლებლობებს დაინახავენ კომპანიები CSR-ის სხვადასხვა კომპონენტის მიმართულებით, რომ განახორციელონ ინიციატივები. შესაბამისად ეს ტრენდული, ასე ვთქვათ, CSR მიმართულებები მგონია, რომ კიდევ უფრო, ასე ვთქვათ, მრავალფეროვანი გახდება და კიდევ უფრო დაემატება ეს სასახად, იმიტომ რომ მათ შორის შემდეგ ეს ქმნის ხოლმე ახალ მოთხოვნებს და აჩენს ახალ შესაძლებლობებს კომპანიებს. ეს კონკურსიც ვფიქრობ, რომ როგორც აღნიშნა, თითოეულ კატეგორიას კიდევ უფრო ჩაშლა დაუს კატეგორიები, რომელიც ფაქტიურად რაღაცნაირად იდეის, ასე ვთქვათ, CSR იდეის მატარებელი შეიძლება იყოს იმ კუთხით, რომ
ძალიან ბევრი ქვეთემა, სადაც შეიძლება კომპანიამ თავისთავად მოიაზროს და თუნდაც CSR ინიციატივა თუ CSR სტრატეგიები აი ამ კუთხით. ამიტომ აუცილებელია რომ გაეცნოთ აპლიკაციის ფორმებს და ყველა ინფორმაციას რის თავმოყრად გჭირდება და მოდი შეჯამებისათვის თქვა როდემდე გაგრძელდება, ხვალ გაიხსნება ოფიციალურად საღამოს აპლიკაციების მიღება და როდემდე გაგრძელდება, რა ეტაპები აქვს კონკურსის დასავლელი. 30 სექტემბრამდე გაგრძელდება აპლიკაციების მიღება, წელს უფრო მეტი დრო მივეცით კომპანიებს, ამ სწორედ მათთან კომუნიკაციის შედეგად გთხოვეს, რომ აი ზოგჯერ ვერ ვასწრებდით აპლიკაციის შევსებას და უკეთესი იქნებოდა. მეტი დრო, ამიტომ ადრე გავიხსნა უფრო 30 სექტემბრამდე გაგრძელდება. მე მინდა თქვა, რომ ამ პერიოდის განმავლობაში, ნახა აგვისტო ცოტა ესეთი ნაკლებად პასიური თვე არის, მაგრამ გვექნება სექტემბერში ძალიან ინტენსიურად კონსულტაციები ყველა მსურველი კომპანიისთვის, როგორც ჯგუფური კონსულტაციები, ასევე კონკურსი იძლევა ინდივიდუალური კონსულტაციის ჩატარების შესაძლებლობას, გარდა იმისა, რომ სატელეფონო და იმეილური ის მუდმივად გახსნილია საკომუნიკაციო ხაზი, იმისათვის, რომ დავეხმაროთ კომპანიებს მართლაც თავიანთი საქმიანობის ფარგლებში დაინახონ, რომელი პროექტი შეიძლება რომელ კატეგორიას მიესადაგოს, როგორ შეარჩიონ სწორი კატეგორია, როგორ შეავსონ განაცხადი, ანუ ყველანაირად რა ფორმითაც დასჭირდება ჩვენგან დახმარება და ხელშეწყობა, ჩვენ ყველა ამ შესაძლებლობას კომპანიებს თავაზობთ. და 30 სექტემბრის შემდეგ უკვე განაცხადების მიღება დაიხურება, შემდეგ ჟიური იწყებს მუშაობას, პირველი ეტაპი არის ტექნიკური შემოწმება, ანუ შესაბამისობის შემოწმება კონკურსის მოთხოვნებთან, შემდეგ ჟიური ინდივიდუალურად აფასებს თითოეულ აპლიკაციას და კომენტარებს უწერს კომპანიებს თითოეულ აპლიკაციაზე. ყოველი კატეგორიისთვის შემდეგ ჟიურის პანელი იკრიბება და მსჯელობს, რომ საბოლოოდ ჩამოყალიბდნენ დაუშვათ და გამოავლინონ გამარჯვებული, ხოლო ორი კატეგორიისთვის, რომელიც არის მთავარი პრიზი, წლის პასუხისმგებელი კომპანია და ასევე წლის CSR მენეჯერი, დამატებით კიდევ ერთი ეტაპი ემატება, ეს არის ზეპირი პრეზენტაცია ჟიურის წინაშე. და დეკემბრის შუა რიცხვებში ჯერ ზუსტად თარიღს ესე საბოლოოდ ვერ ვიტყვით, მაგრამ სათადარიგო თარიღი გვაქვს 12 დეკემბერი, იქნება დაჯილდოების ღონისძიება. მოუთმელად ველოდები, იმიტომ რომ ყოველთვის ძალიან საინტერესო პროექტების გაცნობას ვახერხებთ ხოლმე. წარმატებას გისურვებთ და წარმატებას უსურვებ ყველა იმ კომპანიას, ვინც ამ ფორმით საკუთარი თავის პოზიციონირებას მთელი 2 თვე ნახევრის განმავლობაში ფაქტობრივად ამ კონკურსის საშუალებით შეეცდება. მელიორა 2019 დეკემბრის შუა რიცხვებისათვის უკვე საბოლოო გამარჯვებულებს გაგვაცნობს, თუმცა იქამდე აუცილებელი არის, რომ ყველა კომპანიამ, ვისაც ამ ფორმით რაიმე აქტივობა აქვს, შეავსონ აპლიკაციები და ამ შესაძლებლობას მათ უკვე ხვალ საღამოდან შეეძლებათ. მადლობა ინფორმაციის გაზიარებისათვის რელახო ფერიას, CSR ექსპერტს და კონსაპაცაციას პრობონო კონსულტანტს, რომლებიც დღეს საქმიანიდილის ეთერში გვსწორებენ. ახლა კი მარიამ ადამიანის მომზადებული სიუჟეტი გვაქვს ჩვენი მაყურებლისათვის. პარგლაიდინგი, ეს არის სპორტი ექსტრემის მოყვარულებისათვის და ფრენა თავისუფლებისათვის. ასე აფასებენ საკუთარ საქმიანობას ადამიანები, რომლებიც მოყვარულებსა და ტურისტებს ფრენაში ეხმარებიან. იღებენ პასუხისმგებლობას მათ სიცოცხლეზე ცაში ღრუბლებთან ახლოს და საქართველოს უკეთესად შესაცნობად შეაქვთ წვრილი. ამბობენ, რომ ეს არის მომავალი სპორტი საქართველოსათვის, რომლის პოტენციალიც ერთ-ერთი საუკეთესოა მსოფლიოში. რა სირთულეებთან არის დაკავშირებული ეს სპორტი, რა ღირს საქართველოში ფრენა და რა ემოციებს ტოვებს ის? ამჯერად მარიამ ადამიანმა მოიარა გუდაური ფეხითაც და ფრთებითაც. დაგროვილი შთაბეჭდილებები კი სიუჟეტში უნდა ვნახოთ. დასავლელია სამი ეტაპი: აფრენა, ფრენა და დაჯდომა. ამ ყველაფრის სწორედ შესრულებაში კი მე პროფესიონალი პილოტი დამეხმარება, რაც შეეხება სიმაღლეს. ჩვენ ავტოთებში ვიმყოფებით ზღვის დონიდან 2600 მეტრზე, ხოლო აფრენის შემთხვევაში ეს რიცხვი 3000-მდე გაიზრდება. პარაგლაიდინგი ეს ექსტრემალური სპორტის ერთ-ერთი ყველაზე სათავგადასავლო და შთამბეჭდავი სახეობაა, რომელიც ამავდროულად ყველაზე პორტატული საავიაციო საშუალებაა მთელს პლანეტაზე. ანუ ყველაფერი, რაც საფრენად გჭირდებათ, ერთ დიდ ზურგჩანთაში თავსდება. პარაგლაიდინგის განვითარების აუცილებელ პირობად მაღალმთიანი ქვეყნები ითვლება, საქართველოს კი ამ მხრივ დიდი პოტენციალი აქვს. თუმცა როგორც სპორტი ახალია და აქტუალური ბოლო წლების განმავლობაში გახდა. მისი საშუალებით შესაძლებელია იფრინოს საათობით და
დაფარო კილომეტრები. ხანგრძლივობას ხშირად ამინდი განსაზღვრავს, თუმცა ეს მაშინ, როცა პილოტი მარტოა მგზავრის გარეშე. ჩვენ შემთხვევაში კი ფრენა 40 წუთი გაგრძელდა და იყო ტანდემური, ანუ ერთ ფრთას ორნი ვიყოფდით. ისევე როგორც ნებისმიერი სხვა ექსტრემალური სპორტი, პარაგლაიდინგიც გარკვეულ რისკებთან და საფრთხესთან არის დაკავშირებული. გადამწყვეტი მნიშვნელობა პილოტის გადაწყვეტილებებს აქვს და უნარს სწორად წაიკითხოს ამინდი. როგორც მფრინავები ამბობენ, ჯობია იყო მიწაზე და ნატრობდე ჰაერში ყოფნას, ვიდრე იყო ჰაერში და ნატრობდე მიწაზე ყოფნას. ფრენის მთავარი მიზანი კი ხშირად როგორც პილოტების, ასევე მოყვარულებისათვის საკუთარი შიშების დაძლევაა და ულამაზესი პანორამული ხედების დათვალიერებაა ზღვის დონიდან სულ მცირე 300,000 მეტრის სიმაღლიდან. გუტაური მაგალითად ერთ-ერთი ყველაზე მომგებიანი ადგილი იმითომ მაინც არის, რომ შეგვიძლია გადმოხვიდე მანქანიდან, გაიარო 10 მეტრი და გაფრინდე. სოფლიოში ძალიან ცოტა ესეთი ადგილი კლიენტებთან კომერციულ პრემიებს ვახორციელებთ დაახლოებით 15 წუთს. სრული სამეურნეო და არაფერსანი პროგრამები საათზე დავფრინავთ 50 კილომეტრზე და მეც დავფრინავთ ეს დაახლოებით 3-4 საათის ამბავია. ამბობენ პარაპლანით ფრენა მომავლის სპორტია საქართველოსთვის, რომელიც გაძლევს შესაძლებლობას შეიცნოს საქართველოს ულამაზესი ადგილები და ასევე შეიგრძნოს თავისუფლება. პარაპლანის ფრენის ღირებულება იწყება 250 წლიდან და მე ამ წელს გადავიხადე ის თანხა და იმ ამბულად ყოფილი ვარ. ყველაზე დავამახსოვრებელი რაც ამ ფრენაში იყო, ეს ჰაერში ილეთები და მართლა სამეჯს დავიარე. საშიში საერთოდ არ არის უსაფრთხო სრულიად, თუმცა გააჩნია პილოტს როგორია. შესაბამისად, არნაის დასწრება არ იქნება თუ პილოტი გამოსტილი. თუ კი ტექნიკურად შევხედავთ, სისტემა მარტივია. გუმბათის ფორმას აყალიბებს ფრთის წინა მხარეს არსებული ხვრელებიდან მაღალი წნევით შემავალი ჰაერი. სწრაფი ნაბიჯებით გაქცევის შემთხვევაში კი ფრთები იშლება და შენ ჰაერში ხარ. ასეთია ყველაზე შთამბეჭდავი და სანახაობრივი სპორტი საქართველოში, რომელიც სულ რამდენიმე წუთით გაჯერებს, რომ ფრენა შესაძლებელია. გადაცემის სპონსორია ნოვა, 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა, 12 წელი თქვენს გვერდით. ახალი თანამგზავრული ტელევიზია Silksat-ი. დარეგისტრირდით და ისარგებლე Silksat-ით NTV-ს არალეგალური სერვისის ნაცვლად. აირჩიე Silksat Plus პაკეტი და მიიღე Silksat-ის ყველა არხი. ჯაოსელის 2 სიმბარათი, რომელშიც შედის ულიმიტო საუბარი ჯაოსელის ყველა აბონენტთან, ულიმიტო SMS-ები, 700 მეგაბაიტი მობილური ინტერნეტი თითოეულ ნომერზე თვეში მხოლოდ 18 ლარად, ნაცვლად 36 ლარისა, დაფარვა მთელი ქვეყნის მასშტაბით. შეთავაზების გასაქტიურებლად დარეგეთ 200-100-ზე. გჭირდება სახურავი. გინდა იყო დაცული ნებისმიერ ამინდში. მონტერეი ლუქსის მეტალოკრამიტის სახურავები, უმაღლესი ხარისხი და საუკეთესო მომსახურება. ენდე ლიდერებს. გადახურე და დაივიწყე პრობლემები. მონტერეი ლუქსი, ქაიროს ქუჩა 42. მონტერეი ახლა უკვე ქუთაისშიც. როგორ გაიჟღერებ სწავლება? დამოკიდებულია მხოლოდ შენზე და ლეისზე. რადგან რამდენი მუსიკალური ჟანრიცა, იმდენი მრავალფეროვანი გემო არსებობს ლეისის. მუსიკა ლეისთან ერთად უფრო გემრიელია. პროფესიონალი სამუშაო ხელსაწყოები. ინკო, შექმენი სამყარო შენივე ხელით. სადაც მუსიკა, იქ ლეისია. და სადაც ლეისია, იქ მუსიკალური პრიზები. იყიდე ლეისი, დაარეგისტრირე კოდები, დააგროვე ქულები და მიიღე მუსიკალური პრიზები. მუსიკა ლეისთან ერთად უფრო გემრიელია. ისარგებლე განახლებული ენერჯი ბარათით. მიიღე საოცარი ფასდაკლება და დააგროვე ქულები.
ფასდაკლება დამოკიდებულია წინათვის მანძილზე შეძენილი საწვავის რაოდენობაზე. თუმცა სოკარი გთავაზობთ საზაფხულო აქციას. 3 ივნისიდან 3 სექტემბრამდე ისარგებლეს სპეციალური ფიქსირებული ფასდაკლებით. ბენზინსა და დიზელზე 9 თეთრიან მომენტალურ ფასდაკლებას დაემატება 3 ქულა, ხოლო ბუნებრივ აირზე 5 თეთრიან მომენტალურ ფასდაკლებას დაემატება 2 ქულა. 1 ქულა უდრის 1 თეთრს. დაგროვილი ქულები შეგიძლია გადაცვალოს საწვავში და სხვა პროდუქტებში. გადმოიწერე აპლიკაცია Sokar Geo და მართე განახლებული ენერგი ბარათის სამივე ფუნქცია: დაგროვება, ფასდაკლება და ქულების გადასვლა. Sokari, მართე ენერგია. 10,000 ნაბიჯი დღეში ეკოისტი ხარ. ჩაერთე GPI ჰოლდინგის ლოიალობის პროგრამაში. გადმოწერე აპლიკაცია My GPI და გამოიმუშავე ეკომონეტები ყოველდღიური ეკოქცევით. ქართული სამზარეულოს თავისებურებები. საზღვარგარეთ მოღვაწე ქართველი ჟურნალისტი რიგით მეორე კულინარიულ წიგნს გამოსცემს. ელენე ბედუელი გასტროტურიზმის მნიშვნელობის შესახებ გადაცემაში პირველამდე ვაგრძელებს თემის ლიდერი ქალების გაცნობას. ნახეთ, როგორ იქცა რეალობად სვანეთის სოფელ ფარის მკვიდრის იდეები. გზა ხელსაქმის სწავლებიდან ტურისტულ სააგენტომდე. სვანეთის სოფლის გამოცოცხლებული ყოფა ჩვენს ახალ პროექტში თემის ლიდერი ქალები. იაკობ გოგებაშვილის დედაენა სკოლაში ბრუნდება. რა შეიცვალა სახელმძღვანელოში? უჭირთ თუ არა არქაული ლექსიკის აღქმა თანამედროვე პირველ კლასელებს და რა არგუმენტები აქვთ გოგებაშვილისეული დედაენის სწავლების მოწინააღმდეგეებს? ნახეთ პირველამდე. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია Nova, 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova, 12 წელი თქვენს გვერდით. გასული კვირის მიზნულ საქართველოში ბენზინ გასამართის სადგურების უმრავლესობაში საწვავი კიდევ 5 თეთრით გაძვირდა. ინფრასტრუქტურის სამინისტრომ 6 თვეში გეგმიური ბიუჯეტის 100%-ზე ოდნავ მეტი აითვისა. საქმის ენერგოს 50%-იანი წილი საპარტნიორო ფონდის მართვაში გადავიდა. ბიზნესი ახლავებით გუნდებით საქმიანიდილის ეთერში ოქროსიასთან დაკავშირებით მთავრობის პოზიცია მტკიცია და გადაწყვეტილება არ შეიცვლება. მიუხედავად იმისა, რომ ყველაზე წონიანი ბიზნეს ასოციაცია ითხოვდა ამ ცვლილებას, ოქროსია შენარჩუნდება. დღეს ვითარება კი ასეთია, საქართველოს ბიზნეს ასოციაციამ ამ გადაწყვეტილების შემდეგ უკვე ასეთი პოზიცია დააფიქსირა. მივიღეთ ის, რაც მივიღეთ. ოქროსიასთან დაკავშირებით ჩვენ ხელისუფლებასთან, მათ შორის ფინანსთა სამინისტროსთან ბევრჯერ ჰქონდა შეხვედრა, იყო დისკუსია გაფართოებულ ფორმატში და არა მარტო ამ საკითხთან მიმართებაში, ამ ეტაპზე ჩვენ ხელთ არსებული ინფორმაციით ის გადაწყვეტილება, რომელიც მაისის ბოლოს შევიდა ძალაში რჩება, რასაკვირველია ჩვენი სურვილი იყო, რომ ეს შეცვლილიყო, მაგრამ ამ ეტაპზე არის სტატუსი, რაც არის. ჩვენ ფიქრობდით, რომ მართლები ვიყავით და კარგი იყო, რომ ეს გადაწყვეტილება გაუქმებულიყო, მაგრამ ხელისუფლებას თავისი არგუმენტაცია აქვს და ამ ეტაპზე გადაწყდა ისე როგორც გადაწყდა. თუ მომავალში შეიცვლება, ისინი შეიცვლიან აზრს და დაბრუნდებით იმ რეჟიმზე, რომელიც აქამდე არსებობდა, მე ვფიქრობ იქნება სწორი. ოქროსია არის როგორც არის, ოქროსის კომპანიები რჩებიან, თუმცა ესე ვთქვათ, გადავადების შეღავაზე იქნა მიღებული გადაწყვეტილება, აღნიშნული გადაწყვეტილება საკმაოდ პერიოდის წინ იქნა შეთანხმებული, იგივე სავალუტო ფონდთან, სავალუტო ფონდის პროგრამის ნაწილი იყო მათ შორის ჩვენ რამოდენიმე წლის განმავლობაში, 2 წლის განმავლობაში მოახერხეთ ამ გადაწყვეტილების გადავადება, თუმცა წელს იქნა მიღებული ეს გადაწყვეტილება და ეს გადაწყვეტილების გადახედვა არ იგეგმება. ფინანსთა მინისტრის მოადგილის ნიკოლოზ გაგუას განცხადებით 2021 წლიდან პენსია ინდექსაციის მეთოდით ინფლაციის მაჩვენებელზე უფრო მაღალი ნიშნულით გაიზრდება. საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით ორი პარალელური პროცესი მიმდინარეობს. ამავე დროს ერთი ეს არის საკონსტიტუციო სასამართლოში, სადაც ერთის არჩევი უკვე შესულია და მეორეს ლევან ნალაფიშვილი ამზადებს და მთავრობაში ამბობენ, რომ კანონმდებლობის შემდგომი დამუშავება მიმდინარეობს ამ დროისათვის, მალე პროცესი უკვე პარლამენტში გადაინაცვლებს.
წლის განმავლობაში დაგეგმილია 2 კანონპროექტის ინიციირება, მათ შორის ერთი ესე ვთქვათ ცვლილებების, კონკრეტულად პენსიების ინდექსირება, საბოლოო პენსიების ინდექსირება დაგეგმილია მოხდეს მომავალი წლიდან, ანუ წელს მოხდება აღნიშნული საკანონმდებლო ინიციატივები და მესამე პილარი, რომელიც წარმოადგენს აბსოლუტურად ნებაყოფლობით საპენსიო სისტემას, ისიც მიმდინარე წლის განმავლობაში უნდა მოხდეს ინიციირება. ჩვენ პრაქტიკულად კანონმდებლობის ბოლო ვერსიაზე მუშაობდა, პრაქტიკულად ესე ვთქვათ აღნიშნული კანონპროექტის ბიზნეს სექტორთან გაცვლის რეჟიმში ვართ. მინისტრის მოადგილის განცხადებით, მთავრობა ტურიზმის სექტორის მხარდასაჭერად რამდენიმე გეგმას განიხილავს, მათ შორის ერთ-ერთი არის ჩარტერული რეისების დაფინანსება. ამასთან დაკავშირებით ნიკოლოზ გაგუამ ჟურნალისტების კითხვის საპასუხოდ თქვა და ეს არის პასუხი ფინანსთა სამინისტროსგან მეორე მხრივ კერძო სექტორის მოთხოვნაზე, რომლითაც მათ გასული თვის ბოლოს ჩარტერული რეისების დაფინანსებასთან დაკავშირებით წარადგინეს 10 პუნქტიან გეგმაში ერთ-ერთ მოთხოვნად. 10 პუნქტიანი გეგმა რუსული ცალმხრივი გადაწყვეტილების შემდეგ შემუშავდა, რომელიც ფრენების აკრძალვას გულისხმობს რუსეთს საქართველოს შორის. ტურისტული სექტორის მხარდაჭერა, მისი დივერსიფიცირება არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამ მიმართულებით ჩვენ მუშაობთ კონკრეტულ სტრატეგიაზე, ეკონომიკის სამინისტრო კონკრეტულად მუშაობს სტრატეგიაზე, რომელშიც ბუნებრივია ჩვენ ვართ ჩართული. აქ ბევრი ღონისძიება განიხილება, ჯერ მათ შორის ის მიმართულება, რომელიც თუმცა საბოლოო გადაწყვეტილებები მიღებული არ არის. ჩვენ გვიყვარს საქართველოს ლამაზი მთები, გემრიელი ღვინო და მდიდარი კულტურა, მას ტურისტებისათვის მიმზიდველ ლოკაციად აყალიბებს. ასეთი არის საქართველოს ტურისტული ინდუსტრიის მხარდამჭერი გზავნილი ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკისგან, EBRD-სგან. საფინანსო ინსტიტუტი სოციალურ ქსელებში თბილისსა და ჯუთაში გახსნილ ტურისტულ ობიექტებზე ვიდეორგოლსაც აზიარებს. ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი მიუთითებს, რომ საქართველოში არაერთ კომპანიას დაეხმარა, რომელთა მართვას ქალები ახორციელებენ და ამავე რგოლში საუბარია საქართველოში ვიზიტორთა გაზრდილ რაოდენობაზე და ბიზნესისათვის ხელსაყრელ გარემოზე. საპარტნიორო ფონდ სასტუმრო ბორჯომილიკანის პრივატიზაციასთან დაკავშირებით შეთავაზების პაკეტი მომზადებული აქვს. ფონდში ამბობენ, რომ სამეთვალყურო საბჭოს თანხმობის შემდეგ უკვე საჯაროდ გამოცხადდება ინტერესის გამოხატვა. კითხვაზე რა იქნება სასტუმროს საწყისი ფასი, ფონდში იმასაც განმარტავენ, რომ ყველა პროცედურის გავლის შემდეგ ის საჯარო გახდება, თუმცა BMG-ის ინფორმაციით ბორჯომილიკანის საწყისი ფასი პირველ ეტაპზე 38 მილიონი დოლარი უნდა იყოს. გარდა ამისა, თუ მყიდველი არ გამოჩნდება, ფონდი მზად არის დაინტერესებულ პირს სასტუმრო 10 წლის მართვის უფლებით გადასცეს წელიწადში დაახლოებით 3 მილიონი დოლარის გადახდის ნაცვლად. პირველად თავისი ისტორიის მანძილზე ბათუმის ბულვარს განაშენიანების გეგმა ექნება. ბათუმის ბულვარმა განაშენიანების გეგმის შემუშავებისათვის კვლევის, ფუნქციური ზონირებისა და დენდროლოგიური საპროექტო დოკუმენტაციის შედგენის მომსახურების შესყიდვაზე ელექტრონული კონკურსი გამოაცხადა. განაშენიანების გეგმა მოიცავს ბულვარის სამომავლო განვითარების ხედვის შემუშავებას, ასევე ძველი ბულვარის კონსერვაციას, ისტორიულად ჩამოყალიბებული იერსახის მაქსიმალურად შენარჩუნებას და აღდგენას მნიშვნელოვანი ჩარევებისა და ცვლილებების გარეშე. ბულვარის კულტურული მემკვიდრეობითი ღირებულებების დაცვა და გაძლიერება უნდა მოხდეს. ამ დოკუმენტით ტექნიკური დავალების დოკუმენტის თანახმად კი პროექტის მთავარი მიზანია შემუშავდეს ბულვარის რეაბილიტაციის და განაშენიანების გეგმა მისი ლანდშაფტური, არქიტექტურული და მხატვრული ღირებულებების შენარჩუნებებით და ხაზგასმით. ელექტრონულ კონკურსში წინადადების მიღება 14 აგვისტოს დაიწყება და ის 19 აგვისტოს დასრულდება. სამუშაოები კონკურსში 1 წლის განმავლობაში უნდა დასრულდეს. პროექტის ღირებულება კი 435,000 ლარია. აჭარაში სპორტული ტურიზმის განვითარების პოტენციალს გამოიკვლევენ. ამ კვლევის და გომარდულში ან სხვა შერჩეულ ლოკაციებზე სპორტული ტურიზმის განვითარების კომპლექსური სამოქმედო გეგმის მოსამზადებლად 200,000 ევროა გამოყოფილი. აჭარის მთავრობამ უკვე მისცა საქონლის და მომსახურების სახელმწიფო შესყიდვაზე ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროს გამარტივებული შესყიდვის უფლება. კვლევას გერმანული კომპანია პროპოჯენტ ჯგუფი მოამზადებს და შესაბამისი დოკუმენტებიც მოგვიანებით იქნება უკვე საჯარო.
შობის კურორტის განვითარება მომავალი წლიდან დაიწყება. პროექტის განმახორციელებელი კომპანია სიმეტრიას გენერალური დირექტორი ამბობს, რომ პირველ ეტაპზე კურორტზე არსებული მინერალური წყლების გამოკვლევა უნდა მოხდეს. ის ასევე აღნიშნავს, რომ რაჭაში უკვე იმყოფებოდნენ გერმანელი ბალნეოლოგები, რომელთაც ყველა წყაროს ნიმუშში აიღეს გამოსაკვლევად. გაბუნია აღნიშნავს, რომ კვლევის შედეგები და რაჭის წყლების ზუსტი შემადგენლობა, რომელიც სამკურნალო პროცედურებში იქნება გამოყენებული, დაახლოებით აგვისტოს ბოლოსთვის გახდება ცნობილი. ქობულეთის მუნიციპალიტეტის სოფელ ციხისძირში პეტრას ციხის მიმდებარე ტერიტორიაზე პეტრამწვანის ზონა 7 სართულიანი სასტუმროს მშენებლობაა დაგეგმილი. ქობულეთის არქიტექტურის და სივრცითი მოწყობის სამსახურში BMG-სთან განმარტეს, რომ სასტუმროს პროექტი ამ ეტაპზე კონცეფციის შემუშავების დონეზეა. 2019 წლის მაისში კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოს ზონალური საბჭოს ხდომაზე წარმოდგენილი რენდერის თანახმად სასტუმრო 9 სართულიანი უნდა ყოფილიყო, თუმცა ახლა ქობულეთის არქიტექტურის სამსახურში ამბობენ, რომ დაგეგმილი არის 9 სართულიანი შემინული შენობის პროექტის შეცვლა და სართულების 9-დან 7-მდე შემცირება. მათივე განმარტებით კულტურული მემკვიდრეობის დაცვის საბჭომ სართულების შემცირება პეტრას ციხის კულტურული ძეგლის სტატუსის გამო მოითხოვა. ამ სასტუმროს მფლობელი კომპანია შეპესე პეტრამწვანის ზონა ბიზნეს რეესტრის თანახმად პეტრამწვანის ზონას დირექტორი და 33.33% მფლობელი რუსეთ-საქართველოს მოქალაქე მიხეილ გეთია. გეთიასთან ერთად შეპესე პეტრამწვანის ზონას კიდევ 2 მეწილი ყავს. დაახლოებით თანაბარი წილებით მარიკა ნაჭყებია და მინდია გურგენიძე. რაც შეეხება სასტუმროსთან დაკავშირებულ სხვა სახის დეტალებს, როგორც ერთ-ერთი მოწილე BMG-სთან განმარტავს, მიხეილ გეთიაზეა საუბარი, პროექტი ჯერ არ არის დაწყებული და საკითხზე ნაადრევად საუბარს საჭიროდ არ მიიჩნევს, არც დეტალურად და არც ზედაპირულად. კომპანიამ სენტიომ კი ყოველწლიური ანგარიში გამოაქვეყნა, რომელმაც ის კომპანიები გააერთიანა, რომელთა აქციების ღირებულებაც მათი პროგნოზით განსაკუთრებულად გაიზარდა. გასულ წელს გამოქვეყნებული ანალიზის თანახმად აქციების საერთო ღირებულება დაახლოებით 25.4% არის გაზრდილი. 2019 წელი ჯერ არ არის დასრულებული, მაგრამ სენტიომ უკვე შემოგთავაზა იმ კომპანიების ჩამონათვალი, რომელთა აქციების ფასიც ზრდის ტენდენციას აჩვენებს. 2019 წლის მეორე ნახევარში ანალიტიკოსები კომპანია Lululemon Athletica-ს აქციების ღირებულების გაზრდას წინასწარმეტყველებენ. სპორტული ტანსაცმლის ბრენდმა მოახერხა და ამ წლის პირველი ნახევარი ყოველგვარი შეფერხების გარეშე დაასრულა. ელექტრონულ ვაჭრობაში განხორციელებულმა ინვესტიციებმაც გაამართლა. გაყიდვები 26%-ით გაიზარდა. რეიტინგში მოხვდა სოციალური ქსელი Twitter-იც, რომელსაც განსაკუთრებით წარმატებული წელი ჰქონდა. კომპანიის მოგებამ 2019 წლის პირველ კვარტალში 191 მილიონ ამერიკულ დოლარს მიაღწია, ხოლო შემოსავლებმა 18%-იანი ზრდა აჩვენა. 2020 წლისთვის ანალიტიკოსები Twitter-ის აქციების ფასის 17%-იან ზრდას პროგნოზირებენ, რაც იმას ნიშნავს, რომ ამ დროისთვის ერთი აქციის ღირებულება 44 ამერიკულ დოლარს გაუტოლდება. ანალიტიკოსებს არც კროქსი გამორჩენიათ. ფეხსაცმელების ბრენდი 2002 წელს დაარსდა და მას შემდეგ დიდი პოპულარობა მოიპოვა. კომპანიის წარმატებას სხვა მოდურ ბრენდებთან თანამშრომლობას უკავშირებენ. მაგალითად 2016 წელს კროქსები პირველად შოტლანდიელი დიზაინერის კრისტოფერ კეინის ჩვენებაზე გამოჩნდა. შემდეგ ბალენსიაგამ გამოუშვა იმავე სტილის ფეხსაცმელი, რომელიც 850 ამერიკული დოლარი ჰქონდა. ფეხსაცმელი იმდენად მოთხოვნადი იყო, რომ ყველა მოდელი გაიყიდა. შესაძლოა GoPro-s აქციების ფასიც გაიზარდოს. კომპანია, რომელიც 2002 წელს ჩამოყალიბდა პროფესიონალებსა და მოყვარულებს მცირე ზომის ვიდეო კამერას თავაზობს, რომელიც მათ საშუალებას აძლევს ისეთი კადრები აღბეჭდონ, რასაც ჩვეულებრივი პროფესიონალური კამერით ვერ მოახერხებდნენ. შესაძლოა გაიზარდოს კომპანია Dropbox-ის აქციების ღირებულებაც. Dropbox-ი მომხმარებლებს დიდი ზომის ფაილების ონლაინ შენახვის საშუალებას აძლევს. ხელმისაწვდომია როგორც უფასო, ასევე პრემიუმ პაკეტებიც. ბოლო დროს განსაკუთრებული პოპულარობით სარგებლობს ამერიკული კომპანია Snap-ის პროდუქტი Snapchat-ი, რომელიც მომხმარებლებს სხვადასხვა სახალისო როლების მორგებაში ეხმარება. 2014 წელს Snapchat-ს იმდენივე ყოველდღიური დატვირთვა ჰქონდა, რამდენიც Facebook-ს და Instagram-ს ერთად. ხოლო 2016 წლისთვის 150 მილიონზე მეტი ყოველდღიური მომხმარებელი დააგროვა. მისი აქციების ღირებულება 2017 წლის IPO-ს შემდეგ თითქმის 80%-ით დაეცა. თუმცა ანალიტიკოსებს თუ დავუჯერებთ, კომპანიის აქციების ფასზე ზრდის ტენდენცია მაინც დაფიქსირდება.
კორპორატიული სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში Greenway საქართველოს ცენტრებში ელექტრომობილების დამტენები დაყენდა. ავნაბიჯიტკი კომპანია გარემოს დაცვასა და მის გაჯანსაღებას ისახავს. მიზნად თბილისში უკვე 5 ასეთი ობიექტია, თუმცა აქ გაჩერებას არ აპირებენ. როგორია კომპანიის საომავლო გეგმები და რატომ არის მნიშვნელოვანი ქვეყნისთვის მსგავსი პროექტები? ამაზე მარიამ ადამიანს თუმართან ერთად გვერდება საქმიანიდილის ეთერში Greenway საქართველოს ერთ-ერთი ცენტრიდან მარიამ დილამშვიდობის. დილამშვიდობისთან როგორც შენაღნიშნა Greenway საქართველოს ერთ-ერთ ფილიალში ვიმყოფებით ჩვენ და მინდა გითხრათ რომ Greenway თითქმის ყოველთვის არის ჩართული და ემსახურება ზრუნავს ეკოლოგიურად სუფთა გარემოს შექმნას და სწორედ ამ მიზნით კორპორატიული სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში თბილისში არსებულ 5 ცენტრში დააყენა სრულიად უსასყიდლოდ ელექტრომობილების დამტენები და ეს ყველაფერი ემსახურება დედაქალაქში ეკოლოგიურად სუფთა ტრანსპორტის პოპულარიზაციას, თუმცა აქ არ გაჩერდებიან 5 ოფისი გაიზრდება როგორც თბილისის, ასევე რეგიონების მასშტაბით და უფრო მეტი ელექტროდამტენების დამტენის საშუალებების დაყენებას გეგმავენ. რაც შეეხება უშუალოდ კომპანიას Greenway საქართველოს, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ქსელი ტექნიკური ინსპექტირების კუთხით. დღევანდელი მონაცემებით კომპანიის მიერ განხორციელებული ინვესტიციის ჯამური რაოდენობა 53 მილიონს უტოლდება. ჯამში შეიქმნა 370 სამუშაო ადგილი და ფლობს 26 ტექნიკური ინსპექტირების ცენტრს, აქედან 10 თბილისში არის, ხოლო 16 რეგიონებში. დარწმუნებული ვარ ისეთივე წარმატებული იქნება ახალი პროექტი, როგორც მისი წინამორბედები, ანუ გულისხმობ ელექტროდამტენებს, თუმცა უფრო დეტალურად სად არის განთავსებული და რაც გეგმავს კომპანია სამომავლოდ, ამაზე კომპანიის მარკეტინგის დეპარტამენტის ხელმძღვანელი შემოგვიერთდება. დილამშვიდობისა, მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხართ ხატია. რას გეგმავს სამომავლოდ და კონკრეტულად სად არის განთავსებული ელექტროდამტენები თბილისის ცენტრალურ რაიონებში? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. დიდი მადლობა ამ თემით დაინტერესებისთვის. Greenway საქართველოს მიზანი არის შექმნას უკეთესი გარემო ჩვენს ქვეყანაში და ხელი შეუწყოს ეკოლოგიურად სუფთა ტრანსპორტის პოპულარიზაციას. სწორედ ამ მიზნით ისპეისთან თანამშრომლობით, ასევე კვადრატის ჩართულობით ჩვენ თბილისში მდებარე 5 სერვის ცენტრში უკვე განვათავსეთ ეს ელექტროდამტენები სხვადასხვა უბნებში და რომელ უბნებზე არის საუბარი, თუ შეგიძლია რომ ეს ერთი ხედავთ რომ აღმაშენებლის დიდი ღომში აღმაშენებლის ხეივანში გვაქვს დიღომში, ასევე გვაქვს ფეიქრების მიმდებარედ, გვაქვს გლდანში და გვაქვს ქალაქის მეორე მხარეში ერისალოსის გაბრიელ სალოსის ქუჩაზე. კი ბატონო, ეს თანამშრომლობა მომავალშიც გაგრძელდება და ჩვენ ვაპირებთ რომ თბილისშიც დაემატოს ესეთ ელექტროდამტენები, ასევე მოვიცხოვთ რეგიონებიც. Greenway არის ტექნიკური ინსპექტირების ყველაზე დიდი ქსელი საქართველოში. ჩვენ სერვის ცენტრებს ვფლობთ როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში და თბილისში არის 10 სერვის ცენტრი, რეგიონებში 16 სერვის ცენტრი და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ელექტრომობილების მფლობელებისთვის ტექნიკური ინსპექტირება მათთვის გაცილებით უფრო იაფია და მხოლოდ 48 ლარს შეადგენს. დაახლოებით რა პერიოდში შეიძლება ველოდოთ ელექტრომობილების დამტენის საშუალებების რაოდენობის გაზრდას, როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში და რომელი იქნება თუ არის ჯერჯერობით ცნობილი რეგიონი, რომელი იქნება პირველი? თანამშრომლობა მიმდინარეობს, ეს პროექტი წლის ბოლომდე უნდა დასრულდეს და შესაბამისად ჩვენ მოვიცავთ დასავლეთ საქართველოსაც ამ ადგილების შერჩევა მოთხოვნიდან გამომდინარე, ანუ სადაც არის რეგისტრირებული ელექტრომობილები, იმ რეგისტრაციის ადგილის მიხედვით შეირჩევა და შესაბამისად უკვე გადავდივართ იმ ეტაპზე, რომ უნდა მოვიცვათ სრულიად საქართველო. ძალიან დიდი მადლობა. ტექნიკურ საკითხებზე მინდა რომ უშუალოდ ელექტროდამტენების კომპანიის Space-ის დირექტორს ვესაუბრე. დილამშვიდობისა, ასევე მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხართ. ტექნიკურ საკითხებზე მინდა რომ თქვენ მოგვიყვათ როგორ მუშაობს, რამდენი კილომეტრის გავლა შეუძლია ავტომობილს დატენვის შემდეგ და ზოგადად თქვენ უშუალოდ მომხმარებლებთან გაქვთ პირადი შეხება, რამდენად არის მოთხოვნა ქართულ ბაზარზე ელექტრომობილებზე? მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებლებს. ტექნიკურად ახასიათებლებს რაც შეეხება, ეს არის თითოეულ ადგილას, სადაც ჩვენ ვაყენებთ დამუხტულ სადგურებს, არის 22 კილოვატიანი და ის უკვე დამოკიდებულია თვითონ ავტომობილზე, რამდენი კილოვატის მიღება შეუძლია, როდესაც დამტენი მუშაობს სხვა დენზე. მაგალითად, Nissan Leaf-ის საშუალოდ 6.6 კილოვატის მიღება შეუძლია, სხვა მოდელებს
18 კილოვატის მიღება შეუძლია, ზოგადად 15-ის. რაც რო ახალი მოდელის არის ავტომობილი 1 კილოვატის მიღება შეუძლია. დაახლოებით სრულ დამუხტას 3 საათამდე ჭირდება და იმისათვის რომ მომხმარებელმა მიიღოს აღნიშნული მომსახურება, მან უნდა გადმოწეროს სპეციალური აპლიკაცია e-TS Face და ამ აპლიკაციის საშუალებით მას შეუძლია მონახოს საქართველოს მასშტაბით რა ადგილებზე არის განთავსებული აღნიშნული დამუხტველი სადგურები და ადგილზე მისვლის დროს ამ აპლიკაციით ასევე შეძლებს ამ დამუხტველი სადგურის გააქტიურებას და მუხტის მიღებას ავტომობილი. რაც შეეხება დისტანციას, ეს დამოკიდებულია თვითონ ავტომობილზე, რამხელა ეს ვთქვათ ბატარეა უდევს თვითონ ამ ავტომობილს. რაც შეეხება მოთხოვნას, რამდენად მოთხოვნადია როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში ელექტრომობილები და არის თუ არა, დადის თუ არა აქტიურად ჩვენს ქუჩებში. კი ბატონო, მე გეტყვით, რომ დაახლოებით 4 წლის წინ, როცა ის პროექტი დაიწყო, ის თქო, სულ საქართველოს სადაც 4-მდე ელექტრომობილი იყო, დღეს უკვე 2000 ელექტრომობილი არის და ძალიან აქტიურად ვითარდება ეს ბაზარი. უკვე ჩვენ ვაყენებთ თითო ლოკაციაზე ერთ დამუხტველს ვაყენებთ და უკვე მომხმარებლებისგან არის მოთხოვნა, რომ აღარ არის საკმარისი და დამატებითი სადგურების ჩვენ გთხოვენ, რომ დავამატოთ ეს თქო სადგურები რამოდენიმე ლოკაციაზე. ამ ასევე აქტიური როგორც ჩვენ სოციალურ ქსელებს ვადევნებთ თვალყურს, ყველაზე აქტიურები თბილისის შემდეგ არიან ბათუმში, ძალიან აქტიურად მოიხმარენ და მეორე ადგილზე არის ქუთაისი. თუმცა სხვა რეგიონებიდანაც უკვე გთხოვენ, რომ მაგალითად კახეთში გთხოვენ დამატებას და წლის ბოლომდე ჩვენ აქტიურად ვაგრძელებთ ეს თქვა გრინვეისთან თანამშრომლობას, M-კვადრატთან გრინვეისთან ერთად ამის გარდა რეგიონებშიც გვეუბნათ დამუხტველი სადგურების დამატებას და ასევე სხვა კერძო კომპანიებთანაც გვაქვს აქტიურად მოლაპარაკებები და მე სერვისს და მე დამუხტველებს შევთავაზებ წლის ბოლომდე ჩვენ მომხმარებლებს. რომელ რეგიონებში გაქვს დღევანდელი მდგომარეობით ელექტრომობილების დამტენები განთავსებული, ანუ დედაქალაქის გარდა რომელ რეგიონებს მოიცავს? თბილისის გარდა კახეთში არის, იმერეთში გვაქვს, ქუთაისში, რამოდენიმე ქუთაისში, ასევე ბათუმში არის, სამეგრელოში გვაქვს და გეგმავთ რომ სხვა რეგიონებში შევიდეთ საკმაოდ მალე. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ის, რომ ჩვენ ტრასაზე განვათავსეთ უკვე 7 სწრაფი დამტენი. სწრაფი დამტენი ნიშნავს იმას, რომ დაახლოებით Nissan Leaf-ს 100 კილომეტრისთვის საჭირო მუხტის აღება შეუძლია დაახლოებით 25 წუთში და 7 დამტენით უკვე ყოველ 100 კილომეტრში შეუძლია მიიღოს ეს მომსახურება და მაგალითად თბილისიდან ბათუმში ჩასვლა პრობლემა აღარ არის უკვე ამ სწრაფი დამტენების დახმარებით. ძალიან მაგარია და ძალიან დიდი მადლობა. და მოდი ახლა ვკითხოთ უკვე მომხმარებელს რატომ არის ელექტრომობილის მომხმარებელი, რა უპირატესობას ანიჭებს ეს მას და ზოგადად მოსწონს თუ არა ელექტრომობილი დილამშვიდობისა. მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხართ. თქვენ როგორც მომხმარებელი მაინტერესებს რატომ ანიჭებთ უპირატესობას ელექტრომობილს და არა ჩვეულებრივ ავტომობილს გარდა იმისა რომ ეკოლოგიურად სუფთაა. მოგესალმებით. პირველ რიგში მადლობა თემის გაშუქებისთვის. ასევე მადლობა Greenways და eSpace. ორი სიტყვით ვიტყვი eSpace-თან დაკავშირებით, ეს არის პირველი კომპანია, მე არ წარმოვადგენ eSpace-ის მომხმარებლის პოზიციიდან ვლაპარაკობ. ეს არის პირველი კომპანია, რომელმაც განავითარა ეს ინფრასტრუქტურა ელექტრომობილების თემის განვითარებამდე, ანუ დაასწრო დროს. რაც ძალიან კარგია. ჩემი როგორც მომხმარებლის პოზიცია არის გარდა იმისა, რომ პირველ რიგში ეკონომია აინტერესებს ადამიანს, როცა ტრანსპორტით გადაადგილდება. მთავარი თემა ჩემი აზრით არის ეკოლოგიური პრობლემა. ქვეყანაში არის საბინძურება მაღალია, მშენებლობების გამო, მაგრამ ძირითადად მაინც ჩემი აზრით გამონაბოლქვის გამოა, მიუხედავად ტექნისპექტირების დაწყებისა. რამდენი წელია ელექტრომობილის მომხმარებელი რომ ხართ და გქონიათ თუ არა გარკვეული სირთულეები და დაბრკოლებები? სირთულეები შიდაწვის ზრავიან მანქანის შემთხვევაში შეიძლება კონდეს ადამიანს, თუმცა ელექტრომობილს შედარებით მეტი პრობლემები ახლავს თან. დღევანდელი პირობებით, რომ მანქანების რაოდენობა იზრდება, შესაძლოა ვერ ასწრებდეს კომპანია დამტენების დაყენებას, სხვა კომპანიებიც ცოტა პასიურობენ. მე როგორც 2 წლიანი გამოცდილება შემიძლია მომხმარების გამოცდილებიდან შემიძლია გითხრათ, რომ ოჯახში ყავს ერთადერთი მანქანა ელექტრომობილი და არ მეჩქარება არასოდეს მანქანას მართავ წყნარად და ერთი მუხტით 150 კილომეტრს გავდივარ. მეტი რა შეიძლება დაგჭირდეს ადამიანს ქალაქში, ან თუნდაც თუ დასავლეთში მიდიხარ, ცოტა ხანი შეისვენე, ავადალიე, სწრაფ დამტენზე დამუხტე მანქანა და გააგრძელე გზა სადღაც 20 წუთში.
ძალიან დიდი მადლობა. მოკეთ იარეთ ელექტრომობილების და ეს იქნება თქვენთვის მომგებიანი ეკონომიურადაც და ეკოლოგიურადაც. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ თბილისის მასშტაბით 5 ელექტროდამტენების რაოდენობა განთავსდა Greenways ცენტრებში. მათი რაოდენობა გაიზრდება როგორც დედაქალაქში, ასევე რეგიონებში, ასე რომ ძალიან კომფორტულად და უსაფრთხოდ შეგიძლიათ იმგზავროთ როგორც დედაქალაქში, ასევე მის ფარგლებს გარეთაც. მადლობა მარია, არაჩვეულებრივი მოწოდებული ინფორმაციისათვის და სრულყოფილად, რა თქმა უნდა, მარიამ ადამიანს უკვე ველოდებით BMG-ის ოფისში, პირველში. ახლა კი დრო არის, რომ საეკლამო პაუზაზე გავიდეთ და სულ რამდენიმე წუთში თათია ჩაფიჩაძე გვერდება სტუმართან ერთად. გადაცემის სპონსორია Nova, 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova, 12 წელი თქვენს გვერდით. გალფში იტალიური ზაფხული დაიწყო. მხოლოდ გალფ კლუბის ბარათით ყოველი 25 ლარის საწვავის შენაძენზე მიიღეთ გათამაშების 1 ელექტრონული ბილეთი. 3 თვის განმავლობაში მოიგეთ 3 Fiat 500, 9 Vespas მოპედი და 3 საგზური იტალიაში. გამარჯვებულები კი ყოველი თვის ბოლოს პირდაპირ ეთერში გამოვლინდებიან. შენი გზაც რომში მიდის. ჰიპერმარკეტების ქსელი მოდუსი, ყველა საერთაშორისო ბრენდი და შიდა წარმოების სამშენებლო, სარემონტო მასალები ერთ სივრცეში, სრული ასორტიმენტი ავეჯის, შპალერის, საღებავების, სველი წერტილების, ჭურჭლის და სხვა უამრავი პროდუქტის კატეგორიიდან. ჩვენ გაძლევთ ფასისა და ხარისხის გარანტიას. დაგვიკავშირდით 2060101 modus.com.g. სოფელში მე ტრადიციული რეცეპტით საყვარელი ადამიანებისათვის ნატურალურ და ნაზ დასალევ მაწონს ვამზადებ. სოფლის ნობათის ახალი დასალევი მაწონი, ტრადიციული პროდუქტი მოსახერხებელ შეფუთვაში. ახლა კი 2 ახალი გემო, გამაგრილებელი პიტნა და ბაზილიკი. თან წაიღე და მიირთვი ყველგან. პროფესიონალის სამუშაო ხელსაწყოები. ინკო, შექმნის სამყარო შენივე ხელით. ყველაფერი, რაც გიყვარს და რაც შენია. ნამდვილი, ცოცხალი ხილის განუმეორებელი გემო და ნაყინი. ერთდროულად გემრიელი და სასარგებლო. ვიტამინებით მდიდარი ცოცხალი ხილისა და ნაყინის ჰარმონიული შერწყმა. ცოცხალი ხილის ნაყინის უკვე საყვარელი. უნიკალური, დაუვიწყარი და განსაკუთრებული გემოები. რომელსაც ახალი დაემატა ტყის განუმეორებელი კენკრა. ნაყინი ცოცხალი ხილით. მხოლოდ ბარამბოსგან.
ქართული სამზარეულოს თავისებურებები. საზღვარგარეთ მოღვაწე ქართველი ჟურნალისტი რიგით მეორე კულინარიულ წიგნს გამოსცემს. ელენე ბედუელი გასტროტურიზმის მნიშვნელობის შესახებ გადაცემაში პირველამდე ვაგრძელებთ თემის ლიდერი ქალების გაცნობას. ნახეთ, როგორ იქცა რეალობად სვანეთის სოფელ ფარის მკვიდრის იდეები. გზა ხელსაქმის სწავლებიდან ტურისტულ სააგენტომდე. სვანეთის სოფლის გამოცოცხლებული ყოფა ჩვენს ახალ პროექტში თემის ლიდერი ქალები. იაკობ გოგებაშვილის დედაენა სკოლაში ბრუნდება. რა შეიცვალა სახელმძღვანელოში? უჭირთ თუ არა არქაული ლექსიკის აღქმა თანამედროვე პირველკლასელებს და რა არგუმენტები აქვთ გოგებაშვილისეული დედაენის სწავლების მოწინააღმდეგეებს? ნახეთ პირველამდე. ეს რომ გამოხდა რუსთავი ორი ქვეყანაში აღმავლობის და აღშენებულობის მეც ვერაფერს ვერ ნახავთ. ცდილობას არ დავაკლებთ, რომ რუსთავი ორში განსხვავებული აზრი შევიდეს. დიდი ცვლილებები ქართულ მედიაში. სატელევიზიო სივრცე მოახლოებული საპარლამენტო არჩევნების წინ. ხელისუფლებები, არჩევნები, პოლიტიკა და მედია. ტელევიზიების მძიმე გამოცდილება 2012 წლამდე. რა ხდება 2012-დან დღემდე? ამ დღეს ხალხი ბოლო წლების ტენდენცია მედია ბაზარზე. ჟურნალისტები და მედია ექსპერტები, ადამიანები მდიდარი სატელევიზიო გამოცდილებით დღეს ხალხის პოლიტიკაში შეაფასებენ მედია გარემოს საქართველოში. საღამოს 8-ზე. გადაცემა ავტორბოლის სპონსორია Toyota ცენტრი თბილისი, პირველი ოფიციალური დილერი საქართველოში. ხარისხი მუდმივ განვითარებაში. ეს Toyota. მას ავიწროვებენ. მას დევნიან. მასზე ნადირობენ. და თავს უნდა უშველოს. სხვისის სახით დაწყებული ცხოვრება. სხვის ნაცვლად ნაპოვნი სიყვარული და ოჯახური ბედნიერება. მტრად ქცეული ორეული. სიმართლე, რომელიც სახიფათო გახდა და სიცრუე, რომელიც სიმართლეს არჩიეს. მშვენიერი ნიმფას ორი სიცოცხლე. აღმოსავლურ დრამაში. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით 15 საათზე. სხვა სახე. TV პირველის ეთერში. TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG 4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1, აღმოსავლეთის 46 გრადუსი, სიხშირე 11094 MHz, პოლარიზაცია ჰორიზონტალური, სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში, შესწორების კოდი 5-6. TV პირველი, საქართველოში და მსოფლიოში.
დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. ორასამდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. თბილისში დიღმის ჭალების პარკის მოსაწყობად და შესაბამისი სამუშაოებისათვის ტენდერი ხელმეორედ გამოცხადდა. სატენდერო პირობების თანახმად წინადადებების მიღება 18 ივლისს დაიწყო და ის 23-ში დასრულდება. შესყიდვის სავარაუდო ღირებულება 14,864,406 ლარია. ამ ტენდერის თანახმად ტერიტორიაზე მოწყობა ხელოვნური ტბა, ამფითეატრი და მედიათეკა, საბავშვო ატრაქციონები, სპორტული სივრცე, 40 ავტომობილზე გათვლილი პარკინგი, ასე უნდა გაიხსნას მდინარე მტკვრის სანაპირო და ეკო ხიდი მოეწყოს. რაც შეეხება დენდროლოგიას, პარკის ტერიტორიაზე ჯამში 752 ახალი მცენარე დაემატება. ამდე თბილისში დაგეგმილი ახალი პარკების მშენებლობაზე სტუდიაში უნდა გავაგრძელოთ საუბარი. ბექა პაცილაძე შემოგვიერთდა, ჩვენთან ერთად არის თათია ჩაპიჩაძე და მას პინძლობს თბილისის მერის გარემოსდაცვის საქალაქო სამსახურის უფროს გიგა გიგაშვილს. მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ნამდვილად დიღმის ჭალები ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი და დიდი პროექტია, რომელსაც თბილისის მერია იწყებს, ასე ვთქვათ, და სამუშაოები ამ კუთხით უკვე შეიძლება ითქვას, რომ დაწყებულია ფაქტობრივად 15 მილიონზეა ლაპარაკი. მოდით ამ პარკიდან დავიწყოთ საუბარი, როდის დაიწყება უშუალოდ სამშენებლო სამუშაოები, რა ტიპის ახალ მწვანე სივრცეს მიიღებს თბილისს და როდის გვექნება ეს ახალი სივრცე, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ალბათ. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, მადლობას გადაგიხდით მოწვევისათვის. რაც შეეხება უშუალოდ დიღმის ჭალების პროექტს, დაგეთანხმებით, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტი, რომლის განხორციელებას ჩვენ უკვე მიმდინარე წელს დავიწყებთ და მოგეხსენებათ, რომ რაოდენ დიდი მნიშვნელობა აქვს ქალაქში ახალი სარეკრეაციო სივრცეების, ახალი საქალაქო მნიშვნელობის პარკის გაჩენას, იმ ეკოლოგიური მდგომარეობის გათვალისწინებით, რა მდგომარეობას დღეს დედაქალაქში გვაქვს. შესაბამისად, ეს იქნება ძალიან დიდი ნაბიჯი გადადგმული იმისკენ, რომ როგორც ადგილობრივი უშუალოდ ადგილობრივი მოსახლეობისთვის, რომელიც ისარგებლებს ამ პარკით, ასევე დედაქალაქის მთლიანად დედაქალაქის მოსახლეობისათვის, რომლისთვისაც ეს გახდება ერთ-ერთი მიმზიდველი წერტილი, ერთ-ერთი ლამაზი, კეთილმოწყობილი ადგილი, სადაც შეუძლიათ ნებისმიერი ინტერესის, ნებისმიერი ასაკის ადამიანს მივიდეს, დაისვენოს და სასიამოვნო გარემოში გაატაროს თავისუფალი დრო. თუმცა მინდა გითხრათ, რომ დიღმის ჭალები არ არის ერთადერთი პროექტი, რომელსაც სხვა პროექტებზე გადავართ. დიღმის ჭალების უშუალო სამუშაოები, სამშენებლო სამუშაოები მოწყობით, როდისთვის დაიწყება, ვიცით რომ მეორედ გამოცხადდა ტენდერი, ხომ არ გადაიწევს ეს ვადებში და როდის ექნება ქალაქს ეს ახალი სივრცე, რომელიც ფაქტობრივად დიდ სკვერების ჩამონათვალში მოხდება, რაც აქამდე არ ქონდა. პროექტი იმდენად დიდია და იმდენად კომპლექსურია, რომ თავად პროექტირების ეტაპის გარკვეულწილად გაიწელა, ვინაიდან გადავხედოთ ჩვენ ისტორიას, დედაქალაქში როდის მოეწყო ბოლოს საქალაქო მნიშვნელობის პარკი ამ მასშტაბის ამ ტერიტორიაზე, მოგეხსენებათ 15 ჰექტარზე იქნება ეს პარკი გაშენებული. შესაბამისად, იმ კომპანიებსაც, რომლებიც მუშაობდნენ მის პროექტირებაზე, მის ხარჯდაღრიცხვასა და ასე შემდგომ, საკმაოდ დიდი დრო დასჭირდათ იმისთვის, რომ ეს პროდუქტი მიგვიღო. რაც შეეხება უშუალოდ სამშენებლო სამუშაოებს, როგორც თქვენს აღნიშნეთ ანონსში, 23 ივლისს ან დღეს ველოდებით, დღეს ხვალ უკვე ველოდებით ჩვენ რო გვეყოლება გამარჯვებული კომპანია უშუალოდ სამშენებლო სამუშაოებისთვის და იმ შემთხვევაში თუ დაგეგმილი ვადებით წავიდა პროცედურა, დაახლოებით აგვისტოს დასაწყისიდან ჩვენ უკვე ადგილზე დავიწყებთ სამშენებლო სამუშაოებს, რომელიც 2 წელს გაგრძელდება. 2 წლის შემდეგ გვექნება მოკლედ დიღმის ჭალების პარკი, თუ რა თქმა უნდა ეს დროში ჩაეტია. კიდევ ერთი შედარებით მსხვილი პროექტი იყო თემქის ხევში ახალი საქალაქო პარკის მშენებლობაც იყო დაგეგმილი. ამ კუთხით როგორც ვიცით, უკვე გაფორმდა ხელშეკრულება და უნდა დაიწყოს სამუშაოები. რა ეტაპზეა ეს სამუშაოები და თემქაზე როდის გვექნება ახალი სკოლა? დაგეთანხმებით, უფრო მეტიც თემქის ტერიტორიაზე ამ პარკის გაშენება დაგეგმილი უფრო დიდ ფართობზე, ვიდრე დიღმის ჭალები. ეს არის დაახლოებით 23 ჰექტარი, რომელიც ბუნებრივი ხევის სახით გვხვდება დღეს. სწორედ ამიტომ ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ ამ ბუნებრივი ხევისთვის მიგვეცა სარეკრეაციო სივრცის ფორმა და იქ აგვეშენებინა პარკი, რომელიც უნიკალური იქნება თავისი ლანდშაფტით, თავისი მდებარეობით და ასე შემდგომ. თუმცა როგორც გითხარით, ეს მდებარეობს ბუნებრივ ხევში, შესაბამისად ჩვენ დაგვჭირდა გარკვეული კვლევები
მათ შორის გეოლოგიური, ჰიდროლოგიური, საინჟინრო დაგოდგენა იყო თუ არა შესაძლებელი ამ ტერიტორიაზე პარკის გაშენება, რამდენად უსაფრთხო იქნებოდა და ასევე მდინარე, რომელიც ამ ხევში მოედინება, შეიძლებოდა თუ არა მისი სარეკრეაციო ფუნქციით გამოყენება. სწორედ ამ კვლევების საფუძველზე მას შემდეგ რაც კვლევებმა გვითხრა რომ ამ ტერიტორიაზე დასაშვებია საპარკო ფუნქციით განვითარება, ჩვენ გამოვაცხადეთ ამ ტერიტორიის პარკად პროექტირების ტენდერი, რომელსაც ყავს უკვე გამარჯვებული და თვის ბოლოსთვის უკვე გაფორმებული ხელშეკრულების საფუძველზე კომპანია დაიწყებს აღნიშნული ტერიტორიის პროექტირებას. წლის ბოლომდე პროექტირება დასრულდება, მათ შორის ხარჯთაღრიცხვა სამშენებლო სამუშაოებისათვის და მომავალი წლის დასაწყისში დაგეგმილია რომ დავიწყოთ სამშენებლო სამუშაოები ამ ტერიტორიაზე. ვიდრე ცალკეულობებზე გადავალთ, მინდა კითხოთ, ჩვენ ხა ძალიან ბევრი მიმართულებები საუბრობთ. ზოგი პარკი არის საუბნო, ზოგი პარკი არის თქვათ იმ რესურსიდან გამომდინარე ისეთი ტიპის, როგორიც შეიძლება უბრალოდ იმ ფართმა მოქცეს, რაც იქ არის, მაგრამ ეხლა როცა სხვა პარკებზე საუბრობთ, რამდენად არსებობს ერთიანი სქემა და სტრუქტურა პარკების დანიშნულების, რომ ყველა პარკს მაინც განსხვავებული თქვათ მიმართულება აქვს, ზოგი ახალგაზრდული პარკი იქნება, ზოგი არის სწორედ რომ საუბნო ტიპის პარკები შექმნილი. აი რა ტიპის სივრცე უნდა მივიღოთ, სივრცეები უნდა მივიღოთ თბილისში, რაზე კეთდება აქცენტი უმეტეს შემთხვევაში დაახლოებით 2 წელი რომ ავიღოთ საშუალოვადიან გეგმად, იმიტომ რომ თითოეული შემთხვევაშიც ასე თქვენ სხვა მასშტაბზე საუბრობთ, ფაქტია რომ მინიმუმ 2 წელი გჭირდება ამ სამუშაოების შესასრულებლად. Kiuetan, რაც შეეხება უშუალოდ თემატიკას, თუ რა მიმართულებით ხდება კონკრეტული ტერიტორიის განვითარება, შემიძლია გითხრათ, რომ იმ შემთხვევაში თუ ჩვენ ვაკეთებთ არსებული პარკის რეაბილიტაციას, ამ შემთხვევაში აუცილებლად ვითვალისწინებთ იმ ისტორიულად ჩამოყალიბებულ მიმართულებებს, რომელიც კონკრეტულ პარკს ახასიათებს, იქნება ის გოძიაშვილის პარკი, რომლის რეაბილიტაცია ჩვენ დავასრულეთ, იქნება ის ეგრეთ წოდებული კიკვიზის პარკი, სადაც კონკრეტული ლოკაციებია, კონკრეტული პარკი, რომელსაც თავისი ისტორიული ფუნქცია და მნიშვნელობა ჰქონდათ, მაგრამ აი საერთო სურათში შეხვდეთ, როცა თქვათ ნებისმიერ სხვა უცხო ქალაქში ხვდებით, იქ არის პარკები, რომლებიც საგანგებოდ უნდა მოინახულო, იმიტომ რომ არის თქვათ განსაკუთრებული მცენარეები, თავმოყრილი არის ბავშვებისათვის ცალკე სივრცეები, რომლებიც უფრო დიდ მასშტაბზე ქმნიან რაღაცა ტურისტულ თქვათ მიმართულებებს ან ისტორიულ დანიშნულებას. აი ეს საერთო სურათი დღეს დაახლოებით როგორი გვაქვს თბილისში, როგორ გადანაწილდება ეს სივრცეები? გეთახმებით სწორედ აქეთკენ მივდიოდი, თუ პარკი არსებულია, რა თქმა უნდა, იქით ვითვალისწინებთ მის ისტორიულ დანიშნულებას, ისტორიულად ჩამოყალიბებულ მიმართულებებს, მათ შორის ვაკის პარკში, რომელსაც თუ დაგვშობათ რომ მოგახსენებთ, რაც შეეხება ახალ პარკებს, მაგალითად დიღმის ჭალების პროექტი, რომელიც მოწყობასაც ჩვენ ვიწყებთ, ამ ტერიტორიაზე გათვალისწინებულია ყველა ასაკის ადამიანის ინტერესი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, იქნება სპორტული სივრცეები, იქნება საბავშვო მოედნები, პირველად დედაქალაქში გვექნება პარკი, სადაც ადამიანს შეუძლია მდინარესთან კონდეს შეხება და ამ მდინარეზე არსებულ ხელოვნურ კუნძულზე გადავიდეს ეგრეთ წოდებული ეკოხიდით და დაათვალიეროს ის ბიომრავალფეროვნება, რომელიც დამახასიათებელია ჭალის ტყისათვის, რაც შეეხება მწვანე საფარს ამ ტერიტორიაზე გავრცელდება, რა თქმა უნდა, ჭალის ტყისათვის დამახასიათებელი მცენარეები, შესაბამისად ეს პარკი იქნება გამორჩეული თავისი უნიკალური თვისებებით, რომელიც მე ჩამოვთვალე, მათ შორის მდინარესთან შეხება, რაც არ გვხვდება ჩვენ ძალიან ბევრ ევროპულ ქალაქში, ვიცით რომ ძალიან ბევრი მდინარის პირას გაშენებულია პარკი და ეს უფრო მეტად მიმზიდველს ხდის იმ ტერიტორიას სარეკრეაციო ფუნქციით, ასევე ის არსებული ბიომრავალფეროვნება, კუნძული, რომელსაც ჩვენ ხელუხლებელს ვტოვებთ, რათა შევინარჩუნოთ არსებული სახით ის ბიომრავალფეროვნება, რომელიც დღეს გვაქვს მოცემული და ეს არის ერთ-ერთი ბოლო დარჩენილი კუნძული მდინარე მტკვარზე, შესაბამისად ჩვენ რა თქმა უნდა ვითვალისწინებთ როგორც ლანდშაფტს, რომელიც შეგვიძლია მაქსიმალურად გამოვიყენოთ და უფრო მიმზიდველი გავხადოთ ეს ლანდშაფტი მოსახლეობისათვის, რა თქმა უნდა თუ არსებობს რაიმე კონკრეტული საჭიროება იქ ადგილობრივი მოსახლეობისათვის, ვცდილობთ რომ ესეც მაქსიმალურად გავითვალისწინოთ პროექტში. არსებულ პარკებს რაც შეეხება, მაგალითად ვაკის პარკთან დაკავშირებით არის უკვე ინტერესთა გამოხატვა არის ხო ვაკის პარკზე გამოცხადებული, იქ რა უნდა გაკეთდეს? სატენდერო პირობებში წერია რომ მინიმალური ჩარევა უნდა მოხდეს და ამის შედეგად უნდა ანუ იქ არ უნდა შეიცვალოს ასე ვთქვათ, რაც თქვენ ახსენეთ სტრუქტურა, ხო, რაც ქონდა დატვირთვა ვაკის პარკის, ის უნდა ქონდეს. რა ხდება ვაკის პარკზე? კიკვიზე არ ვიკითხე შეგნებულად მე რო ვიკითხე ბუდის ხმებთან დაკავშირებით. მოგეხსენებთ, ვაკის პარკი არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თუ არა ყველაზე მნიშვნელოვანი პარკი დედაქალაქში, როგორც თავისი მასშტაბით, ისე თავისი მნიშვნელობით და ასე შემდგომ. შესაბამისად ჩვენ ძალიან ფაქისად მივდექით ამ საკითხს და არ გვინდოდა რომ ესე ფორსირებულად რაიმე შეცდომა დაგვეშვა ამ პროცესში. შესაბამისად ძალიან ბევრი ადამიანი
ადამიანთან, მათ შორის უცხოელ სპეციალისტებთან ჩვენ მქონდა კონსულტაცია და შეგვიძლია გითხრათ, რომ ყველა ერთხმად აღნიშნავდა მათ შორის უცხოელი სპეციალისტები, რომ პარკს გააჩნია უნიკალური ზონირება და არ არის აუცილებელი და ჩვენი პოზიციაც იყო, რომ ის ისტორიული ზონირება, რაც პარკს აქვს, უნდა შენარჩუნებულიყო. თუმცა ჩვენ სატენდერო მოთხოვნაში გვაქვს ესეთი დათქმა, რომ პროექტანტმა კომპანიამ ჩვენ უნდა შემოგთავაზოს ამ არსებული მასტერპლანის შესაბამისად ზონირება თუ რომელი ტერიტორიის უფრო მეტად განვითარება არის საჭირო. თავი დავანებოთ მეორე ნაწილს, რომელიც ითვალისწინებს პარკის სრულ რეაბილიტაციას, რაც გულისხმობს იქ არსებული ინფრასტრუქტურის განახლებას, ახალი ინფრასტრუქტურის დამატებას, განათების, სარწყავი სისტემის, სანიაღვრე სისტემის და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ეს არის ვაკის პარკის კასკადი და შადრევანი, რომლის აღდგენასაც ჩვენ გეგმავთ. შესაბამისად, ჩვენი პოზიცია ამ მიმართულებითაც არის ის, რომ ეს კასკადი, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მსოფლიოში, შენარჩუნდეს იმ სახით, როგორი სახითაც გვაქვს და დაუბრუნოთ მას ის ძველი იერსახე, რომელთაც ის იყო ცნობილი. კონსტრუქცია საკმაოდ რთულია და საკმაოდ დიდი სამუშაოებია ჩასატარებელი პროექტირების თვალსაზრისით, ისე სამშენებლო კუთხით. რაც შეეხება პროექტირებებს ამ ორივე მიმართულებით, საერთო ჯამში მილიონ ლარზე მეტია როგორც კასკადის, ისე პარკის რეაბილიტაციის პროექტის შესყიდვის ღირებულება, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ეს არ არის კლასიკური რეაბილიტაციის პროექტი, რომელსაც ჩვენ ვაკის პარკისთვის ვხედულობთ. ეს არის პირველ რიგში კონცეფციის შემოთავაზება და არსებული ზონირებით პარკის ტერიტორიის განახლება, განვითარება, რომელიც უნდა შემოგთავაზოს იმ საპროექტო კომპანიამ, რომელიც ამაში გაიმარჯვეს. ყველა ეს მიმართულება, რაზეც საუბრობდი მე ამ პროექტირების ტენდერებზე და ასე შემდეგ, ძალიან მნიშვნელოვანი აღნიშნავს, რომ მიმდინარეობს კონკურსის სახით და არა ტენდერის, სადაც ფასი არის გადამწყვეტი. ჩვენ შევცვალეთ ეს მიდგომა და ყველა პროექტირებას, რომელსაც დედაქალაქის მუნიციპალიტეტის მერი ახორციელებს, ჩვენ ვცდილობთ, რომ გამოვიყენოთ კონკურსის საშუალება, სადაც გაიმარჯვებს იდეა და არა ფული. შესაბამისად, ეს ერთიორად გაზრდის როგორც პროექტირების ხარისხს, ასევე მის ვიზუალურ მხარეს და დიზაინს, რომელიც შეიძლება საპროექტო კომპანიამ შემოგთავაზოს. პარკი კარგი მაგალითია იმის რეკრეაციულ ზონაში, როგორ არის სხვადასხვა ადგილები გამყოფილი, მათ შორის კერძო სექტორისათვის, როცა იგი სათამაშო სივრცე არსებობს, ნაყინის გასაყიდად არის ცალკე ადგილი და ასე შემდეგ. რაც პარკს ასე თუ ისე მაინც შემდეგ თანსდევს ხოლმე, იმიტომ რომ ადამიანები თავს იყრიან საჭიროებიდან გამომდინარე და მეორე ბიზნესი თავის თქვა შეთავაზებას აკეთებს. იმ ახალ პროექტებზე, რომელსაც თქვენ აკეთებთ, რამდენად იქნება ასეთი სივრცეები გათვალისწინებული, რომ არ მოხდეს მერე ეგრეთ წოდებული გარე ვაჭრობის მსგავსი თქვა ლოკაციების გაჩენა, როდესაც ადამიანები ყოველდღე ახალ ადგილებს ირჩევენ, რომ უბრალოდ მოძებნουν სად არის ადამიანთა თავშეყრის და თავმოყრის ადგილი, რომ საკუთარი პროდუქტი გაყიდონ. აი, ამ პარკებში თავისთავად, რა თქმა უნდა, არ გულისხმობ იმას, რომ რაღაცა ხეების გვერდით მაღაზიები უნდა გაჩნდეს მაინც და მაინც, მაგრამ რაღაცა უფრო მოწესრიგებული სივრცეები იმისათვის, რომ ის საჭიროებები, რომლებიც პარკებს თანსდევს ხოლმე, მისი სტუმრების თქვა სურვილებიდან გამომდინარე, ამავე დროს იყოს გათვალისწინებული, რომ პირიქით არ დაირღვეს შემდეგ ის ერთიანობა, რაც თქვა პარკს აქვს თავში გათვალისწინებული. აბსოლუტურად გეთანხმებით, საკმაოდ არგი შეკითხვა იყო. ჩვენ პირველი პროექტი, რომელიც განვახორციელეთ, ეს იყო გოძიაშვილის პარკის ეგრეთ წოდებული წითელი პარკის რეაბილიტაცია და ეს იყო ძალიან კარგი მაგალითი, სადაც ჩვენ თვითონ გავითვალისწინეთ პროექტში კომერციული ფართი, რომელიც ყველაზე მეტად ინტეგრირებული იქნება და შესაბამისი იქნებოდა სარეკრეაციო ფუნქციისათვის და ის არ იქნებოდა ამოვაგნილი კონტექსტიდან თავისი სავაჭრო ფუნქციით. შესაბამისად, ჩვენ ავაშენეთ ძალიან ლამაზი შენობა, არც ისე დიდი მოცულობის, თუმცა ვთვლით, რომ ეს საკმარისი იქნება იმ ტერიტორიისათვის, იმ ფართისათვის, რა ფართიც უნდა მოემსახუროს მოსახლეობას და შესაბამისად, ჩვენი ქონების მართვის სამსახური გაიჯარებს ამ კონკრეტულ ფართს და შესაბამისად, ვისთვისაც უფრო მიმზიდველი და მომგებიანი წინადადება იქნება. რა თქმა უნდა, ჩვენ იგივე წერტილები და ყველა სხვა საჭირო ინფრასტრუქტურა. დიახ, აუცილებლად ეს ყველა მიმართულება გათვალისწინებულია, თუმცა ძალიან დიდი პრობლემაა ის თქვენაც ახსენეთ, ეგრეთ წოდებული გარე თვითნებური ვაჭრობა, სადაც ძალიან ბევრ ადგილზე გვხვდება მსგავსი ტიპის პრობლემები. სწორედ ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ პროექტშივე უნდა იყოს გათვალისწინებული, ჩვენ თვითონ უნდა გამოვყოთ კონკრეტული ადგილები, სადაც შესაძლებელი იქნება ამის გაკეთება და ჩვენ თვითონ ვიზრუნოთ იმ ინფრასტრუქტურის შექმნაზე, რა ინფრასტრუქტურაც საჭიროა ამ საქმიანობისათვის. აქ არის საუბარი ძიმე კონსტრუქციებზე ალბათ. დიახ, ამას საუბრობ, აი რომ ნახოთ გოძიაშვილის ბაღში, ეს არის მსუბუქი ტიპის კონსტრუქცია, შემინული კონსტრუქცია, რომელიც ერთი მხრივ ვიზუალურადაც მიმზიდველია და მეორე მხრივ დააკმაყოფილებს იმ
მოთხოვნას, რაც პარკში მისულ დამსვენებელს შეიძლება კონდეს. რამდენი პარკის რეაბილიტაცია მიმდინარეობს ამ ეტაპზე და რამდენი ახალი პარკის მშენებლობაზეა გამოცხადებული ტენდერი? ჯამში რა მოცულობის ახალი მწვანე საფარს მივიღებთ, იმიტომ რომ სულ მიდის საუბარი ბოლო წლების განმავლობაში და ვხედავთ ჩვენც თვალნათლივ, რომ საკმაოდ მცირეა თბილისში მწვანე საფარის რაოდენობა და სხვადასხვა კვლევებით არ ვიცი რამდენად ასე ვთქვათ სახელმწიფო დონეზე ეს ჩატარებული 2-3 კვადრატული მეტრი მოდის ერთ სულ მოსახლეზე. მას შეეცა ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია ამბობს, რომ ერთ მოქალაქეზე მწვანე ნარგავების ნორმა 50 კვადრატული მეტრი უნდა იყოს და 10 ნაკლები არ უნდა იყოს და ასე შემდეგ. აი ამ შემთხვევაში როცა ახალ პარკებს გავაშენებთ უკვე და ვთქვათ რეაბილიტაცია მოხდება, თუ აქვს მერიას ოფიციალურად დათვლილი დღესდღეობით რა მოცულობის მწვანე ნარგავები მოდის და შემდგომ რა გვექნება და რამდენად გაუმჯობესებს ეს არსებულ ვითარებას ეკოლოგიის კუთხით. მოგახსენებთ, დასაწყისში აღნიშნე, რომ ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება არის ახალი სარეკრეაციო სივრცეების და ახალი პარკების მოწყობა და გაჩენა დედაქალაქში, რომელიც გაზრდის, რა თქმა უნდა, იმ მწვანე საფარის კვოტას ერთსულ მოსახლეზე, თუმცა ეს არ არის მხოლოდ ერთადერთი მიმართულება. ჩვენ დედაქალაქში მოგახსენებთ, რომ ძალიან ბევრ მასშტაბურ გამწვანების ღონისძიებებს ვახორციელებთ და ვთვლით, რომ ბოლო წლის განმავლობაში განხორციელებული პროექტები იყო უპრეცედენტო და მასშტაბური, ვინაიდან ხარისხი, რაოდენობა, ზომები ხემცენარეების, რომელსაც ჩვენ ვგავთ, თვისობრივად განსხვავდება წინა წლებში მიმდინარე პროექტებისაგან. სწორედ ამით ვცდილობთ ჩვენ შევავსოთ ის დანაკლისი, რომელიც შესაძლოა დედაქალაქს ჰქონდეს მწვანე სივრცეების სახით. რაც შეეხება უშუალოდ თუ რამდენი კვადრატული მეტრი მოდის ერთსულ მოსახლეზე, მე შემიძლია ერთადერთი ოფიციალური დოკუმენტი, რომელიც ამაზე საუბრობს, ეს არის თბილისის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმა, რომელიც უთითებს, რომ დაახლოებით 4 კვადრატული მეტრია ერთსულ მოსახლეზე. თუმცა შემიძლია გითხრათ, რომ თვითონ ამ გეგმაშივია მოცემული, რომ ამისთვის საჭიროა შესაბამისი კვლევა და ინვენტარიზაცია, რომ ჩვენ დავადგინოთ ზუსტად თუ რა რაოდენობის მწვანე საფარი გვაქვს დედაქალაქში. შემიძლია გითხრათ, რომ ბოლო ინვენტარიზაცია ესეთი ჩატარდა 1986 წელს საბჭოთა კავშირის პერიოდში, რა დროსაც დაახლოებით 16 კვადრატული მეტრი იყო ერთულ მოსახლეზე დედაქალაქში. თუმცა შემიძლია გითხრათ, რომ მას შემდეგ არ ჩატარებულა ინვენტარიზაცია. პირველი ინვენტარიზაცია დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში ჩატარდა შარშან 2018 წელს. ეს იყო სატყეო ფართობების 14000 ჰექტარის ინვენტარიზაცია და 10 წლიანი მართვის გეგმა, რომელიც ჩვენ შევიმუშავეთ და მივიღეთ. შესაბამისად დედაქალაქს პირველად აქვს ინვენტარიზაციის შედეგად დაფუძნებული ტყეების მართვის 10 წლიანი გეგმა. და ჩვენ უკვე გეგმავთ, რომ ურბანულ სივრცეში ჩავატაროთ მსგავსი ტიპის ინვენტარიზაცია და რა თქმა უნდა ავიღოთ როგორც მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მოდელი თუ რა კოეფიციენტით უნდა დაითვალოს კვადრატული მეტრი ერთსულ მოსახლეზე, ვინაიდან გარკვეული სპეციფიკაციებია იქ გასათვალისწინებელი და ასევე ევროკავშირის სტანდარტი, რომელიც რეგულარულად ატარებს კვლევას ევროკავშირის დედაქალაქებში თუ რა რაოდენობის მწვანე საფარია და რა ღონისძიებებია ამ მიმართულებით გადასატყმელი. შესაბამისად, ჩვენ ძალიან სერიოზულად უყურებთ ყველა ამ საკითხს, რომელიც უკავშირდება ეკოლოგიას, რომელიც უკავშირდება გარემოს დაცვას დედაქალაქში და რა თქმა უნდა მწვანე სივრცეების შექმნას, რომელიც რაც არსებობს მწვანე საფარი მის მოლაპატრონობის კუთხით რა სამუშაოებს ასრულებთ, იმიტომ რომ წინა წლებში ძალიან ძიმე მდგომარეობა იყო იგი მთაწმინდის ფერდობზე არსებული ხეების და არა მარტო სხვა გამწვანებული სივრცეების დაავადებულია და ეკოლოგები საუბრობდნენ მათ განსაკუთრებულ საჭიროებებზე. თუ მიმდინარეობს ამ კუთხით რაიმე აქტივობა თქვენ? მილიონ ხესას თუ ულითრო დავკიდე. მოგახსენებთ, ეს იყო ერთ-ერთი მწვავე პრობლემა, რომელიც ჩვენ დაგვხვდა, როდესაც მოვედით კონკრეტულ სამსახურში და ზოგადად ახალი მთავრობის პირობებში. ამ ყველა საქმიანობას, რომელიც მოლაპატრონობას უკავშირდება და ახორციელებდნენ კერძო კომპანიები ტენდერის საშუალებით, თუმცა მოგეხსენებათ, რომ დღეის მდგომარეობით ქართულ ბაზარზე ისეთი განვითარებული კომპანიები, რომლებიც შეძლებენ დედაქალაქის მასშტაბით მწვანე სივრცეების მოვლას, სამწუხაროდ არ არის ბაზარზე, თუმცა ჩვენ ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად კომპანიებს შევუწყოთ ხელი, რომ ისინი ეტაპობრივად განვითარდნენ და რაღაც ეტაპზე, რა თქმა უნდა, უფრო მეტი კერძო ნაწილი იყოს ჩართული ზოგადად დედაქალაქის მუნიციპალიტეტის საქმიანობაში, ვიდრე დღეს არის. სწორედ ამიტომ ჩვენ შევქმნით და შემიძლია გითხრათ, რომ ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული პროექტი. ის ფული, რასაც ჩვენ ამ ტენდერებისთვის ვიყენებდით, გამოვიყენეთ ახალი შეფასეს ეკოსერვის ჯგუფის ჩამოყალიბებისათვის, რომელიც დღეს უვლის დედაქალაქში არსებულ მწვანე სივრცეებს და პარკებს და შედეგი იყო იმდენად კარგი, რომ კითხვის ნიშნებით კი არ დარჩენილა. იმასთან დაკავშირებით ჩვენ სწორად მოვიქეცით თუ არა, როდესაც ამ პროექტს ვახორციელებდით
მივხვდით და ამით ხელი ხوار შეუშალეთ გარკვეულწილად მაგალითად კერძო სექტორის განვითარებას, თუმცა შემიძლია გითხრათ, რომ თქვენ საუბრად ნახავდით დედაქალაქში სულ სხვა სტანდარტია მწვანე სივრცეების მოვლის, მათ შორის ვიზუალური თვალსაზრისით, ვიდრე თქვენ რამდენიმე წლის თუ კერძო კომპანია იქნება შესაბამის დონეზე, ისე შეძლებს. რაც უნდა ჩვენ გვაქვს მათ შორის მიმდინარე ტენდერები გვაქვს, ჩვენ როდესაც ვახორციელებთ კონკრეტული ტერიტორიის მოწყობის შესყიდვას, კონკრეტული სპეციფიკიდან გამომდინარე, თუ ჩვენ არ შეგვიძლია ან ეს აუცილებელია კონკრეტული ტერიტორიის მოწყობისათვის, ვაცხადებთ მას რამდენიმე წლიანი მოვლა პატრონობით, ვინაიდან ზოგადად მწვანე სივრცის მოწყობა ეს არ არის რაღაც 10 დღიანი ან 20 დღიანი ინფრასტრუქტურული სამუშაო, რომელსაც გადახურავდა დასრულებულია, ეს არის გრძელვადიანი რამდენიმე წლიანი სამუშაო, რომელსაც სჭირდება ადაპტაცია, შეგუება და ამ პერიოდის შემდგომ არის შესაძლებელი, რომ ის ღონისძიებები, რომლებიც მის მოვლისთვის არის აუცილებელი, შემცირდეს. ბოლოსკენ მეკითხა, ბექამარ კითხა კიბუცზე, მაგრამ მე მეკითხა გლდანის პარკზე, იმიტომ რომ ნახევარი თბილისი გლდანში ცხოვრობს. მოგეხსენებათ, როდესაც იქნება გლდანის პარკში, როდის დასრულდება მე-6 მიკრორაიონში. გლდანის პარკთან დაკავშირებით ესეც ერთ-ერთი კარგი გამოცდილება იყო ალბათ ჩვენთვის. ძალიან ბევრი პრობლემა შეგვექმნა სამშენებლო კომპანიის თვალსაზრისით, რომელთანაც ჩვენ გავწყვეტეთ ერთხელ ხელშეკრულება და შემდგომ ახალი ტენდერი გამოაცხადეთ, ახალი კომპანია შევიყვანეთ ამ ტერიტორიაზე. პარკის მოწყობა დასრულებულია თითქმის. ვფიქრობთ, რომ ამ კვირის 4 შაბათს, 5 შაბათს მაქსიმუმ ყველა სამუშაო ბოლო დეტალები იქნება დასრულებული და მომავალი კვირისთვის ჩვენ გვეგმავთ აღნიშნული პარკის გახსნას. ესეც არის ერთ-ერთი მიმზიდველი ადგილი და თქვენ სწორად აღნიშნეთ, პროცენტულობა რო ავიღოთ, ძალიან ბევრი მოსახლე ცხოვრობს ამ ტერიტორიაზე და როდესაც მივდივართ ხოლმე ადგილზე გავესწრებ სამუშაოებს, რეაბილიტაციის ფარგლებშიც კი იმდენი ადამიანი იყენებს უკვე ამ პარკს, რომ ყველა მოსახლეობის თითქმიდან იქნება. დანის პარკი კვირის ბაღთან დაკავშირებით მიდის თუ არა ბეგის რეჟიმში მოწყობილი კითხვის იქნება. რაც შეეხება კვირის პარკს, საუბრის დროსაც აღნიშნეთ ჩვენ, რომ ეს არის ერთ-ერთი ისტორიული პარკი და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ადგილობრივი მოსახლეობისათვის, ვინაიდან ამ ტერიტორიაზე ჩვენ იშვიათი ადგილები გვაქვს, სადაც ესეთი გამწვანებული სივრცე გვხვდება. შესაბამისად, ეს მაქსიმალურად უნდა გამოვიყენოთ, იმიტომ რომ რაც დასაკარგი ქონდა ამ პარკს, უკვე დაკარგა. რაც შეეხება სამუშაოებს, ჩვენ გეგმა გრაფიკზე წინ ვართ რამოდენიმე კვირით და ვფიქრობთ, რომ დროზე ადრე დავასრულებთ ამ პარკის რეაბილიტაციას, თუმცა მაქსიმალური ვადა ჩვენთვის არის 15 ნოემბერი, რომლისთვისაც ყველა სამუშაო დასრულებული უნდა იყოს და ეს იქნება ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი და სასიამოვნო ადგილი დამსვენებლებისათვის, მათ შორის გამწვანების კუთხით, დენდროლოგიის კუთხით, მთლიანად ხდება მწვანე საფარის განახლება და დაახლოებით 1500 ხენარგავი დაიგება ტერიტორიაზე, გარდა ინფრასტრუქტურის სამუშაოებისა, რომელსაც ჩვენ სივრცეებიც უნდა მოეწყოს რაც ნუ პროექტში. ამ ტერიტორიაზე იქნება თბილისში ყველაზე დიდი სპორტული სივრცე, ყველაზე დიდი საბავშვო მოედანი, სადაც ბავშვებს შეეძლოთ გახდება, ასევე სპორტული თვალსაზრისით ძალიან დატვირთულია, იქნება ჩოგბურთის კორტები, ფეხბურთის მოედანი, ფრენბურთის ძაღლების სასეირნო ადგილი და ასე შემდეგ. შესაბამისად ძალიან მიმზიდველი ადგილი იქნება მოსახლეობისათვის, ვფიქრობთ და პროექტის დასრულების შემდეგ. მადლობა დამოუკიდებლობის შეჩვენებები და არაფერს ნახავთ. მადლობა რომ ვიყავით ჩვენთან ერთად. გიგაშვილს თბილისის მერიის გარემოსდაცვის საქალაქო სამსახურის უფროს მასპინძლობთ საქმიანიდილის ეთერში და მადლობა მას ამ მწვავ ინფორმაციისათვის მთელი თბილისის მასშტაბით. ახლა სარეკლამო პაუზა გულდება და რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით. გადაცემის სპონსორია ნოვა, 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა, 12 წელი თქვენს გვერდით. კბილეული ჩემს სახლში ყოველთვისაა. ამიტომ ჩემთვის მნიშვნელოვანია ის არა მარტო გემრიელი, არამედ ჯანსაღით იყოს. როცა ჩემი შვილები სანდომის კბილეულს მიირთმევენ, შვიდად ვარ, რადგან ვიცი, რომ ის ყოველთვის ახალი და ეკოლოგიურად სუფთაა. სანდომი ფართო ასორტიმენტს გვთავაზობს და არჩევანშიც არ ვარ შეზღუდული. სანდომი, ბრენდი, რომელსაც ვენდობი. ბედეკ ფაიფიქს სტანდარტი, ყინვაგამძლე ბედეკ ფაიფიქს 100, უნივერსალური ყინვაგამძლე ბედეკ ფაიფიქს 15, უნივერსალური ბათქაში ბედეკ ფაიფიქს P40, თვითწორებადი დუღაბი ბედეკ ფაიფიქს SL40, ბედეკ ფაიფიქსი, გახადე საქმე გარანტირებული, წლის რჩეული ბრენდი. როგორ
დაიჟღერებს წვეულება, დამოკიდებულია მხოლოდ შენზე და ლეისზე. რადგან რამდენი მუსიკალური ჟანრიცა, იმდენი მრავალფეროვანი გემო არსებობს ლეისის. მუსიკა ლეისთან ერთად უფრო გემრიელია. ახალი Head and Shoulders-ი Derma and Pure ფორმულა არ შეიცავს პარაბინებს, ებრძვის ქავილს, ხიმიანობას და სიმშრალეს. Head and Shoulders-ი 100%-მდე დაცვა ქერტლისგან. სოფელში მე ტრადიციული რეცეპტით საყვარელი ადამიანებისათვის ნატურალურ და ნაზ დასალევ მაწონს ვამზადებ. სოფლის ნობათის ახალი დასალევი მაწონი, ტრადიციული პროდუქტი მოსახერხებელ შეფუთვაში. ახლა კი ორი ახალი გემო, გამაგრილებელი პიტნა და ბაზილიკი. თან წაიღე და მიირთვი ყველგან. ზღვის თავგადასავლები გველის. დაარეგისტრირეთ ბარნის შეფუთვების კოდები, მოიგეთ საჩუქრები და იმოგზაურეთ ბარსელონას აკვაპარკში. სადაც მუსიკა, იქ ლეისია. და სადაც ლეისია, იქ მუსიკალური პრიზები. იყიდე ლეისი, დაარეგისტრირე კოდები, დააგროვე ქულები და მიიღე მუსიკალური პრიზები. მუსიკა ლეისთან ერთად უფრო გემრიელია. ვენეტო დიზაინი აბაზანის და სამზარეულოს მოწყობის ყველაზე გემოვნებიანი და კომფორტული გადაწყვეტა. აღმაშენებლის ხეივანი 38. ვენეტო დიზაინი ახალი სტანდარტის დროა. ვაფლი უნდა იყოს ხრაშუნა. ბავშვებისთვის ჰაეროვანი, ახალგაზრდებისთვის მადი სახელმწიფო, შეყვარებულებისთვის მრავალფეროვანი. ახალი სიცოცხლისთვის ჯანსაღი და სანდო. გურმანებისთვის კი სრულყოფილი. ეს ბარამბოს ვაფლია. ვაფლის ფირფიტებში მოქცეული გემოთა მრავალფეროვანი ჰარმონია. ბარამბოს ვაფლი ყოველთვის და ყველასთვის. ტივოლი გელი ცენა ავტოში. რეალური ფასი, ხარისხი და 5 წლიანი გარანტია. ტივოლი მიყვარს. ქართული სამზარეულოს თავისებურებები. საზღვარგარეთ მოღვაწე ქართველი ჟურნალისტი რიგით მეორე კულინარიულ წიგნს გამოსცემს. ელენე ბედუელი გასტროტურიზმის მნიშვნელობის შესახებ გადაცემაში პირველამდე ვაგრძელებს თემის ლიდერი ქალების გაცნობას. ნახეთ, როგორ იქცა რეალობად სვანეთის სოფელ ფარის მკვიდრის იდეები. გზა ხელსაქმის სწავლებიდან ტურისტულ სააგენტომდე. სვანეთის სოფლის გამოცოცხლებული ყოფა ჩვენს ახალ პროექტში თემის ლიდერი ქალები. იაკობ გოგებაშვილის დედაენა სკოლაში ბრუნდება. რა შეიცვალა სახელმძღვანელოში? უჭირთ თუ არა არქაული ლექსიკის აღქმა თანამედროვე პირველკლასელებს და რა არგუმენტები აქვთ გოგებაშვილისეული დედაენით სწავლების მოწინააღმდეგეებს? ნახეთ პირველამდე. ეს რომ გამოხდა რუსთავი ორი ქვეყანაში აღმავლობის და აღშენებულობის მეც ვერაფერს ვერ ნახავ. ცდილობას არ დავაკლებთ, რომ რუსთავი ორში განსხვავებული აზრი შევიდეს. დიდი ცვლილებები ქართულ მედიაში. სატელევიზიო სივრცე მოახლოებული საპარლამენტო არჩევნების წინ. ხელისუფლებები, არჩევნები, პოლიტიკა და მედია. ტელევიზიების მძიმე გამოცდილება 2012 წლამდე. რა ხდება 2012-დან დღემდე? ამ დღეს ხალხი ბოლო წლების ტენდენცია მედია ბაზარზე. ჟურნალისტები და მედია ექსპერტები, ადამიანები მდიდარი სატელევიზიო გამოცდილებით დღეს ხალხის პოლიტიკაში შეაფასებენ მედია გარემოს საქართველოში. საღამოს 8-ზე.
წულუკიძესთან ერთად ტელეპირველზე. გადაცემა ავტორული სპონსორია Toyota ცენტრი თბილისი. პირველი ოფიციალური დილერი საქართველოში. ხარისხი მუდმივ განვითარებაში. ეს Toyota. მას ავიწროვებენ. მას დევნიან. მასზე ნადირობენ. და თავს უნდა უშველოს. სხვისის სახით დაწყებული ცხოვრება. სხვის ნაცვლად ნაპოვნი სიყვარული და ოჯახური ბედნიერება. მტრად ქცეული ორეული. სიმართლე, რომელიც სახიფათო გახდა და სიცრუე, რომელიც სიმართლეს არჩიეს. მშვენიერი ნიმფას ორი სიცოცხლე. აღმოსავლურ დრამაში. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით 15 საათზე. სხვა სახე. ტელეპირველის ეთერში. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. მიმდინარე წლის იანვარ-ივნისის მონაცემებით საქართველოდან ექსპორტი რუსეთში 28%-ით, ევროკავშირის ქვეყნებში კი 16%-ით გაიზარდა. საქართველოდან ექსპორტის მთლიანმა მოცულობამ $1,715,400,000 შეადგინა, რაც წინა წლის იანვარ-ივნისზე 11.5%-ით მეტია ჯამში. საქსტატის ცნობით ყველაზე მეტი პროდუქცია საქართველოდან რუსულ ბაზარზე გავიდა, საუბარი $261 მილიონი ღირებულების ექსპორტზე, რაც მთლიანი მოცულობის 14.7%-ია. გიორგი ჩიტაძე, ეკონომიკური გაუმჯობესების ცენტრის დირექტორი გვერდება თემასა საუბრობთ პირდაპირ ეთერში. ბატონო გიორგი, მადლობა გადაცემის შეგრძნებისთვის. 16%-იანი ზრდა ევროკავშირის ქვეყნების მიმართულებით არის კარგი, მაგრამ სტრუქტურულად რას გვაჩვენებს ეს ზრდა, რომელ ქვეყნებში გაგვაქვს ძირითადი ჩვენი ექსპორტი და არის თუ არა ეს მაჩვენებელი და არუმაყოფილებელი იმ პოტენციალიდან, რომელიც გააჩნია საქართველოს თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებით. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მიესალმებით ეს მაყურებელს. რა თქმა უნდა, ჩვენ ყოველთვის ვამბობთ ხოლმე იმას, რომ რაღაც ნებისმიერი სახის ზრდა, მოცემულობა არ ნიშნავს იმას, რომ ეს არის მაქსიმალური და ეს ყოველთვის ნიშნავს იმას, რომ შესაძლებელია კიდევ უფრო მეტის გაკეთება. თუმცა ამ შემთხვევაში ჩვენ ალბათ უფრო ჯობია აქცენტირება გავაკეთოთ ევროკავშირთან დაკავშირებულ, ასე ვთქვათ, ექსპორტის თემაზე, საქართველოდან რა პროდუქცია გადის და თქვენ აღნიშნეთ მაგალითად ორი კვარტალის მონაცემი, იანვარი, მაისის, ივნისის მონაცემი, სადაც 16%-იანი ზრდა გვაქვს, მაგრამ შეგახსენებთ, რომ მაგალითად იანვარი-მაისის მონაცემები და ჩვენ 22%-იანი ზრდა გქონდა ევროკავშირის ბაზარზე, რაც საკმაოდ კარგი მაჩვენებელია. ამას თუ დავამატებთ იმასაც, რომ მაგალითად 2018 წლის მონაცემებით ევროკავშირის ბაზართან, ასე ვთქვათ, ექსპორტი საქართველოდან ევროკავშირის ბაზარზე 11.5%-ით გაიზარდა, ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ ასე ვთქვათ, ზრდა არის სტაბილური. ეხლა რეალურ ცხოვრებაში თუ გადავიდეთ ამას და ნახავთ, ნამდვილად გამოჩნდება ის, რომ ჩვენი კომპანიები მიუხედავად არსებული, ასე ვთქვათ, სიძნელებისა და გამოწვევებისა, რაღაცნაირად მაინც ახერხებენ იმას, რომ საკუთარი პროდუქცია უფრო მეტად გაიტანონ ევროკავშირის ბაზარზე. ეხლა თქვენ საუბრობდით შესავალში მაგალითად რუსეთის ბაზართან დაკავშირებით ასევე. ბევრი მაგალითი გვაქვს წინ, როდესაც გამოჩნდა, რამდენად სტაბილური არის რუსეთის ბაზარი, ან მაგალითად რა განსხვავება არის, ასე ვთქვათ, რუსულსა და ევროპულ ბაზარს შორის, ხო? ერთ-ერთი იყო ეს ბოლო მიმდინარე მოვლენები პრინციპში, როდესაც
ასე ვთქვათ, რაღაცა გაურკვეველ შემთხვევებში მიიღებენ ხოლმე გაურკვეველ გადაწყვეტილებებს, ასე ვთქვათ, რუსეთიდან და ხდება შემდგომში შეზღუდვა აი ამ ყველაფერს. კლიენტ სტრუქტურას ჩავხდით ექსპორტის და იმპორტისაც მათ შორის. ექსპორტში პირველი სამეული არის სპილენძის მადნები, მსუბუქი ავტომობილები, ფეროშინადნობები, იმპორტში არის ნავთობპროდუქტები, სპილენძის მადნები და ავტომობილები. კი. ანუ სტრუქტურა არის ასეთი. ექსპორტის იმპორტის სტრუქტურა ასეთი არის პირველი ნაწილი. პირველი ნაწილი მე ამას გულისხმობ ყველაზე დიდი ვთქვათ ჩვენი საექსპორტო და საიმპორტო პროდუქციის მოცულობები. ვიცით თუ არა კარგად და იციან თუ არა მეწარმეება სახელმწიფო ალბათ იცის ან ნაკლებად არ ვიცი. რაზეა მოთხოვნა ევროკავშირის ბაზარზე, ანუ ეს პროდუქტები, ძირითადი სავაჭრო პროდუქტები, პირველი სამეულის, რომელიც გვაქვს, რომელიც ძირითადად გვაქვს რუსეთში და ჩვენს მეზობელ ქვეყნებში, რით შეიძლება რომ ჩამოსდეს. გეტყვით, მოკლედ, ჩემი აზრით, აი ესეთი კითხვა მაგალითად, რომ რა პროდუქტები უნდა წარმოჩინდეს საქართველოს ევროკავშირის ბაზარზე, ჯერ კიდევ 2009 წელს, როცა ჩვენი პირველი შეხვედრა შედგა ევროკავშირის ბრიუსელში, ასე ვთქვათ, თავისუფლად ვაჭრობის მოლაპარაკებები მაშინ იწყებოდა, ჩვენ ბევრ ადამიანს დაუსვით და მათგან ძალიან ესეთი პასუხი მივიღეთ, რომელიც მაშინ ძალიან არ მოგვეწონა და ევროპელებს დაუსვით? დიახ, ანუ პირველი შეხვედრა წარმოიდგინეთ, რაღაც დელეგაცია საქართველოსთან ჩასული და რაღაც არაფორმალურ გარემოში უბრალოდ ვიკითხეთ, რომ აი მაგალითად რა პროდუქტით შეიძლება შემოვიდეს საქართველოს ევროკავშირის ბაზარზე და მაშინ პასუხი იყო რაღაცა ძალიან ესეთი, რა ვთქვათ, დამაბნეველი, ჩვენც არ ველოდით თქვენს, რომ ჩვენ ამის განჭვრეტა რეალურად არ შეგვიძლია, იმიტომ რომ ბიზნესი აღმოაჩენს ხოლმე თავისთვის მიმზიდველ, ასე ვთქვათ, პროდუქტებსო და მართალიც აღმოჩნდნენ რეალურად, იმიტომ რომ ჩვენ თუ შევაფასებთ აი ბოლო პერიოდში ბევრს უწევს ხოლმე ამაზე საუბარი, მაგრამ კონტექსტი მინდა სხვანაირად შევცვალო ამ შემთხვევაში და მაყურებელსაც და თქვენს გულად გითხრათ, ანუ არავინ არ ელოდა მაგალითად 2009 წელს, როცა ჩვენ ვიწყებდით მოლაპარაკებებს თავისუფლად ვაჭრობის შეთანხმებაზე ევროკავშირთან, არავინ არ ელოდა რომ საქართველოსთან ევროკავშირში გავიდოდა მაგალითად ხის ავეჯი, ხო? არავინ არ ელოდა ამას. ამიტომ ძალიან არ იქნება სწორი ხა იმაზე საუბარი, რომ აი რა შეგვიძლია მივატოვოთ. ერთის მხრივ ბიძგის ან რაღაცა კონკრეტული გეგმის არარსებობა შესაძლოა თითქოს პრობლემა იყოს, მაგრამ მეორე მხრივ არის საშუალება იმისათვის, რომ ყველა ნახოს თავისი გასაღების ბაზარი და ყველა კი, მესმის, უბრალოდ შეხედეთ თუ გადმოხედავთ ბიზნესის პერსპექტივიდან, ძალიან რთულია მაგალითად აი თქვენც რო იყოთ მეწარმეანი ნებისმიერი სხვა, მას რომ მაგალითად სახელმწიფო მოთხრას, რომ აი რაღაცა ეს უნდა გაიტანოთ ევროკავშირის ბაზარზე პირობითად ხვდებით, ანუ არ არის ასე ვთქვათ სწორი, იმიტომ რომ ბიზნესი თვითონ წყვეტს რა გაიტანოს. ეხლა ჩვენ საუბრობდით მაგალითად ტოპ 3 პროდუქტზე, ხომ, რომელიც გადის ევროკავშირის ბაზარზე. ჩვენ გვაქვს სხვადასხვა პროექტების ფარგლებში ჩვენ გვაქვს შედარებული მაგალითად რა საექსპორტო კალათა გქონდა 2013 წელს და რა საექსპორტო კალათა გვაქვს დღეს ჩვენ ევროკავშირთან ურთიერთობაში. რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია ეს დიდი მოცულობების ექსპორტი სხვადასხვა პროდუქტებთან დაკავშირებით, მაგრამ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია მაგალითად ჩვენ თუ ვიტყვით იმას, რომ 2018 წლის მონაცემებით 2013 წელს რა თქმა უნდა გადიოდა ეს, რა ქვია, მინერალური წყალი, ღვინო, სხვადასხვა პროდუქტები, ტრადიციული პროდუქტები, ესე დავარქვათ, მაგრამ 2018 წელს უკვე ჩვენ საექსპორტო კალათში გაჩნდა ესეთი პროდუქტები, როგორც არის მაგალითად ჯემები, სხვადასხვა ხილისგან წარმოებული ჯემები, გაჩნდა მაგალითად კივი, მოცვი, ხო, ანუ ბევრი სხვა პროდუქცია გაჩნდა ასევე იზოტოპები, რომელიც საქართველოსთან ევროკავშირში გადის. არ ვიცი, მაინც ანუ ვერაფრით ვერ გახდება იგივე ფეროს, თქვა, ჩამონაცვლებელი, იმიტომ რომ ხო, მესმის ეს ყველაფერი ნაწილში რა შეიძლება იყოს საერთო ჯამში, თუნდაც ავიღოთ რამდენიმე მიმართულების დაჯამებით 10-ულზე რო გადავინაცვლოთ და არა მხოლოდ 3-ულზე ან 5-ულზე, საქართველოსთვის რას შეიძლება რომ გააკეთოს აქცენტი, ეს იქნება კერძო სექტორი თუ ხელისუფლების მხრიდან რაღაცა წახალისების ფორმა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პროგრამა მოქმედებს მათ შორის იმისათვის, რომ რუსულ ბაზარზე დამოკიდებულება შევამციროთ და ან უბრალოდ გადაწყვეტა გავაკეთოთ ევროკავშირის ან ჩინეთის მიმართულებით. კიდევ ერთხელ ამას სამწუხაროდ ალბათ ვერც სახელმწიფო და ვერც ის პირები ვერ გადაწყვეტენ, რომლებიც უშუალო ბიზნესიც არ არის და რომლებიც უშუალოდ ამ პროდუქციას არ აწარმოებენ. ეს ისევ მეწარმემ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება. მე წერან ვისაუბრე ამაზე და იმედი გავიმეორებ იმას, რომ ეს გაკვეთილები, რომელიც მათ შორის ეხლა მოხდა, ხო, რაღაცნაირად გამოჩნდა უცებ, რომ იყო დიდი რისკი, რომ პროდუქცია აღარ გავიდოდა საქართველოსთან რუსეთის მიმართულებით. ანუ ეს უნდა იყოს მათთვის კარგი გაკვეთილი იმის, რომ როგორ გადააჭრონ თავიანთი რისკები. დავამატებ ერთ რამეს თქვენისნაირად
ხსნებართვით, ანუ ჩვენ რატომღაც მუდმივად საუბრობთ ხოლმე პროდუქტებზე, რაღაცა იწარმოვა საქართველოში, იქნება ეს სასურსათო პროდუქცია, თუ იქნება ეს მაგალითად ინდუსტრიული პროდუქცია და აი აქედან გამომდინარე რა შეიძლება გავიტანოთ და რატომღაც ყველას გვავიწყდება, რომ ძალიან დიდი მოცულობით და მნიშვნელოვანი ნაწილი თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებების არის მომსახურებით ვაჭრობის მიმართულებითაც. ეხლა თქვენ ეს ორგანიზაცია, რომელიც დირექტორიც მე გახლავართ, ჩვენ მუშაობთ ერთ-ერთი ევროპული პროექტის დაფინანსებით და ალბათ ამაზე მომავალში მოგვეცემა ასე თქვა საშუალება თქვენს გექნებათ შესაძლებლობა რომ მიიღოთ ეს ინფორმაცია. მუშაობთ იმაზე რომ ქართული მომსახურების კომპანიები გავიდნენ ევროკავშირის ბაზარზე, ეს არის ამ შემთხვევაში არქიტექტურა, დიზაინი, სხვადასხვა მიმართულებით და ვნახულობთ იმ შესაძლებლობებს როგორ არის გახსნილი საქართველოს ქართველი მწარმოებლებისთვის ეს ბაზარი. მე არ ვამბობ ხა იმას რომ შესაძლებელია რაღაცნაირად მაგალითად 1 ან 2 წლის განმავლობაში ეს დიდი მოცულობები, რაზეც მოსავლოთ ჩანაცვლეს, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი არის ის მიმართულება, რაც მომსახურებით ვაჭრობის ნაწილს ეხება და ვფიქრობ, რომ ეს ეტაპი ალბათ გადასახმართ ეს იქნება ადგილობრივი თქვა განათლების დამადასტურებელი დოკუმენტების აღიარება და შეიცვალოს, მაგრამ მე მინდა რომ აი რუსულ ბაზართან დაკავშირებით ასე შემოაბრუნოთ მაშინ საკითხი. ის რაც ჩვენგან რუსეთის ბაზრის მხრიდან მოთხოვნადია, ის რაც რუსეთის ბაზარზე გაგვაქვს, რუსეთის ჩამნაცვლებლად მაშინ რომელი თქვა ქვეყანა შეიძლება ჩვენ მოვიაზროთ, რომ ეს პროდუქტი, აი, რო ვთქვათ, რომ ისე ხვალ გაიღვიძეს რუსეთში, ისეთ ხასიათზე, რთული რომ არის გამოცნობა, მე რა შედეგზე გავალთ, სად შეიძლება გადამისამართეს ჯერჯერობით მხოლოდ პროდუქტზე ვსაუბრობ, რა თქმა უნდა, თუნდაც ინდუსტრიულ პროდუქტზე, რომელსაც დღეს რუსულ ბაზარზე ვყიდით. ხო, ძალიან რთული შეკითხვა, ალბათ. კიდევ ერთხელ ამას გარკვეული კვლევა ჭირდება ბიზნესიდან, შეისწავლოთ მარკეტინგი, კი, ბაზარი რო იქნა შესწავლილი, გეთანხმებით აბსოლუტურად. აქ ერთ-ერთი ძირითადი პირობა მაგალითად არის ხელმისაწვდომობა იმ სტანდარტებსა და იმ ასე ვთქვათ ტექნიკურ მოთხოვნებზე, რომელსაც პროდუქცია უნდა აკმაყოფილებდეს. ერთ-ერთი პრობლემა ჩვენი პროდუქცია, რატო უფრო მეტი ვერ გადის ევროკავშირის ბაზარზე, არის ესეც. ლაბორატორიული ინფრასტრუქტურის ნაკლებობა. მე გეტყვით, დიახ, გეთანხმებით, თუმცა სახელმწიფოსთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანია ბიზნესიდან იყოს ეს ინიციატივა ასევე. გეტყვით, მე იყო кейსი, რომელიც შეგვიძლია ვთქვათ, რომ მიმდინარე кейსია, არის ერთ-ერთი კომპანია, რომელიც აწარმოებს ნაპირ სამაგრი, ასე ვთქვათ, ნაპირ სამაგრი სამუშაოებისთვის გამოიყენება რაღაცა რკინის ბადე ესე ვთქვათ. ხო და ეს კომპანია, რომელსაც მართლა აქვს დაკვეთა ევროკავშირიდან, მე ვიყავი გარკვეულწილად მათ ვეხმარებოდი რაღაცაში ჩართული, ვერ ნახულობს სამწუხაროდ საქართველოში ლაბორატორიულ ინფრასტრუქტურას იმისათვის, რომ მოახდინოს საკუთარი პროდუქციის შესაბამისობის დადასტურება, რომ მისი პროდუქცია შეესაბამება ევროკავშირის სტანდარტებს და ამიტომ ეს პროცესი გარკვეულწილად ასე ვთქვათ დროში იწელება, იმიტომ რომ ესეთი სახის ვთქვათ ლაბორატორია მოძიებული უნდა იქნას ხა ევროკავშირის რომელიღაც ქვეყანაში და შემდგომში მოხდეს ასე ვთქვათ გარკვეული პროცედურების ისევ გატარება იმისათვის რომ დოკუმენტი რომელიც საჭიროა რომ ეს პროდუქცია განთავსდეს ევროკავშირის ბაზარზე მიაღწიოს ამ დოკუმენტმა ამ მეწარმემდე. ეხლა თუ შევადარებთ ერთმანეთს მაგალითად ევროკავშირის ბაზარს აი ამ კუთხით რამდენად იოლია ხელმისაწვდომია მაგალითად ლაბორატორიული ინფრასტრუქტურა და რუსეთის ასე ვთქვათ მოდი რუსეთის სამყი არ ავიღებდი მე უფრო გავაერთიანებდი DST-ს წევრ ქვეყნებთან მოთხოვნებს. არა, მოთხოვნები არის უბრალოდ ნახეთ განსხვავება ის არის რომ ჩვენი მეწარმეებისთვის ის მოთხოვნები რომელიც აი ამ ბაზარს აქვს მე გულისხმობ ამ შემთხვევაში DST-ის ბაზარს ბევრად უფრო ახლოს არის მათთან, ბევრად უფრო იოლია იმის დაკმაყოფილება, იმიტომ რომ გარკვეულწილად მათი გამოცდილება ისტორიული ასე ვთქვათ წარსული და სამუშაო პრაქტიკული გამოცდილებაც დაკავშირებული არის ამ სტანდარტებთან და ეს ხალხი იმიტომ უფრო მარტივად არჩევს ხოლმე ამ ბაზარზე გასვლას. ჩვენ როდესაც მოვილაპარაკეთ თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება და შევიდა შემდგომში ეს თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება ძალაში ევროკავშირთან, რა თქმა უნდა ყველას კარგად ესმოდა და მეწარმეებსაც მათ შორის და სახელმწიფო ჩინოვნიკებსაც და ყველა ადამიანს რომ ერთ-ერთი დიდი გამოწვევა იქნებოდა სწორედ ეს რომ ადამიანებმა რომლებიც არიან მეწარმეობაში ჩართულები კარგად აითვისონ და ნახონ ასე ვთქვათ ახალი სტანდარტები რა მოთხოვნებს უყენებს მათ პროდუქციას.
შესაბამისად მე გავდივართ იმაზე, რომ გვაქვს გარკვეული ადამიანური რესურსის ნაკლებობა საწარმოებში, რომ შეეძლოთ მათ, რომ სწორად წაიკითხონ და ადეკვატურად, ასე ვთქვათ, დანერგონ წარმოებაში სტანდარტი. ხშირ შემთხვევაში ევროპული სტანდარტების დანერგვა ბევრად უფრო მარტივია, ვიდრე მეწარმეებს ეს ეჩვენებათ და უბრალოდ მარტივი არის იმ კუთხით, რომ შესაძლებელია ყავდეთ რაღაცა ერთი მენეჯერი, რომელიც რაღაცა მარტივ პროცედურას დანერგავს საწარმოში, რაც შემდგომში ბევრად უფრო გააიოლებს, ასე ვთქვათ, მათი პროდუქციის ევროკავშირზე დაშვებადობას. მაგრამ რატომღაც ყველა ფიქრობს, რომ ეს რაღაც ძალიან დიდ თანხებთან არის დაკავშირებული, ასე შემდეგ და ასე. რეალურად ესე ხშირ შემთხვევაში არ არის ხოლმე და უბრალოდ საჭირო არის აი ამ შემთხვევაში. კი, კარგად შეისწავლო და მე ვფიქრობდი, რომ აი ამ მიმართულებით ასე ვთქვათ, თვითორგანიზება სახელმწიფოსაც გამოადგებოდა, რომ მეწარმეებს დახმარებოდნენ კონკრეტული რაღაცა სექტორი იქნას არჩეული მაგალითად და იმ სექტორში ევროპული სტანდარტების დანერგვისში დახმარების კუთხით. ხო, ანუ სახელმწიფო შეუძლებს ხა რა წაიღოს იქ და მაინც ეს წაიღე ხო ამას საუბრობთ ახლა. მაგრამ ფაქტი ისაა, რომ ზრდა რომელიც გვაქვს ცალსახად დადებითია და დამატებული ღირებულება რომელიც შეგვიძლია რომ შევქმნათ, უფრო მეტ შევქმნით იმ ბაზრიდან რომელზეც ჩვენ ხო. ეს ზრდა და რაც მე უკვე ვისაუბრე მაგალითად ის რომ მაგალითად 2018 წელს 11.5% ქონდა და ზოგადად ბოლო 2014 წლის მერე, როდესაც თავისუფალ ვაჭრობის შეთანხმება ევროკავშირთან ძალაში შევიდა, ეს ზრდა მუდმივად არის, ასე ვთქვათ, სტაბილურად იზრდება. 3-დან 5%-მდე ზრდები ქონდა მაგალითად 15 წლის განმავლობაში 16 წელს და ეხა უფრო მოიმატა ზრდა, იმიტომ რომ აი მათ შორის თქვენც ახსენეთ, რომ არის რაღაც ბევრი პროგრამები და მათ შორის სახელმწიფოს აქვს სხვადასხვა პროგრამები. ხო, რეალურად ეს პროექტები შეიძლება დაიწყო 2016 წელს, ან შეიძლება 2015 წელსაც დაიწყო, მაგრამ რეალური შედეგი ნელ-ნელა ეხლა გამოჩნდება, იმიტომ რომ ინვესტიციას გარკვეული დრო ჭირდება, რომ უგება მოქცეს და პროდუქცია, ასე ვთქვათ, წამოვიდეს, ხო, წინ და მე მგონია და ვფიქრობ, რომ კიდევ უფრო მეტად გაგრძელდება კიდევ უფრო დიდი იქნება ეს ზრდა და იმედი მაქვს, რომ აი ეს სტაბილურად კერძო სექტორიც, რაზეც ვისაუბრეთ, აი ამ გამოწვევებზე და გაკვეთილებზეც ისწავლის და უფრო მეტ აქცენტს გააკეთებს ევროკავშირის ბაზარზე. საერთოდ რომ თავი დავანებოთ რუსულ, ევროპულ თუ რაღაცა ჩინეთის ბაზრის ფაქტორებს და ჩვენი ექსპორტის მთლიან კალათას რო ჩავხედოთ, რამდენად ჯანსაღად გამოიყურება ის და რამდენად არის მოწყვლადი მათ შორის ჩვენი მეზობელი ქვეყნების, თქვათ, არასტაბილურ გარემოზე, არ აქვს მნიშვნელობა ეს რუსეთი იქნება, თურქეთი იქნება თუ თქვათ ევროკავშირში შესაძლო რაღაცა პოლიტიკური კრიზისი. ხო, ძართული შეკითხვა გააჩნია ქვეყანას ამ შემთხვევაში. მაგალითად თუ შევხედავთ ჩვენ DST-ის წევრ ქვეყნებს, რასაც ვეძახი და ტრადიციულ ბაზრებს, ხო? ერთი მხრივ მათთან გვაქვს თავისუფალი ვაჭრობა. მეორე მხრივ გვაქვს თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება ჩინეთთან და ჰონკონგთან მაგალითად, ხო? ანუ და ევროკავშირთან. რა თქმა უნდა, ძართული იქნება, რომ პირობითად ხილი, რომელიც საქართველოსთან ევროკავშირში გადის, მაგალითად ჰონკონგში ან ჩინეთში გავიდეს, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ესეთი პროდუქცია მათ უკვე გააქვთ. ხო, ამ კუთხით თვითონ კიდევ ერთხელ ანუ ბიზნესი ბევრად უფრო სპეციფიური და უფრო ადეკვატური არის, რომ უპასუხოს ხოლმე ამ გამოწვევებს. მაგალითად, ასევე ჩვენგან თუ ხის ნაწარმი გადის ხის ავეჯი მაგალითად გადის ევროკავშირის ბაზარზე, ეს არ არის მხოლოდ ცხოველებისთვის განკუთვნილი ავეჯი, არის სხვა გარკვეული ხის პროდუქტებიც, რომელიც საქართველოსთან გადის ევროკავშირის ბაზარზე, ბევრი საწარმოო მე თვითონ პირადად ვნახე და ძალიან კმაყოფილი ვარ აი ხალხის ასე ვთქვათ შრომით და ძალიან საამაყო არის თითოეული ქართველისთვის მათი შრომა. მაგალითად, აი ამ ხის ავეჯს და ზოგადად ამ პროდუქტებს ევროკავშირის უკაცრავად ჩინეთის ბაზარზე ვერ გავიტანთ, ხო? ანუ მასზე მოთხოვნა არც DST-ის წევრი ქვეყნების ბაზარზე არ არის, იმიტომ რომ ის ქვეყნები, რომლებიც ასე ვთქვათ DST-ის ფარგლებში ერთიანდებოდნენ და ქმნიან რაღაცა ერთეულს ეხლაც, მათთან უფრო სხვა მოთხოვნებია, ხო, რაღაცა ღვინო, იქ მინერალური წყლები და სხვადასხვა მიმართულებით. ამიტომ ძალიან რთული იქნება, რომ ჩვენ ვთქვათ, რომ აი მაგალითად პირობითად ევროკავშირის საექსპორტო კალათა რაც გააჩნია საქართველოს, შეგვიძლია ეს საექსპორტო კალათა ავიღოთ და გადავიტანოთ სხვა რეგიონზე, ესე ვერ მოხდება, ხო? ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ მეწარმეებმა გარკვეულწილად უნდა ცოტა
კრეატიულადაც შეხედონ აი ამ ბაზარს, რაც ხშირ შემთხვევაში ძალიან რთულია, რომ ამას მაგალითად სახელმწიფო ჩინოვნიკმა უპასუხოს ამ კითხვას, ან სახელმწიფო ჩინოვნიკმა გადაწყვიტოს რაღაცა, იმიტომ რომ ბიზნესი ბევრად უფრო სხვა გარემოა და ბიზნესი ბევრად უფრო სხვა ფაქტორებიდან გამომდინარე იღებს გადაწყვეტილებებს, ხო? ანუ თუ სახელმწიფო ჩინოვნიკი ან რაღაცა ნებისმიერი მოხელე, საჯარო მოხელე ამას უყურებს როგორც სახელმწიფო გადმოსახედიდან, ანუ რამდენად კარგი იქნება ქვეყნისთვის, კომპანიები აი ამ ყველაფერს ცოტა სხვა კონტექსტში უყურებენ, ხო? შესაძლებელია ძალიან კარგი იყოს ქვეყნისთვის, მაგრამ ნუ კომპანიასთან მაინც უფრო მერკანტილური აზრები შემოდის და რაღაცა ყველა უყურებს მოგების, მიღების მიზნით, რომელი უფრო ხარჯსარგებელი უფრო ამას პროცესს ხელი არ შეუშვა. ხო, ხარჯსარგებელიც მნიშვნელოვანია, არა მხოლოდ მოგება, არამედ რაღაცა ხარჯსარგებლის დონეზე შეხედა, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში რესურსი იმისათვის, რომ ბაზარში მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ბაზარზე იყოს დიდი მოგების მარჟა რაღაც პროდუქტზე, რესურსი იმის, რომ ეს ბაზარია ითვისო ისე, რომ ეს მოგება შენსკენ გადმოწიო, მაგალითად კომპანიამ შეიძლება არ გააჩნდეს კომპანიას. ამიტომ აი ეს ძალიან რთულად sapasukhoa. ვერ ფიქრობ, რომ როგორც აი ამბობენ ხოლმე სტატისტიკაზე და რაღაც საავტო კურსებზე, რომ უმადური საქმეა, ესეც ეგეთი თემაა, იმიტომ რომ აი უმადური ჩემგან ხო, ხა მათ შორის ჩემგან იმის თქმა, რომ აი რაღაცა ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა, რომ ევროკავშირის ბაზარზე გავიტანოთ თავისი. ხო, ანუ ძალიან რთულია ჩემთვისაც, რომ ხა ამაზე უპასუხო, იმიტომ რომ ალბათ ბიზნესში რო იყო, მე ამას სხვანაირად გავცემდი პასუხს და ამიტომ ძალიან გამჭირდება. რესურსი ბევრი მიმართულებით არის, ხო, თაფთან დაკავშირებით იგივე პრობლემა არის წეგასაუბრებით, რომ მათ შორის ლაბორატორიების ნაწილი, თუმცა მეორე მხრივ არის თვითონ ბიზნესის თქო ერთმანეთთან ორიენტირების საკითხიც, როცა საჭირო არის კოოპერატივის ფორმატში მუშაობა, რომ რაღაცა ერთიანი თქო. მე შემიძლია გითხრათ, რომ დაახლოებით ერთი თვის წინ ქართული თაფლი ევროკავშირის ბაზარზე გავიდა. კი, ერთეულ შემთხვევაში კი. გერმანიის ბაზარზე შევიდა, ორი მიმწოდებელი ყავს, ერთი არის გურიიდან და მეორე არის რაჭიდან. და მე როგორც მაქვს ინფორმაცია, პირველი პარტია, რომელიც დაახლოებით ერთი თვის წინ გაიგზავნა, ივნისის თვეში გაიგზავნა, თუ არ ვცდები, ეს იყო დაახლოებით 1 ტონა თაფლი, ოღონდ უკვე ესეთი ფორმით დაფასებული, რომ იქაურ ბაზარზე განთავსდება და შეგვიძლია ვთქვათ პრინციპში, რომ პირველი ნაბიჯი ამ კუთხით გადადგმულია. პირველი მერცხალი არ იქით. და იმედი მაქვს, რომ კიდევ უფრო ინტენსიური გახდება ეს მოძრაობა ჩვენი მხრიდან ევროკავშირის. მე სისტემატიზებული იქნება ეს ყველაფერი და ამაში რა თქმა უნდა, ანუ სახელმწიფოსთან ერთად ბიზნესიც ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს და თავისთავად პასუხისმგებლობები და იგივე სამუშაოს ნაწილი სხვა მხრიდან ვერ იქნება შესაძლებელი. კი, მათ უნდა ძირითადი როლი მათზე არის და მათ უნდა აიღონ, ასე ვთქვათ, ინიციატივა და შემდგომში რაღაცები ალბათ იქნება. მადლობა თქვენთვის რომ ვიყავით ჩვენთან ერთად. გიორგი ჩიტაძის ეკონომიკური გაუმჯობესების ცენტრის დირექტორს მასპინძლობთ საქმიანიდილის ეთერში. კიდევ ერთხელ მადლობა მას იმისთვის რომ დილიდან იყო ჩვენთან ერთად. ახლა მცირე სარეკლამო პაუზა გულდება, იქამდე გრძელვადიანი ამბის პროგნოზი და რამდენიმე წუთში დაგემრუდებით. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით.
ოქროს ბრენდის მფლობელი კომპანია Oldstone გთავაზობთ მოსაპირკეთებელი მასალების დიდ არჩევანს. ბუნებრივი ქვატრავერტინის ნომერ პირველი იმპორტიორი საქართველოში. უზარმაზარი სასაწყობე ობიექტი ფერების დიდ არჩევანთან ერთად გთავაზობთ ნებისმიერი სისქისა და ზომის ფილებს საკუთარი კარიერებიდან თქვენს ობიექტამდე. იყიდე პირველისგან Oldstone, თქვენი პროექტის ოქროს პარტნიორი. შენ შეგიძლია მოიგო 40 მანქანიდან ერთ-ერთი. ითამაშე ზაფხულში მობილურით, დააგროვე გათამაშების ბილეთები აჯანაბეთის ნებისმიერ თამაშში და შექმენი შენი ზაფხულის მობილური ისტორია. 8 კვირა 40 მოგების ისტორია. აჯანაბეთ.com. სიახლე ლუდის სამყაროში, ინოვაციების და ტრადიციების მიქსი. ლუდი კალნაპილისი, ოქროს მედლის მფლობელი, გამორჩეული, პრემიუმ ხარისხის ლუდი კალნაპილისი. კალნაპილისი, უნიკალური გემო. ენერგია ნებისმიერი მოძრაობის საწყისი. იმისთვის რომ წინ წახვიდე, მეც მიაღწევ. აუცილებელი ენერგიის სწორად რა განაწილება. უნდა იცოდე როგორ დააზოგო, დააგროვო და როდის გამოიყენო. საუკეთესო შედეგს რომ მიაღწევ. განახლებული ენერგი ბარათი. მართე ენერგია. TV პირველის ინტერნეტ პარტნიორია My Video-G. იხილეთ გადაცემის ყველა ვიდეო My Video-ზე. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total ებრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ღრძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის რომ იყო აბსოლუტურად მზად, ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ნეკნები, კალმარები და ყველი. კაპიტანი დაბრუნდა! ბიჭებო, დღეს მეგპატიჟებთ. კარგად ვხედვართ. ხრუსციმი, ვახრაშუნოთ მთელი ძალით. კაპიტანო ბარნი, ადამიანი ბორცს გარეთა. ზღვის თავგადასავლები გველის. დაარეგისტრირეთ ბარნის შეფუთვების კოდები. მოიგეთ საჩუქრები და იმოგზაურეთ ბარსელონას აკვაპარკში. დღეს იმდენი საქმეა. ახლა ფაღარათი ძალიან უძოა. მიიღეთ იმოდიუმი. იმოდიუმის სულ 2 კაფსულა ხელს უწყობს ფაღარათის შეწყვეტას. იმოდიუმი. სულ 2 კაფსულა ფაღარათის დროს. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. დიროლი. აღაფთოვანებს გემოთი. დიროლი. აღაფთოვანებს გემოთი. პროფესიონალი სამუშაო ხელსაწყოები. ინკკო, შექმენი სამყარო შენივე ხელით. აბა, რას მოიგეთ არსკოლას საზაფხულო გათამაშებაში? ჩვენს სიბოთლებში 110,000 საინტერესო პრიზი იმალება. 15 ორკაციანი საგზური, 200 ყურსასმენი, 120 ველოსიპედი, 20 ჰოვერბორდი, 10 ტელევიზორი, 1000 ბრენდირებული ჭიქა, 1200 პაზლი, 100,000 არსიკოლა. ეს ყველაფერი შენ გელოდება. სადაც არ უნდა იყო, ეხლავე გახსენე არსიკოლა და ჩაედი გათამაშებაში. გყავს ტაქსი და გაქვს A კატეგორიის ლიცენზია. გინდა რომ საბანკო ისტორია შეიქმნა ბანკში. გინდა რომ შენი მუშაობით დასტურდებოდეს შენი შემოსავალი. ანუ აიღოს სესხი ნებისმიერ დროს შენი საჭიროებებისთვის. ან შეიძინო განმადებით ის რაც გინდა. ამის შესაძლებლობას მოგცემს შენს ტაქსში QR გადახდა. თუ გყავს ტაქსი და ფლობ A კატეგორიის ლიცენზიას, 1 ივლისიდან მოდი საქართველოს ბანკის ნებისმიერ ფილიალში. აიღე QR კოდი, რომლითაც გადაახტევინებ მგზავრებს კომფორტულად მხოლოდ ტელეფონით. აღარ მოგიწევს ფულის თუ ხურდის კონტროლი და ამით გამოწვეული ყოველდღიური დისკომფორტი. და რაც მთავარია, მგზავრის მიერ QR-ით გადახდილი თანხები შენი დადასტურებული შემოსავალია. საქართველოს ბანკი.
სამზარეულოს თავისებურებები. საზღვარგარეთ მოღვაწე ქართველი ჟურნალისტი რიგით მეორე კულინარიულ წიგნს გამოსცემს. ელენე ბედუელი გასტროტურიზმის მნიშვნელობის შესახებ გადაცემაში პირველამდე. პირველამდე ვაგრძელებთ თემის ლიდერი ქალების გაცნობას. ნახეთ, როგორ იქცა რეალობად სვანეთის სოფელ ფარის მკვიდრის იდეები. გზა ხელსაქმის სწავლებიდან ტურისტულ სააგენტომდე. სვანეთის სოფლის გამოცოცხლებული ყოფა ჩვენს ახალ პროექტში თემის ლიდერი ქალები. იაკობ გოგებაშვილის დედაენა სკოლაში ბრუნდება. რა შეიცვალა სახელმძღვანელოში? უჭირთ თუ არა არქაული ლექსიკის აღქმა თანამედროვე პირველ კლასელებს და რა არგუმენტები აქვთ გოგებაშვილისეული დედაენის სწავლების მოწინააღმდეგეებს? ნახეთ პირველამდე. ეს რომ გამოხდა რუსთავი ორი ქვეყანაში აღმავლობის და აღშენებულობის მეც ვერაფერს ვერ ნახავთ. ცდილობას არ დავაკლებთ, რომ რუსთავი 2-ში განსხვავებული აზრი შევიდეს. დიდი ცვლილებები ქართულ მედიაში. სატელევიზიო სივრცე მოახლოებული საპარლამენტო არჩევნების წინ. ხელისუფლებები, არჩევნები, პოლიტიკა და მედია. ტელევიზიების მძიმე გამოცდილება 2012 წლამდე. რა ხდება 2012-დან დღემდე? ამ დღეს ხალხი ბოლო წლების ტენდენცია მედია ბაზარზე. ჟურნალისტები და მედია ექსპერტები, ადამიანები მდიდარი სატელევიზიო გამოცდილებით დღეს ხალხის პოლიტიკაში შეაფასებენ მედია გარემოს საქართველოში. საღამოს 8-ზე. გადაცემა ავტორბოლის სპონსორია Toyota ცენტრი თბილისი. პირველი ოფიციალური დილერი საქართველოში. ხარისხი მუდმივ განვითარებაში. ეს Toyota. მას ავიწროვებენ. მას დევნიან. მასზე ნადირობენ. და თავს უნდა უშველოს. სხვისის სახით დაწყებული ცხოვრება. სხვის ნაცვლად ნაპოვნი სიყვარული და ოჯახური ბედნიერება. მტრად ქცეული ორეული. სიმართლე, რომელიც სახიფათო გახდა და სიცრუე, რომელიც სიმართლეს არჩიეს. მშვენიერი ნიმფას ორი სიცოცხლე. აღმოსავლურ დრამაში. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით 15 საათზე. სხვა სახე. TV პირველის ეთერში. TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG 4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1, აღმოსავლეთის 46 გრადუსი, სიხშირე 11094 MHz, პოლარიზაცია ჰორიზონტალური, სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში, შესწორების კოდი 5-6. TV პირველი, საქართველოში და მსოფლიოში.
დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოში საგრანტო კონკურსზე განაცხადების მიღება დასრულებულია. შედეგების თანბეჭდავია. წინა კონკურსისთან შედარებით სააგენტოს 60-ზე მეტმა კონკურსანტმა მიმართა და ჯამბურმა რაოდენობამ 195 აპლიკაცია შეადგინა. ეს არის 100,000 ლარიან საგრანტო კონკურსზე საუბარი. უფრო მეტს ახლა ავთანდილ კასრაძე ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს თავმჯდომარე გვეტყვის. მოგესალმებით ბატონო ავთანდილ, მადლობა იმის რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოდი დავიწყოთ თავად ამ საგრანტო კონკურსთან დაკავშირებით საუბრით, რა ტიპის გრანტზე არის საუბარი და როგორ გადანაწილდა თემატურად ის აპლიკაციები, რომლებიც შემოვიდა ამ დროისათვის. მოგესალმებით პირველ რიგში, მივესალმებით თქვენს მაყურებლებს. მართლაც უფრო ცენზორ რაოდენობის განაცხადები დაფიქსირდა ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს 100,000 ლარიან საგრანტო პროგრამის ფარგლებში და რაც კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, არის ის, რომ სრულიად ახალი თაობის სტარტაპების იდეები არის. წინა კონკურსში მონაწილეებგან მხოლოდ ორნიშნად ციფრამდეც ვერ ადის ის რაოდენობა, რაც წინაზე შემოტანილმა სტარტაპებმა შემოიტანეს. ეს არის სრულიად ახალი ადამიანები, განსხვავებული ბექგრაუნდებით და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ყველა ეს საგრანტო განაცხადი შეესაბამება იმ თავარ კრიტერიუმებს, რომელიც ჩვენ გვქონდა მითითებული. ეს არის ინოვაციურობა და რეალურად ამ რაოდენობის, ანუ 195 აპლიკაცია იყო კრიტერიუმებით შესაბამისობაში ამ დროისათვის. ანუ ხარისხით გაზრდილია რაოდენობასთან ერთად. ხარისხით და ასევე განსხვავებულობაც და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს რაოდენობა არის ინდიკატორი იმის, რომ საქართველოს მოსახლეობა კიდევ უფრო აქტიურად ერთვება ინოვაციების ეკოსისტემის განვითარებაში. თან გავითვალისწინოთ ის, რომ ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს ახლა აქვს 2 საგრანტო პროგრამა, მსხვილი 650,000 ლარიან საგრანტო პროგრამაშიც პირველადი განაცხადების მიღება დასრულდა და ამ შემთხვევაში 18 განაცხადი მივიღეთ, რომელსაც ნამდვილად არ ველოდით, რომ ორნიშნად ციფრი იქნებოდა თუნდაც განაცხადები 650,000 ლარიან გრანტზე, საბოლოო მოთხოვნილი თანხა ამ 18 განაცხადის არის 9 მილიონი ლარი, ხოლო თანაინვესტირება 11 მილიონი ლარი, ანუ თანაინვესტირება უფრო მეტია ვიდრე სახელმწიფოსგან მოთხოვნილი რესურსები ინოვაციების მიმართულებაში და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორედ აი ახალი ციფრებით, ახალი რეალობით ჩვენ ხვდებით წლევანდელ საგრანტო პროგრამას. უმეტესი განაცხადები არის საინფორმაციო ტექნოლოგიების მიმართულებით, ეგრეთ წოდებული IT პროექტები, მობილური აპლიკაციები, ვებგვერდები და ასე შემდეგ. ასევე არის ხელოვნური ინტელექტის მიმართულებით საგრძნობი ზრდა, ასევე არის მექანიკური ინჟინერიის მიმართულებით, ბიოტექნოლოგიების, სოფლის მეურნეობა და ასე შემდეგ. აბსოლუტურად ყველა დარგი არის წარმოდგენილი, ჭარბობს ასევე განაცხადები ტურიზმის მიმართულებით, რაც არის მნიშვნელოვანი, მოგეხსენებათ ის გამოწვევები, რომელიც საქართველოს აქვს ტურისტული მიმართულებით, მნიშვნელოვანია, რომ სწორედ ინოვაციური ბიზნეს იდეებით გადავწყვიტოთ და რაც შეიძლება მთელი მსოფლიო დავაინტერესოთ, როგორც ქართული ტურისტული პოტენციალით, ასევე აქ დატესტილი ტურისტული პროდუქტები გავიტანოთ მსოფლიო ბაზარზე და მნიშვნელოვანია, რომ ამ მიმართულებით საკმაოდ აქტიურობაა და ყოველწლიურად იზრდება განაცხადები ტურიზმის მიმართულებითაც. ბატონო ავთანდილ, ახლა რა ეტაპზეა, ასე ვთქვათ, განაცხადები დასრულებულია მიღება, შემდეგ დამუშავების პროცესი უნდა დაიწყოს, როდის დაიწყება და როდის გვეცოდინება ვინ მიიღო კონკრეტულად გრანტი? ორივე შემთხვევაში გეკითხებით 650,000 ლარიანზე და 100,000-ზე. დიახ. 650,000-იანზე უკვე ძალიან აქტიურ რეჟიმში მიმდინარეობს განხილვები და ჩვენ აგვისტოში უკვე გვეყოლება, აგვისტოს დასაწყისში პირველ ნახევარში გვეყოლება პირველი გამარჯვებულები, იმედი გვაქვს გვეყოლება, იმიტომ რომ შეიძლება გადაწყვეტილება იქნას მიღებული, რომ საერთოდ არ დაფინანსდეს არც ერთი პირველ განაცხადებში. თუმცა მოგეხსენებათ 650,000 ლარიან საგრანტო პროგრამა მუდმივად მიმდინარეობს შემდგომი 2 წლის განმავლობაში, არ აქვს კონკრეტული დედლაინები. რაც შეეხება 100,000 ლარიან საგრანტო პროგრამას, ამ მიმართულებით უკვე დაწყებული არის შიდა განხილვები
კითხვები, ეს ეხება შიდა განხილვები არის მხოლოდ ტექნიკური ხასიათის, წარმოდგენილი აქვს თუ არა მათ ყველა ის დოკუმენტაცია, რომელიც მოთხოვნილი იყო, ასევე მოთხოვნებს რამდენად აკმაყოფილებს მაგალითად რომელიმე კომპანიას წლოვანება 2 წელს ხო არ აღემატება და ასე შემდეგ. იმისთვის რომ ჩვენ ვნახოთ რომ სწორედ იმ ადამიანებმა მოგმართეს, რომლებსაც ჰქონდათ უფლება რომ მოემართათ, ეს არის ორკვირიანი პერიოდი, თუ მათ რაღაცა მცირე ტექნიკური ხარვეზი აქვთ, მათ ექნებათ შესაძლებლობა გამოვასწორონ ეს ტექნიკური ხარვეზი და ამის შემდგომ უკვე გადაეგზავნება თითოეული განაცხადი მინიმუმ 2 საერთაშორისო ექსპერტს, რომლებიც შეაფასებენ ონლაინ მათ მიერ შემოტანილ განაცხადებს, დაიწერება ქულები. იმ შემთხვევაში თუ ამ შემფასებლების ქულებს შორის ხოვება 20%-ზე მეტი იქნება, ჩვენ ვთავთ მესამე სრული სურათი დავინახოთ და ამის შემდეგ ჩვენ უკვე აგვისტოში გვეყოლება აგვისტოს დაახლოებით ესე 15 რიცხვში ჩვენ გვეყოლება ის ფინალისტები, რომლებსაც ექნებათ შესაძლებლობა საინვესტიციო კომიტეტის წინაშე წარადგინონ თავიანთი ინოვაციური იდეები. მათთვის სანამ ისინი საინვესტიციო კომიტეტის წინაშე წარადგენენ იდეას 19 აგვისტოდან უკვე დაიწყება 1 კვირის განმავლობაში ინტენსიური საერთაშორისო ტრენინგი და კოუჩინგი, რომ ისინი მზად იყვნენ მაქსიმალურად იმ ფიჩინგისთვის, რომელიც მოუწევთ საერთაშორისო ინვესტორების წინაშე, ხოლო 2-3 სექტემბერს უკვე ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს თბილისის ტექნოლოგიურ პარკში გაიმართება ფინალური სესია, პრეზენტაციები და უკვე 3 სექტემბერს ჩვენ გვეყოლება ახალი 20 გამარჯვებული სტარტაპ კომპანია. ბატონო ავთანდილო, წინ უკვე გაცემული გრანტების შეჯამებაც მინდა გთხოვოთ. ფაქტი არის, რომ სურვილი უფრო მეტმა ადამიანმა გამოხატა, განსხვავებული მიდგომებით დაიწყეს აპლიკანტებმა უკვე საკუთარი პროდუქტების შემოთავაზება, მაგრამ წინა ვთქვათ გამარჯვებული ან თუნდაც მიმდინარე პროექტების შესახებ რო ვკითხოთ, რამდენად გაამართლა იმ სტარტაპებმა, რომლებიც პირველ ეტაპზე იყვნენ დაფინანსებულები? რაც შეეხება 100,000 ლარიან საგრანტო პროგრამას, 100,000 ლარიან საგრანტო პროგრამის გამართლება გაამართლა თუნდაც აი ამ რიცხვმა და ამ გაზრდილმა რაოდენობამ და ამ გაზრდილმა ინტერესმა, რომელიც საქართველოს მოსახლეობას აქვს. ჩვენ რა თქმა უნდა არ ველით, რომ 100,000 ლარიანი საგრანტო პროგრამა საკმარისია იმისთვის, რომ ქართული სტარტაპები რეალურად გლობალურ ბაზარზე მოხვდნენ. თუმცა ეს არის პირველი ნაბიჯები, ეს არის იდეის ტესტირებისთვის, იდეის ვალიდაციისთვის, უმნიშვნელოვანესი ინვესტიცია სახელმწიფოსგან, მათგან უკვე რამდენიმე გაამართლა, სულ ახლახანს გაჟღერდა ოფიციალურად, რომ ისრაელის ინვესტორებმა დააფინანსეს ჩვენი ერთ-ერთი ქართული სტარტაპი, რომელმაც 100,000 ლარიან საგრანტო პროგრამაში გაიმარჯვა. ახლა მათ აქვს ასევე 650,000 ლარიან საგრანტო პროგრამაში შემოტანილი და მნიშვნელოვანი ინვესტიცია აიღეს, ასევე ერთმა სტარტაპმა, რომელიც ჩვენ 100,000 ლარი დავაფინანსეთ სულ ბოლო კონკურსზე, რომელიც ჩვენ თებერვალში გამოვავლინეთ წელს, სულ ახლახანს მათ მიიღეს $900,000 ინვესტიცია, კერძო ინვესტიცია. შესაბამისად, ეს არის პირველი ნაბიჯები და ყველა მინდა იცოდეს, რომ სწორედ ეს არის ის გზა, რომელიც საჭიროა რომ განვლოს თითოეულმა სტარტაპებმა. შესაბამისად, ვისაც კი აქვს ამბიცია და სურვილი, რომ კონდეს ინოვაციური ბიზნეს პროექტი, არ დაიზაროს, შეავსოს განაცხადი, მოგმართოს, იმიტომ რომ ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს მიერ გაცემული გრანტი ეს არის მნიშვნელოვანი ვალიდაცია, როგორც საქართველოში, ასევე უცხოელი ინვესტორებისთვის, რომ მათ სწორად დაგეგმონ შემდგომი განვითარება. რა თქმა უნდა, სტარტაპებს ახლავს რისკი, რა თქმა უნდა, ყველა სტარტაპი ვერ გახდება გლობალური დონის, ყველა სტარტაპი ვერ გახდება წარმატებული, თუმცა ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ქართული სტარტაპები უახლოეს მომავალში თავის სიტყვას იტყვიან და 650,000 ლარიან საგრანტო პროგრამა სწორედ ის მთავარი პროგრამაა, რომელმაც ეკონომიკაში გამოხატული ციფრებით უნდა დაგვანახონ სტარტაპების როლი. ბატონო ავთანდილო, ჩვენ მოვასწრებთ სეზონის ბოლომდე ფინალისტების გაცნობას, მაყურებლის 15 აგვისტოს თუ იქნება მათი ვინაობა ცნობილი ცხადია, მაგრამ მინდა კითხოთ ის ადამიანები, ვინც ის პროექტები, რომლებიც ვერ გადავლენ ფინალურ ეტაპზე და გამოეთიშებიან ამ საგრანტო კონკურსს, მათ აწვდით თუ არა სრულყოფილად ინფორმაციას, რატომ არ გულისხმობ ტექნიკურ და თუ რამე საბუთი აკლიათ ან 2 წლის ზემეტის არის კომპანია, მე გულისხმობ ამ შემდგომ ეტაპზე უკვე აწვდით თუ არა დეტალური ინფორმაციას, რატომ ვერ გადავახეს თქვათ მინიმალური ზღვარი და რატომ ვერ გაიარეს და რატომ ვერ მოხვდნენ ფინალურ ეტაპზე, ანუ მათ იციან თუ არა მომავალში რა უნდა გამოასწორონ. დიახ. ძალიან კარგი კითხვა. ნებისმიერი სტარტაპერი, რომელიც ვერ გადავა ფინალში, მათ ექნებათ აბსოლუტურად წვდომა იმ შეფასებაზე, რა შეფასებაც მათ მიიღეს.
მათ შორის ქულებზე თითოეული მიმართულებით ეს იქნება კომერციალიზაციის პოტენციალი, ინოვაციურობა, ასე შემდეგ. თითოეული კომენტარი, რომელიც საერთაშორისო ექსპერტებმა დაწერეს, შესაბამისად მათ ექნებათ ინფორმაცია, როგორ შეფასდა მათი განაცხადი. რაც შეეხება ფინალისტებს, მოგეხსენებათ, ფინალში გადადის 40-დან 50-მდე სტარტაპი, ეს გამომდინარე ბიუჯეტიდან. შემდგომში აი ეს სტარტაპები, რომლებიც ვერ გაიმარჯვებენ, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, საბოლოოდ 20 გამარჯვებული შეიძლება იყოს ამ პროგრამის ფარგლებში, დამარცხებული ეს ვთქვათ ფინალში გასული, თუმცა გრანტის ვერ მიმღები სტარტაპებისთვის კიდე ცალკე ჩვენ ვაორგანიზებთ ბუტკამპს, ბანაკს, სადაც მათ კიდე უფრო ინტენსიური ტრენინგები ექნებათ, რათა დაინახონ თუნდაც რა შეეშალათ, რა კუთხით ჰქონდათ პრობლემები საინვესტიციო კომიტეტთან, რათა ჩვენ არ დავკარგოთ ყველა საინტერესო იდეა და ამ შემთხვევაში ჩვენ რა თქმა უნდა განსაკუთრებული აქცენტი გვაქვს ფინალისტებთან, იმიტომ რომ მათ უკვე გაიარეს შეფასება და მოხდნენ საუკეთესო 40-ში თუ 50-ში. შესაბამისად, ჩვენ ძალიან ბევრი პროგრამები გვაქვს იმისთვის, რომ მათ შორის ამ კონკურსში ვერ გამარჯვებული სტარტაპებმა გააგრძელონ თავიანთი ინოვაციური ბიზნესის განვითარება. წარმატებას ვუსურვებთ თითოეულ ამ განცხადების ავტორს და წარმატებას გისურვებთ თქვენ თედილ კასრაძის ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს თავმჯდომარე გერთობოდა საქმიანიდილის ბლოგში. გემშვიდობებით. ეს იყო დღევანდელი საქმიანიდილის ეთერი. წინგელოდებათ საქმის კურსის გამოშვებები ბექაპაციკაძესთან ერთად მუდმივად განახლებადი სიახლეები BM.GZ-ზე და თვალდილით რაზე შეხვდებით ერთმანეთს ბედნიერ დღეს გისურვებთ. გადაცემის სპონსორია ნოვა 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი.